აბა კაი გამარჯობა ყველას, აგვისტოს თვეც დადგა, ბიზნესმედია საქართველოს საფულის ბოლოთვის სტარტ საქმიანად იწყებს და იღებს საინტერესო თემების ნომრები, რეპორტაჟები და ბიზნესამბები. მაშასე, ჩვენი საქმიანი დილა იწყება წინასწარი შეფასებით 2019 წლის ივნისში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით რეალური მთლიანი შიდა პროდუქტი მისმა ზრდამ 5% შეადგინა, ხოლო 2019 წლის პირველი 6 თვის საშუალო რეალური ზრდა 4.19%-ია. 31 ივლისის ვაჭრობის შედეგად ეროვნული ვალუტა დოლართან მიმართებით ახალ ისტორიულ მინიმუმამდე გაუფასურდა, განახლებული კურსით დოლარი 2 ლარი 97 თეთრი ღირს, ევროს ფასი კი 3 ლარი და 31 თეთრია. სად გადის წითელი ხაზი არ უთქვამს, მაგრამ ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტმა გუშინ თქვა, რომ თუ ლარის გაუფასურების ტენდენცია გაგრძელდება, ჩვენს ხელთ არსებულ ინსტრუმენტებს გამოვიყენებთ. საღამოს 6 საათზე რეაქცია გაოფიციალურდა, დღეს ეროვნული ბანკი გეგმავს 40 მილიონი დოლარის გაყიდვას. ბანკი აქვე აცხადებს, რომ თუ გაცვლითი კურსიდან მომდინარე წნეხი ინფლაციაზე შენარჩუნდება, ეროვნული ბანკი ასევე გაამკაცრებს მონეტარულ პოლიტიკას. უნდა ვივარაუდოთ განაკვეთის გადახედვასაც ნიშნავს. ნახეთ, ნებისმიერ შემთხვევაში ეროვნული ბანკი ჩაერევა თუ არა, ლარი მაინც დაიწყებს გამყარებას. ეს მისი ბუნებრივი მდგომარეობა. გუშინ საღამოს უკვე ფინანსთა მინისტრმაც ამოანათა. და ხო, რა თქმა უნდა, ისიც კოლეგის მსგავსად ამას ყველაფერს მიმდინარე მოვლენებს უკავშირებს. საქართველოში 2019 წელს უცხოურ ვალუტაში დაკონვერტირებული პენსიის ოდენობა შემცირებულია. თუ იანვარში საშუალო პენსია 74 დოლარი იყო, დღეს ის უკვე 77 დოლარს შეადგენს. ლარის გაუფასურების შედეგად შემცირდა საშუალო ხელფასის მოცულობაც. აქ კლება არც მეტი არც ნაკლები 40 დოლარს შეადგენს. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით საქართველოში საშუალო ხელფასი 1100 ლარს შეადგენს. შესაბამისად იანვარში საშუალო ხელფასი 411 დოლარს შეადგენდა. ეხლა კი 372 დოლარია. დღეიდან დედაქალაქის რამდენიმე ქუჩაზე ზონალური პარკირების სისტემა ამოქმედდება, შესაბამისად უკვე ჩართულია ზონალური პარკირების გადასახადის გადასახდელად შექმნილი მობაილ აპლიკაცია პარკინგ თბილისი. ამავე დროს გარდა პარკინგის გადასახადისა მოქალაქეებს აპლიკაციის გამოყენება უფასო პარკირებისთვის ავტომობილის დასამატებლადაც შეეძლებათ. თბილისის მერი გასულ წელს კახეთის გზატკეცილზე სარეაბილიტაციო სამუშაოების შემსრულებელი კომპანიისგან დაზიანებული საფარის აღდგენას მოითხოვს. კალაძემ 15 მილიონიანი ხარჯის ინფრასტრუქტურული ობიექტის ხარვეზის აღდგენა კვლავ შემსრულებელ კომპანიას დაავალა. მთავრობის ხდომის შემდეგ სათადარიგო მონაკვეთზე სამუშაოების შემსრულებელი კომპანიის ბლექსი გრუპის გენერალური დირექტორის ინფორმაციით კომპანია მზად არის შესაბამისი ხარვეზები გამოასწროს. TBC-მ ტურიზმის სექტორის ყოველკვირეული მაჩვენებლის ანალიზი განაახლა, რომლის მიხედვითაც სანქციების დაწესებიდან მესამე კვირაში ტურიზმის დინამიკა, თუ მიხვდებით, მცირედით გაუმჯობესდა. საქართველოს ავიაბაზარზე დაბრუნებული ატლას გლობალი ზამთრის სანავიგაციო სეზონიდან ფრენების ყოველდღიურად განხორციელებას გეგმავს. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო წელს ყურძნის კარგ მოსავალს ელოდება. რთველზე, გინძმარაული, ახაშენი, მუკუზანი და ყვარლის მიკროზონის ყურძნის საწარმოებში ჩაბარება ვენახების კადასტრის ამონაწერის საფუძველზე მოხდება. დილაუშიდობისა საქმიანი დილას უყურებთ ტელე პირველზე, მე გიორგი ისაკაძე ვარ. სანალაპიაშვილია და ჩვენ ვიწყებთ ყოველ დილას საქმიანად და ამას ვიწყებთ თქვენთან ერთად. ძალიან საინტერესო თემები. ყოველ შემთხვევაში ვცდილობთ, რომ ყოველდღურად თემები იყოს საინტერესო. გიორგი, მოდი გუშინდელი დაპირების შესაძლებლობით დავიწყოთ. ჩემთვის მართლა ძალიან საყურადღებო ამბავი იყო, რომ ეთიოპიაში და თან განსაკუთრებით ეთიოპიაში სწორედ მოხდა ეს ამბავი და 12 საათის განმავლობაში 350 მილიონზე მეტი ხე დაირგო.
ეთიოპიაში 12 საათში 350 მილიონზე მეტი ხე დარგეს. აფრიკის ამ ქვეყანამ ერთ დღეში ხეების რეკორდული რაოდენობის დარგვა მოახერხა. 29 ივლისს ხეების დარგვის აქცია ეროვნული კამპანიის მწვანე მემკვიდრეობის ნაწილი იყო. ამ კამპანიას ქვეყნის პრემიერ-მინისტრი უძღვებოდა. პროექტი ქვეყნის მასშტაბით 4 მილიარდი ხის დარგვას და ამაში მოქალაქეების ჩართულობას ითვალისწინებს. გაეროს მონაცემების თანახმად 2000-იან წლებში ეთიოპიის ტყეების საფარი მხოლოდ 4% შეადგენდა, მაშინ როცა წინა წლებში ის უკვე 35% იყო. ტყის საფარის აღდგენა ეთიოპიისათვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. აი ესე ჩვენთვის მთლიანად ეკონომიკა რომ არის, რადგან ის კლიმატურ ცვლილებებს, პერიოდულად გვალვას, მიწის დეგრადაციას და წყალდიდობებს ებრძვის, რაც ერთიანობაში ზიანს აყენებს სოფლის მეურნეობას. მოსახლეობის 80% კი სწორედ სოფლის მეურნეობაზეა დამოკიდებული და მათი არსებობის ერთადერთი წყაროც. 2017 წელს ეთიოპია აფრიკის 20-მდე ქვეყანას შეუერთდა, რომელთაც ტყის ლანდშაფტის აღდგენის ინიციატივის ფარგლებში 100 მილიონი ჰექტარი მიწის აღდგენა გადაწყვეტეს. ინოვაციების და ტექნოლოგიების მინისტრმა ასევე დატვიტა, რომ 12 საათის განმავლობაში ზუსტად 353 მილიონ 623,660 ხეა დარგული. CNN-ზეც მოვიძიეთ ინფორმაცია დამატებით, წინა მსოფლიო რეკორდი იყო ინდოეთის 2017 წელს 1,5 მილიონზე მეტმა მოსახლემ 12 საათში მაშინ 66 მილიონი ხე დარგო. რეკორდების გამო ავყვებით ამას პრინციპში, უბრალოდ მონდომების, შესაძლებლობების ამბავია შთამბეჭდავი და არ დაგავიწყდეთ, რომ აფრიკაზე ვსაუბრობთ, კონკრეტულად კი ეს რიცხვები და მაგალითები ეთიოპიას ეხება. თუ გაინტერესებს ყველაზე მეტად რაზე რისი მშურს ეთიოპიის გარდა ამ 353 მილიონი. ერთსულოვნების გარდა კიდე ბოლო აწლეულის განმავლობაში მოსახლეობის რაოდენობის ზრდის უზარმაზარი ტალღა იყო ეთიოპიაში. პრაქტიკულად ქალბატონებო და ბატონებო 30 წლიან მონაკვეთში ეთიოპიის მოსახლეობა არის გაორმაგებული. რაც არის უმნიშვნელოვანესი ფაქტორი არა მხოლოდ სახელმწიფოებრიობისთვის, როგორც ასეთი, არამედ მისი ეკონომიკისთვის და ეთიოპიის გაორმაგებული მოსახლეობა უკვე 105 მილიონს შეადგენს. წარმოგიდგენიათ? ეთიოპია ეკვატორს ჩრდილოეთით მდებარეობს აფრიკის ერთ-ერთი უღარიბესი ქვეყანაა. ერთ-ერთი უღარიბესი, მისი მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ მოსახლეზე $2,500 ეკვივალენტია. შედარებისთვის ეს რიცხვი საქართველოში სავალუტო ფონდის გათვლით $12,282 შეადგენს. ანუ მინიმუმ 5-ჯერ თუ 6-ჯერ მეტი არა ვართ ეთიოპიას. შემოსავლების მიხედვით იმდენად ღარიბია ეთიოპია, მაგრამ იგივე სავალუტო ფონდის მონაცემებით ეთიოპიის ეკონომიკის ზომა 91 მილიარდია. ნახეთ, მაშინ როცა საქართველოს ეკონომიკის ზომა იგივე მონაცემებით დაახლოებით 17 მილიარდი. დოლარი რა თქმა უნდა, ეს კი იმის მიუხედავად, რომ ეთიოპიის მოსახლეობის რაოდენობა საქართველოსთან შედარებით 28-ჯერ დიდია დღევანდელი მოცემულობით. მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის მონაცემებით ეთიოპიის ექსპორტი $2,200 მილიონი იყო. ქვეყნის მთავარი საექსპორტო საქონელი ყავის მარცვლები გახლდათ და სულ $713 მილიონი ყავის ექსპორტი განხორციელდა და ექსპორტის 53%-ზე მეტი სწორედ სოფლის მეურნეობაზე მოდის. თუ ამ მაჩვენებელს საქართველოს შევატარებთ, დავინახავთ, რომ საქართველოს ექსპორტი ამ წელს უფრო დიდი იყო, ეთიოპიაზე ცალსახად დიდი იყო, იმიტომ რომ ჩვენ ექსპორტზე 2,7 მილიონის საქონელი გავუშვით და შესაბამისად საქართველოს ამ ქვეყანასთან შედარებით ეს უფრო აქტიურად არის ჩართული საგარეო ვაჭრობაში. თუმცა ამას თავისი მიზეზები აქვს, რადგან სისტემური კორუფციის სიღარიბის განუვითარებელი ინსტიტუტების გამო ეთიოპიაში ბიზნესის კეთება წარმოუდგენლად რთულია და იქ ცხოვრები მილიონობით ადამიანი საკუთარი შესაძლებლობის რეალიზებას ცალსახად ვერ ახდენს. ჩვენთან ბიზნესის კეთება მარტივია, კორუფციასთან ბრძოლასაც ჯერ ასე თუ ისე ვახერხებთ, მაგრამ ფაქტია, რომ ერთსულოვნება კონკრეტულ მიზნებზე ორიენტირება და შეთანხმება ამ მიზნებისათვის შრომა შესაბამისად შედეგების მიღწევაც ძალიან გვიჭირს. მიუხედავად იმისა, რომ ივლისისთვის წინასწარი ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი 5%-ით არის განსაზღვრული. საქსტატმა ეს მონაცემი გუშინ გამოაქვეყნა, რიცხვებიდან პირველი 6 თვის საშუალო რეალური ზრდა 4,9%-ით არის განსაზღვრული. ამავე დროს თვის განმავლობაში საქართველოს
საქართველოს დღეს გადამხდელი საწარმოების ბრუნვამ 6 მილიარდ 800 მილიონი ლარი შეადგინა, რაც წინა წლის იმავე პერიოდთან შედარებით 14,9%-ით არის გაზრდილი. ეკონომიკურ ზრდაზე ასევე დადებითად იფოქმედა ექსპორტის 11,9%-იანმა ზრდამ. და კიდევ ერთი ფაქტი იყო იმპორტის შემცირება და ამ შემთხვევაში რიცხვები ამბობენ, რომ იმპორტი თითქმის 5%-ით არის შემცირებული. კი ბატონო, მათი განახლებული ანგარიშის მიხედვით ეკონომიკური აქტივობის ზრდა ფიქსირდება მრეწველობაში, უძრავი ქონებით ოპერაციები, მომხმარებლების და სხვა მომსახურების გაწევის დარგი, მშენებლობა, ვაჭრობა, ტრანსპორტი, სასტუმროები და რესტორნები. ერთადერთი კლება საფინანსო საქმიანობაშია და საფინანსო სექტორის კლების მიზეზი კი კომერციული ბანკების საპროცენტო შემოსავლების და შესაბამისად გამოშვების მოცულობის კლებაა. მოგიტანთ თოდრაძეს მოусმინოთ. რაც შეეხება საკვირაო სექტორში ზრდისა და კლების მიზეზებს. დამამუშავებელი მრეწველობის დარგში ზრდა ძირითადად უკავშირდება მეტალურგიულ მრეწველობაში განვითარებულ მოვლენებს. კერძოდ დაახლოებით 51%-ით არის გაზრდილი ფერო-სილიკო-მანგანუმის ექსპორტი, უძრავი ქონებით ოპერაციების და მომხმარებლისთვის სხვადასხვა სახის მომსახურების გაწევის სექტორში ზრდა ძირითადად განაპირობა ისეთი მომსახურებით დაკავებული კომპანიების ბრუნვის მოცულობის და როგორიცაა მაგალითად სარეკლამო საქმიანობა, ბუღალტერული აღრიცხვის და აუდიტის სფეროში, თარგმნელებითი საქმიანობა, კომპიუტერებთან დაკავშირებული საქმიანობა. სრულ მონაცემებს, რა თქმა უნდა, ბიემ-წერტილი ჯიზე გაეცნობით. ჩვეულად საქსტატის მონაცემებს კი ეკონომიკის სამინისტროდან გუშინვე ეკატერინე მიქაბაძე გამოეხმაურა. მინისტრის მოადგილემ შეფასებისას თქვა, რომ ეკონომიკური ზრდის გაუმჯობესებას ხელი საქონლით საგარეო ვაჭრობის დეფიციტის გაუმჯობესებამ შეუწყო. მისი თქმით, დეფიციტი 90 მილიონი დოლარით შემცირდა, რამაც საგადამხდელო ბალანსის დეფიციტზე პოზიტიური გავლენა მოახდინა. ამბსევე ამბობს, რომ ივნისში ტურიზმი და შემოსავლები იყო 4,9%-ით გაზრდილი. ასევე დადებითი ტენდენცია დაფიქსირდა წმინდა ფულადი გზავნილების მიმართულებითაც. მისივე განცხადებით, ივნისში ეკონომიკის რეალური ზრდა დაფიქსირდა ისეთ სექტორებში, როგორიც არის ოპერაციები და უძრავი ქონება, მშენებლობა, ტრანსპორტი, ვაჭრობა, დამამუშავებელი მრეწველობა, სასტუმროები, რესტორნები და ასე შემდეგ. მოკლედ, ივლისის მეოთხე კვირაში საქართველოში საჰაერო გზით შემოსული რუსი ტურისტების რაოდენობა არის 74%-ით შემცირებული, ისევე როგორც ეს ივლისის მესამე კვირაში იყო. თბილისის სკოლების მიხედვით ჯამში ივლისის მეოთხე კვირაში რუსი ვიზიტორების რაოდენობა არის შემცირებული 6,8%-ით. 7%. ამასთან გაიზარდა სახმელეთო გზით შემოსული რუსი ტურისტების რაოდენობა და ივლისის მეოთხე კვირაში ამ გზით საქართველოში 15%-ით მეტი ტურისტი შემოვიდა წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. გაზრდილია სომხეთის გზით საქართველოში შემოსული ვიზიტორების რაოდენობა ზრდა, აქაც თითქმის 25%-იანია, 24,7%. თბილისის მონაცემებით თუკი 2018 წლის ივლისში საქართველოში 221,000-ზე მეტი რუსი ვიზიტორი შემოვიდა, 2019 წლის ივლისში მათი რაოდენობა არის 196,000-მდე შემცირებული. ანუ გამოდის რა? რომ უკვე ივლისში ნაგავრილოვარი გავლილია ყველაფერი. საქართველოში 11,4%-ით ნაკლები რუსი ტურისტი ეწვია ჯამურად, ეს არის ზუსტად ამდენით ნაკლები, ვიდრე გასულ წელს მოხდა. ეხლა გადავიდეთ რაოდენობაზე. რაოდენობრივად სტატისტიკას თუ მივყვებით, ეს არის 25,238 ტურისტი. ივლისის პირველ კვირაში საქართველოში 50,000-ზე მეტი რუსი ვიზიტორი შემოვიდა და ეს წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით სულ 4%-ით შემცირებულია. მეორე კვირაში შემოვიდა 51,423 რუსი ტურისტი. მესამე კვირაში შემოდის 51,024 სტუმარი და ვიზიტორი და ტურისტი და კლება უკვე ადის ეს არის უკვე მესამე კვირა, ჩემო ბატონო, დიახ. და 53,682 ეს არის მეოთხე კვირის მონაცემები, წინა კვირა არის 13%-იანი კლება და ბოლო კლება გახლავთ თითქმის 7%-იანი. 6,8%. აი ხა მოდი ვიყოთ გულწრფელები და აი ამ ყველაფრის მერე, რაც თქვენ მოგასმენინეთ და გაჩვენეთ და ამას სულ მალე წამოეწევა ოფიციალური სახელმწიფო, ასე ვთქვათ, სტატისტიკაც.
მოდი ვთქვათ რა უფასურებს ლარს და შევეცადოთ. მე მგონი ამაზე საინტერესო და მნიშვნელოვანი არის საქართველოს მთავრობის პოზიციაც, ვიდრე ჩვენით ვიტყვით გიორგი, მოусმინოთ მთავრობის თავმჯდომარის პრემიერ-მინისტრ მამუკა ბახტაძეს, როგორი არის მისი პოზიცია, მით უმეტეს გუშინ ის არ იყო ერთადერთი, ვინც ამ ყველაფერზე ისაუბრა. ანა ვიდრე განცხადებებს მოვისმენთ, ესეთი ამბავია, რომ ეროვნული ბანკი საღამოს 6 საათისთვის აუცხელებს განცხადებას, რომ მათი, ანუ ეროვნული ბანკის შეფასებით, მიუხედავად დადებითი შიდა და საგარეო მაკროეკონომიკური დინამიკისა, ტურიზმთან დაკავშირებული შოკისა და ნეგატიური მოლოდინების ფონზე, გაცვლითმა კურსმა მიაღწია ნიშნულს, რომელმაც შესაძლებელია რისკი შეუქმნას ფასების სტაბილურობას. აღნიშნულის გათვალისწინებით ეროვნული ბანკი მიზანშეწონილად მიიჩნევს მის ხელთ არსებული ინსტრუმენტების თანმიმდევრულ გამოყენებას, რათა არ მოხდეს ამ რისკის მატერიალიზაცია. ამ მიზნით დღეს 1 აგვისტოს სავალუტო აუქციონზე ეროვნული ბანკი ოფიციალურად აცხადებს, რომ ის გაყიდის $40 მილიონ. საჭიროების შემთხვევაში ეროვნული ბანკი ადასტურებს ინტერვენციებს მომავალ დღეებშიც, თუ გაცვლითი კურსიდან გამომდინარე წნეხი ინფლაციაზე შენარჩუნდება. ის ასევე გეგმავს, ანუ ეროვნული ბანკი ამას სხვა ვერავინ გააკეთებს, გაამკაცროს მონეტარული პოლიტიკა. ეს მოხდა საღამოს 6 საათზე და ეს არის საქართველოს ეროვნული ბანკის ოფიციალური განცხადება. იქამდე იყო პრემიერის განცხადება და მოდი მამუკა ბახტაძეს მოვისმინოთ. ბისმიერი ანალიზი გვიჩვენებს ჩვენ, რომ დღეს ფუნდამენტური ფაქტორები არის საკმაოდ ძლიერი, აქედან გამომდინარე ლარი არის ზედმეტად გაუფასურებული, ეს არის დასკვნა ექსპერტების. ჩვენ ვართ მაქსიმალურად გახსნილი კომუნიკაციისთვის, ჩვენ ბიზნესს ხვდებით ყოველდღიურ რეჟიმში, ხვალად ზეგაციკნება ამის შესახებ საუბარი. ადგილი აქვს, რა თქმა უნდა, იმ პრობლემას, რომ შემოსავლები ტურიზმიდან დაიცა, მაგრამ დარწმუნებული ვარ იმ სამოქმედო გეგმით, რომელიც არის წარდგენილი, იმ წინადადებით, რომელიც ჩვენს მოვისმინეს ბიზნესიდან, ჩვენ შევძლებთ, რომ ეს პრობლემები გადავლახოთ. მოკლედ განცხადებამდეც პრემიერის ამ პოზიციის შემდეგ იყო გუშინ ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტის პოზიცია და განცხადება. არჩილ მესტურიშვილი შუადღეს უკვე კამერებთან იყო და ხსნიდა მიზეზებს ლარის დრამატულ გაუფასურებაზე, მაგრამ შინაარსი დიდად არ განსხვავდებოდა წინა კომენტარებისაგან. ფაქტობრივად პარალელურად ეროვნული ბანკის ერთ-ერთი ხელმძღვანელის კომენტარისა თბილისის მერმა კახაკალაძემ თქვა, რომ შექმნილ მდგომარეობას ის მძიმედ აფასებდა და ისურვა, რომ ეროვნული ბანკისგან მეტი კომენტარი და ახსნა განმარტებები მოისმინა. არსებული სიტუაცია არის ძალიან ცუდი და მძიმე. თვითონ თუ რის შედეგად მოხდა ეს ყველაფერი, ძალიან ბევრი ფაქტორია. რა თქმა უნდა, ეს არის აქციებთან დაკავშირებული მოვლენები, ის როგორ განვითარდა, ეს არის ტურისტების შემცირებული ნაკადები, ნაკლები რაოდენობა, ეს არის ჩვენს მეზობელ ქვეყნებში მიმდინარე პროცესები, გარე ფაქტორები. ძალიან გამიხარდებოდა უფრო მეტი ინფორმაციის მიღება ეროვნული ბანკისგან, თუ რა ღონისძიებები უნდა იქნეს გატარებული, რა ნაბიჯები უნდა იქნეს გადადგმული იმისთვის, რომ ლარის კურსის დასტაბილურება წავიდა. ხო, გამომდინარე იქიდან, რომ სახეზეა რეგულატორის და მთავრობის ნებისმიერი შტოს, სხვათა შორის ეს არ ეხება ეროვნულ ბანკს და მთავრობას, საკმაოდ რთული და ვერ შემდგარი კოორდინაცია, ეს პირდაპირ ჩანს კომენტარებზე და სხვათა შორის რაც ეს რეალურად ქვეყნის მოსახლეობის ეკონომიკურ კეთილდღეობაზეც აისახება, ჩვენ მასრულებთ ბატონი კახაკალაძის თქონას და გთავაზობთ, უკვე შემოგთავაზეთ ოფიციალური განცხადება, მაგრამ გთავაზობთ მანამდე, ვიდრე პოლიტიკური გადაწყვეტილება იქნებოდა მიღებული ქართული ოცნების გუნდში და 6 საათზე გამოცხადდებოდა $40 მილიონი გაყიდვა, პარალელურ რეჟიმში, როცა თბილისის მერი ითხოვდა ახსნა განმარტებებს უმძიმეს მდგომარეობასთან დაკავშირებით ლარზე, რას პასუხობდა მას ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი არჩილ მესტურიშვილი. ჩვენ ვაკვირდებით ინტენსიურად სავალუტო ბაზარს და იმის გამო, რომ ჩვენ არ დავუშვათ სავალუტო ბაზრიდან ინფლაციაზე საშუალო პერიოდში ზეწოლა, ჩვენ გამოვიყენებთ ჩვენ ხელთ არსებულ ინსტრუმენტებს. თუ ეს ტენდენცია გაგრძელდება, არ არის გამორიცხული, თუ ეს ტენდენცია გაგრძელდა, ჩვენ გამოვიყენებთ როგორც სავალუტო ინტერვენციებს, ასევე მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებას საჭიროების შესაბამისად. ჩვენ არ დავუშვებთ საშუალოვანია პერიოდში ინფლაციური პროცესების განვითარებას და ამისათვის გვაქვს ყველა ინსტრუმენტი, მათ შორის რეზერვების დონეც საკმაოდ არის გაზრდილი ბოლო 2 წლის განმავლობაში.
აი აქ ახლა უნდა მიდიოდეს ალბათ სახელმწიფო ექსპერტების, სხვადასხვა ბიზნეს გაერთიანებების წარმომადგენელთა კომენტარები, რომ აი ყველაფერი რიგზეა, ეკონომიკა ყვავის, საერთოდ გაფუჩქნულიც იქნებოდა, რომ არა ტურისტული და ისიც ავიაემბარგო, რომელიც სამხრივად დააწერა რუსეთის ფედერაციამ, მე კიდევ ერთხელ სურს ავხსნა, რომ ავიაემბარგო იმდენად არ არის დამაზარალებელი ქართული ეკონომიკისთვის, მისთვის ყველაზე დიდი პრობლემა ცხადია არის ჩვენი ეკონომიკა და მისი სიღარიბე, თუმცა პოლიტიკური განცხადებები, რაც რუსეთის ფედერაციამ გააკეთა, ეს გაცილებით მეტ გავლენას ახდენს ჩვენს ეკონომიკაზე. პრობლემა ვითომ აღარ ყოფილა უკვე ტურისტული შემოდინებების ნაკლებობა, ამაზე ყველა კვლევა და სტატისტიკა მიუთითებს, შესაბამისად ბოლო არგუმენტი ტურიზმთან დაკავშირებით სტატისტიკის ფონზე ყოველ შემთხვევაში მოხსნილია და მიუხედავად იმისა, რომ მთავრობა და პერიოდულად მისი მოლაპარაკე თავები ვერ გამოდიან მათი კომფორტული ზონიდან, ეთერებიდან, მთავრობა კი მათი დამკვეთი ამ შემთხვევაში ამ ექსპერტებიდან ვერ გამოდის მისი კომფორტის ზონიდან. აი ხა მაინტერესებს უბრალოდ მას შემდეგ რომ გარდა იმისა, რომ ყველა თქვენს და ნებისმიერ კრიტიკოს უბრალოდ მარცხნივ და მარჯვნივ უწოდებთ ნაც, რადგან უბრალოდ არ ყოფნით სხვა ცოდნა, არგუმენტები, უნარები, ჩემ და სამწუხაროდ. ამას დაუსპირისპიროთ. საქმიანი არგუმენტები, აი მაინტერესებს ტურიზმის სტატისტიკის შემდეგ, რას აპირებთ? რა იქნება ახალი მესიჯ ბოქსი? თუ არ ჩამოყალიბებულ ხართ ჯერ? არა, მე გულწრფელად თანაუგზნობ ყველას, რადგან სამწუხაროდ ამ სიტუაციიდან სწრაფი გამოსავალი და ოპტიმიზმის დაბრუნების სწრაფი რეცეპტი არ არსებობს. ასეა და ძალიან სწრაფად ფუშტება ნებისმიერი საქმე და ეკონომიკის სტაბილურ განვითარებას და დაბრუნებას კალაპოჩკი სამწუხაროდ დასჭირდება გაცილებით მეტი დრო. რა დრო დასჭირდება? გაგიკვირდება და ამაში როგორც არასდროს დამეხმარება თბილისის მერის გუშინდელი კომენტარი. მე მინდა ბატონ კახიკალაძეს კიდევ ერთხელ მოусმინოთ. ვართ ხელისუფლება და გვაქვს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, შესაბამისად ძალიან სწრაფად არის დასაგებები კონკრეტული ქმედებები, კონკრეტული ღონისძიებები, რომ ამ ფაქტორებმა ხელი არ შეუშალოს ქვეყნის განვითარებას და წინსვლას. იცით რას ნიშნავს ეს განცხადება? აი ძალიან მარტივია, ეს არის დასტური ჩვენი მორიგი შეგონებისა, რომ ხელისუფლება სამწუხაროდ ყველასთვის, თქვენთვის, ჩვენთვის, აი ამ ეთერის მიღმა მყოფთათვის, მათთვის ვინც აეთეროშია, არაფერი კონკრეტული არც არის დაგეგმილი. და ცხადი არც იყო. ეს იყო პერიოდული შეხვედრებისთვის ტურისტულ სექტორთან, რომელსაც არავინ არაფერი ხელშესახები ხელისუფლებიდან არ გაუკეთა გარდა შეხვედრებისა. ეს იყო სატელევიზიო კომენტარებისთვის, რომ იქ სადღაც ზემოთ 2 თუ 3 კაცს მოეწონოს მათი კეკლუცი ეკრანთან, რადგან მათთვის საბედნიეროდ, რასაც ისინი საუბრობენ ეკონომიკაზე, ეკრანით იმ 2-3 კაცს არ ესმით მათი, ანუ თლად პატრონებს და შესაბამისად, ამიტომაც არის ყველა კმაყოფილი. ანუ ის 5-6 კაცი და ქვეყანა კი რჩება უმძიმეს მდგომარეობაში. გეგმა მთავრობას არც არასდროს დაუსახავს და არც ეხლა აქვს. რაც შეეხება კახაკალაძეს, თბილისის მერის ეს განცხადება, ჩემთვის უბრალოდ არის დასტური, რომ ხელისუფლება არათუ ფლობს ვითარებას. არამედ მხოლოდ ემოციურად ფიქრობს გამოსწორების გზებზე, მათ არ აქვთ გეგმა და შესაბამისად მიშვებულია ეს ყველაფერი და ამიტომაც არის ეს ლარი იქ, სადაც არის და ამიტომ არის რომ პანტაპუნტით იჭერენ და ვეღარ აუდის ხალხის დაჭერას ანგარიშ ფაქტურების ქურდბაცაცობის ფაქტების გამოვლენისთვის შესაბამისი საგამოძიებო სტრუქტურები და ორგანოები. ბიუჯეტს უჭირს, ეს არის ფაქტი და სულ რომ გადაიხსნან ვენები ფინანსთა სამინისტროდან, ეს თითქმის ყველა წყაროდან რაც ჩვენ გვაქვს, ჩანს და ფაქტია რომ ფული არის ცოტა და რაც თავარია მათ იციან რომ ფული კიდევ უფრო ცოტა იქნება. ამიტომაც არის რომ დიდი ზარზეიმით ჩამოყვანილი ყოფილი ეკონომიკის მინისტრიც კი საუბრობს კორუფციის საშიშ მასშტაბებზე საქართველოში. და ეს ადამიანი 3-4 თვის წინ ამ გუნდის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და წონიანი წევრი იყო. ის არ იღებდა ფულს ბიძინა ივანიშვილისგან, მაგრამ მე მივხვდი ყველაფერს. ნახდათ მივხვდი რა. გიორგი ქობულიაც ჩაუდეს ქართულ ოცნებას. სხვა შანსი არ არის. და ვინ გააკეთა ახლა ეს? აბა კარგად დაფიქრდით და მიხვდებით ეგრევე. ვიღაცა ნაცი იქნებოდა 100%-იანი რა. ხო, მაგას ალბათ გამოძიება დაადგეს გიორგი, როგორც ამბობენ ხოლმე ამ ბოლო დროს. ცოტა რიცხვები კიდევ მაქვს და ბიუჯეტს გამოვახმარები და მე კარგი. ის ნახე ხო? 6 საათის მერე ქალბატონებო ბატონებო ეს უნდა მოვყვეთ. მას შემდეგ რაც ეროვნულმა ბანკმა გაავრცელა ოფიციალური განცხადება $40 მილიონი გაყიდვის შესახებ.
აი სინქრონში ამ ყველაფერთან ამუშავდა ახალი მესიჯ ბოქსი ხელისუფლებიდან, რომ ლარი დაიწყებს გამყარებას. რა თქმა უნდა, ლარი დაიწყებს გამყარებას. რა თქმა უნდა, დაიწყებს გამყარებას. თქვენ აქამდე სად იყავით? რატომ არ ჩანდა ეკონომიკური გუნდის არც ერთი წარმომადგენელი და არ აკეთებდა კომენტარს იმ თემასთან დაკავშირებით, ვიდრე ეროვნულ ბანკს არ მიაღებინეს პოლიტიკური გადაწყვეტილება 40 მილიონის სავარაუდო გაყიდვის შესახებ დღეს 1 აგვისტოს და იმ შესაძლებლობაზე, რომელიც სხვათა შორის კობაგვენეტაძის უწყებას რამდენიმე კვირის წინ აქვს ნათქვამი, რომ ნებისმიერ დროს აამოქმედებს დამატებით მონეტარულ საშუალებებს, მათ შორის იგულისხმება განაკვეთის გადახეთვა. ეს იყო მათ ოფიციალურ განცხადებაში წინ. აი ამის მერე ყველა ეკრანზეა, რომ მე ვამბობ, რომ ლარი გამყარდება და წამოვიდა მესიჯ ბოქსები. ლარი გამყარდება 97-დან სავარაუდოდ 92-93-ზე ჩამოვა და მე უნდა ველოდოთ ახალ ხმოსახდაცებას, რომ აი ხო თქვით გამყარდა 97-დან 92-ზე. 97 არ ვიცი რამდენად იყო პიკური ესეც გამოჩნდება, მაგრამ ალბათ ეს ემოციების ნაწილია და დაპირებული. ხო, ის კარგი ამბავიც არ დამოუწყდება, რომელიც დავწერდით ჩვენ მაყურებელს, მაგრამ იქამდე ბიუჯეტი, როგორც გითხარი გიორგი, 2019 წლის ივნისში სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯებმა 774 მილიონ 700.000 ლარი შეადგინა და შემოსავლებმა 752 მილიონ 600.000, ანუ უფრო ნაკლები იყო შემოსავალი. ფინანსთა სამინისტროზე დაყრდნობით გსთავაზობთ ამ სტატისტიკას, რომელიც სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა დაამუშავა. ფინანსთა სამინისტროს სახაზინო სამსახურის 2019 წლის პირველი 6 თვის ბიუჯეტის შესრულების დოკუმენტს თუ ჩავხედავთ, 6 თვეში ვალდებულებების ზრდით ბიუჯეტში შესული თანხა იყო 632 მილიონ ლარზე მეტი, რაც საპროგნოზო მოცულობის 106% არის. 2019 წლის ივნისში საქართველოს რეალური მთლიანი შიდა პროდუქტი, როგორც გითხარით, 5%-ით გაიზარდა, ეროვნულმა ბანკმა კი ივლისის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 9% შეამცირა და 4.9%-მდე იყო ის ჩამოყვანილი. მაისში გამოქვეყნებული მონეტარული პოლიტიკის ანგარიში ასევე ეროვნული ბანკი ვარაუდობდა, რომ წელს ზრდა ჯამურად იქნებოდა 5%-იანი. მოკლედ ასეთი ამბები გვაქვს. ახლა დაპირებულიც, მიუხედავად იმისა, რომ დროს ცოტა ვაცილებთ, მაგრამ აუცილებელი არის ამ ყველაფრის შემდეგ კარგი ამბების გითხრათ. ოსკარზე საქართველოდან დიდო ცინცაძის შინდისი გაიგზავნება და აი 1 აგვისტოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი არის. აგვისტოსთვის განსაკუთრებით უხდება ეს ამბავი. ამერიკის კინოაკადემიის დაჯილდოების 92 ცერემონიალზე საერთაშორისო სრულმეტრაჟიანი ფილმის, იგივე უცხოენოვანი ფილმის კატეგორიაში წარდგება ქართული ფილმი, რომელიც აგვისტოს ომზეა, შინდისის გმირებს ეძღვნებათ. ფილმის სცენარი კი ირაკლი სოლომონიშვილმა დაწერა. მას საფუძვლად ნამდვილი ამბავი უდევს 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომიდან, რომლის დროსაც 17 ქართველი ჯარისკაცი დაიღუპა. წელს ამერიკის კინოაკადემიის გადაწყვეტილებით უცხოენოვანი ფილმის ნომინაციაც ცოტათი შეიცვლებას, მას სახელი შეეცვლება და საერთაშორისო სრულმეტრაჟიანი ფილმის ნომინაცია დაერქმება. აი ჩვენი ნომინანტიც და ცოტა მასეც მოვისმინოთ. ეს ამბავი რეალურ ისტორიაზე დაფუძნებული, რომელიც მოხდა 2008 წელს რუსეთ-საქართველოს ომის დროს. სოფელ შინდისთან მოხდა ეს ბრძოლა. სოფლის მაცხოვრებლები გადაარჩენენ 5 ჯარისკაცს, 22 ჯარისკაციდან, რომლებიც მოხვდებიან რუსების მიერ დაგებულ ხაფანგში. მაგრამ როგორ გადარჩებიან და როგორ გადაარჩენენ მათ, ეს უკვე ფილმის ისტორიაა. შემომთავაზეს ეს ფილმი, ამ იდეის ავტორია ედმონდ მინაშვილი, მერე ჩაერთონ ამაში ვოვა კაჭარავა, მინდია ესაძე და მერე მე. სცენარის ავტორი იყო ირაკლი სოლომონაშვილი. ძალიან სასიამოვნო იყო ჩემთვის როგორც რეჟისორისთვის ამ ფილმში. წარმატებები დიდო ცინცაძეს, ირაკლი სოლომონიშვილს, მაგარ ბიჭებს და აბა შებერეთ და წარმატებები. თქვენ ამასობაში TBC Research-ის ინფორმაციით ივლისის მე-4 კვირაში კიდევ ერთხელ გიმეორებ, ტურისტული ნაკადი ევროკავშირიდან არის 15%-ით გაზრდილი, მიმდინარე თვის განმავლობაში ტურისტული ნაკადის მაჩვენებლები ევროკავშირის სახელმწიფოებიდან დადებითი დინამიკით გამოირჩეოდა. თბილისის აეროპორტში გზავს ხელბარგში მგზავს
20 კილოგრამი მარიხუანა აღმოაჩინეს. 20 წუთი იღებდნენ ამ მარიხუანას ხელბარგიდან, მერე ალაგებდნენ, რა თქმა უნდა ეს გზავრი დაკავებულია. მაგის ნერვები მომცა ერთი. მეტი არ მინდა არაფერი, რამ გადმოატაინა 20 კილოგრამი. თბილისის აეროპორტი, არ ვიცი, რას ელოდებოდა, რა ტიპის აეროპორტს ელოდებოდა? როგორც ადვოკატი ამბობს, პირადი მოხმარებისთვის უნდა და 20 კილოგრამი. მაგრამ როგორც ამ სფეროში მე ჩახდება. მოხმარებელი არა ვარ და შორს ჯვარი აქაურობა. 20 კილოგრამი რამდენი? 20 წელიწადი უნდა მოწიო? ხო, აი როგორც ამბობენ ამ სფეროში ჩახედებები, შეუძლია მთელი საქართველოსაც მოწეულობა ყოფილიყო, მაინც ბევრი იყო. მაინც ბევრი იყო, ხო? ეთყობა მთელი საქართველოს პირადი მოხმარების. მაგრამ ეს მარიხუანა დაგჭირდებოდა ალბათ ცოტა სერიოზულად რო უყურებთ იმ პრობლემას, რაც ეროვნულ გამოცდებზე გამოჩნდა. ეროვნულ გამოცდებზე ზოგად უნარებში მაქსიმალური ქულა ვერავინ აიღო და მინიმალური ქულა 13%-მაც კი ვერ მოახერხა, რომ დაეფიქსირებინა. აი ეს არის რეალობა და ალბათ რა ვიცი, მარიხუანა თუ უშველის ამ რეალობას ვსულხავთ შეხედოთ. მაგრამ მივხვდეთ ახლა ცოტა სერიოზულ ამბებს. ანაკლიის სპორტის პროექტი უნდა განხორციელდეს TBC ანაკლია ჰოლდინგმა და მისი გაიგივება TBC ჯგუფთან ან TBC ბანკთან მართებული არ იქნება. ესეც სერია იყო გუშინ სახელმწიფოს მხრიდან განცხადებებისა. ვიცე-პრემიერის მაია ცქიტიშვილის მორიგი განცხადება გავრცელდა ანაკლიის სპორტის პროექტის შესახებ დასმული კითხვის საპასუხოდ. ის ამბობს, რომ საჭიროა კონსორციუმმა პოლიტიკური სპეკულაციების და არაკონსტრუქციული პროცესის ნაცვლად თავისი ვალდებულებები შეასრულოს, როგორც ინფრასტრუქტურის მინისტრი აღნიშნავს, სტრატეგიულად გლობალური და ეკონომიკური უსაფრთხოების კონტექსტიდან გამომდინარე, ამ პროექტში ამერიკული და ქართული ინვესტიცია მისასალმებელია. გაზგამონაწილებელი კომპანია კი დედაქალაქის მაცხოვრებლებს თბილისი ენერჯის სახელით მოემსახურება. კომპანიაში რებრენდინგი იწყება და ამასთან დაკავშირებით საზოგადოებისათვის ინფორმაცია განცხადებით გავრცელდა. კომპანია ყაზრანგას თბილისში სპეციალური მართვის რეჟიმში. გახსენებთ, რომ 2019 წლის 3 მაისს გაუქმდა და კომპანიის მენეჯმენტის გადმობარება ქართულმა ბიზნეს ჯგუფმა დაიწყო, რომელმაც თბილისის გაზგამონაწილებელი კომპანიის აქციების 100% შეიძინა. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი ქვეშეთი კოპის გზის მონაკვეთის რეაბილიტაციას დააფინანსებს. ჩრდილოეთის სამხრეთის დერეფნის გზის პროექტის საერთო საინვესტიციო ღირებულება კი $558 მილიონ აჭარბებს, საიდანაც 415 მილიონი აზიის განვითარების ბანკისგან იქნება გამოყოფილი. ამას გარდა EBRD-მა საქართველოსთვის 10 მილიონი ევროს დაფინანსების პროგრამა დაამტკიცა და ეს თანხა სესხის შემთხვევაში საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარებას მოხმარდება. თემქის ხევში საქალაქო პარკის პროექტირებაზე კონკურსი გამარჯვებული კომპანია ატელი არქიტექტია გამოვლენილი. თბილისის მერმა თქვა, რომ კომპანია ვალდებულია 4 თვის განმავლობაში კონკრეტულ ლოკაციაზე პროექტი წარმოადგინოს. 10 აგვისტოდან კი დედაქალაქის 10-ვე რაიონში სპეციალურად გამოყოფილ ადგილებზე მოქალაქეებს ექნებათ შესაძლებლობა პროდუქცია ყოველგვარი გადასახადების გარეშე გაყიდონ. ესეც გუშინდელი მთავრობის ხდომის შემდეგ გახდა ცნობილი. თბილისის მერია ამბობს, რომ კომფორტულად მოწყობილ დახლებზე ვაჭრობის უფლება ექნებათ მოქალაქეებს რეგისტრაციის შემდეგ. ყველანაირი გადასახადების გარეშე გამოყოფილი არის ადგილები. ჩვენ დავამზადეთ უკვე დახლები, დამზადებული არის. მე ირაკლის პედნელიას მინდა მადლობა გადაუხადო, მისი თაოსნობით მოხდა ამ პროექტის დამთავრება, დასრულება და 10 აგვისტოდან უკვე არის შესაძლებლობა იმისა, რომ ამ ადამიანებს, ვისაც ყველაზე მეტად უჭირს ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე მივცეთ შესაძლებლობა ამ კონკრეტულ გამოყოფილ ადგილზე, სადაც დაიდგმება ეს ძალიან ლამაზი დახლები, რომელიც იქნა დამზადებული, რომ მოახდინონ თავიანთი პროდუქტების გაყიდვა. ახლა ლევან თაღიაშვილი უნდა შემოგვიერთდეს, რომელიც საქმის კურსის ეთერებისათვის სტარტაპების რუბრიკას ამზადებს ხოლმე ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს ხელმძღვანელსაც მიაკითხა და უკვე საქმიანი დილის მაყურებლისათვის მოამზადა ვრცელი ინტერვიუ. რაზე ისაუბრა მან ჯიტას სახელმძღვანელთან, თავად გვეტყვის და სწორედ ლევანი გვერდება პირდაპირ ეთერში. ლევან დილამშვიდობის. დილამშვიდობის, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. სტარტაპების ეკოსისტემა ჩვენი ქვეყნისთვის წესით ყველასათვის პრიორიტეტი უნდა იყოს. მიუხედავად იმისა, რომ ბიზნესის კეთების თვალსაზრისით ტოპად ქვეყანაში შევდივართ
მივდივართ, ფინანსებზე წვდომა დღემდე ყველაზე დიდი პრობლემაა დამწყები ბიზნესისთვის. როგორც თავად ავთანდილ კასრაძეც ხშირად ახსენებს, კერძო სექტორი ნაკლებად იცნობს წარმატებულ სტარტაპებს და შესაბამისად უჭირს გარისკვა და ინვესტიციის ჩადება. სწორედ ამიტომ შეიქმნა მეორე პროგრამა 650.000 ლარიანი, სადაც კერძო ინვესტიციაა აუცილებელი პირობა. პირველი, რაც ჯიტას ხელმძღვანელს ვკითხეთ, გასული წლის შეჯამება იყო ტენდენციების და ზოგადად სტარტაპ ეკოსისტემის გარშემო. როგორც აღმოჩნდა, ტენდენცია ნამდვილად მზარდია, თუმცა ქვეყანას უფრო მეტი ტემპი და კერძო ინვესტიცია ესაჭიროება. საკალმახი 2018-2019 წლები იყო ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გარდატეხის პერიოდი სტარტაპ ეკოსისტემის განვითარებაში, იმიტომ რომ სწორედ აი ამ პერიოდში სრულ მასშტაბიანად დაიწყო მსოფლიო ბანკის პროექტის განხორციელება, სადაც ძირითადი ფინანსური ინსტრუმენტები არის მობილიზებული იმისთვის, რომ სტარტაპებმა თავიანთი ინოვაციური ბიზნესები განავითარონ. მიმდინარეობს მსხვილი საგრანტო პროგრამა, 650.000 ლარიანი საგრანტო პროგრამა, რომელიც სრულიად ახალი პროგრამაა, უკვე პირველ ნაწილში 18 განაცხადი შემოვიდა, ნამდვილად არ ველოდით ამდენ განაცხადს, მოგეხსენებათ თანაინვესტირება მოითხოვება ასევე 650.000 ლარი კერძო სექტორისგან მინიმუმ იმისთვის, რომ სახელმწიფოსგან მიიღოს აღნიშნული საგრანტო დაფინანსება. საერთო მოცულობა გრანტის, რასაც განაცხადებლები ითხოვენ, არის 9 მილიონი ლარი, ხოლო თავიანთი ინვესტირება, კერძო კაპიტალის ინვესტირება აღემატება 12 მილიონ ლარს. კერძო სექტორი თავს იკავებდა დაფინანსებისგან, სწორედ ამიტომ შემოვიღეთ 650.000 ლარიანი საგრანტო პროგრამა, რომლითაც ასე ვთქვათ მნიშვნელოვნად ვუმცირებთ რისკს კერძო ბიზნესს. ცხადია, ჯიტას გრანტს ყველა სტარტაპი ვერ იღებს, თუმცა როგორც კასრაძე ამბობს, ზაფხულში სხვადასხვა ბანაკები და გადამზადება მიმდინარეობს სკოლის და უნივერსიტეტის მოსწავლეებისთვის, რათა მხოლოდ ერთი უარის გამო არ მოხდეს იდეის ჩავარდნა და ახალგაზრდებს არ დაეკარგოთ მოტივაცია. ყელი სეზონი გვაქვს, მიმდინარეობს ბანაკებისთვის მზადება, რომელიც ზაფხულის ბოლოს სექტემბერში დაიწყება, როგორც სკოლის მოსწავლეებისთვის, ასევე უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის, ასევე იმ ადამიანებისთვის, რომლებმაც ვერ გაიმარჯვეს საგრანტო პროგრამაში, თუმცა თავიანთი განაცხადები შემოიტანეს და გადავიდნენ ფინალში, რათა მათ გააგრძელონ თავიანთი განვითარება და ერთი უარის გამო არ თქვან უარი თავიანთ ინოვაციურ წამოწყებებზე და სწორი მიმართულება მიცენ და შემდგომში უკვე უფრო ძლიერი განაცხადი შემოიტანონ. კიდევ ერთი საკითხი, რაზეც კასრაძეს ვესაუბრეთ, ეს IT ექსპორტია, რომელსაც მისი თქმით წელიწადში 180 მილიონი დოლარის მოზიდვა შეუძლია ქვეყნისთვის, რაც ბოლო პერიოდში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. მისი თქმით საერთაშორისო ტენდერი 3000 IT სპეციალისტს გადაამზადებს. ამისთვის ტენდერი უკვე გამოცხადებულია და გადამზადების კურსი ოქტომბრის ბოლოს დაიწყება. მიმდინარეობს საერთაშორისო ტენდერით შერჩევა მსხვილი საერთაშორისო სატრენინგო კომპანიების, რომლებიც 3000 IT პროფესიონალს გადაამზადებენ საქართველოში. ჩვენი დათვლებით IT ექსპორტი არის საერთოდ მსოფლიოში ყველაზე მოთხოვნადი და ქართულ IT პროფესიონალებს შეეძლებათ საქართველოსთან გაუსვლელად იმუშაონ უცხოურ კომპანიებზე და უცხოური კაპიტალი, უცხოური ვალუტა შემოვიტანოთ ქართულ ეკონომიკაში. საერთაშორისო ტენდერის გამარჯვებულის გამოცხადება იგეგმება სექტემბრის დასაწყისში და შემოდგომაზე აუცილებლად დაიწყება თვითონ ტრენინგები უშუალოდ, სადაც ადამიანებს ექნება შესაძლებლობა მიიღონ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია საერთაშორისო სერტიფიკატები, რაც ადასტურებს მათი ცონის კვალიფიკაციას და იქნება გარანტი იმისა, რომ ეს ადამიანები დასაქმდებიან საერთაშორისო კომპანიებში. ჩვენი გათვლებით დაახლოებით მინიმალური დათვლებით წელიწადში 180 მილიონი დოლარის კერძო უცხოური ვალუტის შემოტანა შეუძლია ქართულ ეკონომიკაში ამ 3000 ადამიანს. ჯიტას ხელმძღვანელთან ცხადია სხვა თემებზეც ვისაუბრეთ და საბოლოო ჯამში ვრცელი ინტერვიუ გამოვიდა. მეორე ნაწილს სადაც სტარტაპების მიმართულებების ძირითად ტენდენციებზე, მათ დაფინანსებაზე, იურიდიულ საკითხებზე, შემდეგ მონიტორინგზე საუბრობს უკვე ხვალგაგაცნობთ. მანამდე კი შეგახსენებთ, რომ ამ ჩარტვის და სხვა სიახლეების ნახვა ცხადია ჩვენს ვებგვერდზე BMG-ზე შეგიძლიათ. მადლობა ლევანს, კიდევ ბევრ ძალიან საინტერესოს დაწერს ჩვენი მკითხველისათვის ლევანი BMG-ს ვებგვერდზე. ახლა კი ამიდის პროგნოზს უნდა გავაცნოთ. გარემოს ეროვნული სააგენტო კი გვადღობინებს, რომ ამიდი განპირობებული იქნება სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების და შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. საქართველოში მოსალოდნელი არის დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. სოხუმში 27 გრადუსი იქნება, ისევ როგორც ქობულეთში, 28 გრადუსია ნავარაუდები ბათუმში, ქუთაისში 30 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა, ისევ როგორც ოზურგეთში, ზუგდიდსა და ანაკლიაში 29 გრადუსი იქნება, ონში 28, გორში 36, ცხინვალში 35 და მარნეულში
38 გრადუსია ნავარაუდები. რუსთავში 37 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ახალციხეში 32 გრადუსი იქნება, ბორჯომში 34 და ბაკურიანში 28 გრადუსი დაფიქსირდება. ახალქალაქში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 26 გრადუსს მიაღწევს, ისევე როგორც სტეფანწმინდაში, თელავში 36 გრადუსი იქნება, თბილისში ასევე 36 გრადუსია ნავარაუდები და დედაქალაქში დღის განმავლობაში დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს. უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე, იქ როლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი და როგორც გითხარით 36 გრადუსი იქნება მაქსიმუმ დღის განმავლობაში ტემპერატურა. აი ასეთი ამინდი გველოდება 1 აგვისტოს და 1 აგვისტოს ძალიან საინტერესო და საქმიანი იქნება ტელეპირველის მაყურებლებისათვის BMG-ის გუნდისგან. პირველი რეკლამის შემდეგ უმასპინძლა და პირველ სტუმრებს მარიამ ადამიანთან ერთად. Forbes-ის სოციალურ ქსელ Facebook-ში შექმნილი ჯგუფი Spend Your Summer in Georgia ქართულ Forbes-ზე ვსაუბრობთ ოღონდ ვრცელ სტატიას აქვეყნებს და უამბობს მკითხველს იმ კამპანიის შესახებ, რომელიც ერთ ღამეში ვირუსულად გავრცელდა და რეგიონის საუკეთესო საზაფხულო კამპანიათაც გადაიქცა. ასევე საუბრობს საქართველოს შესახებ და მის უპირატესობებზე, რომლებიც აქ ჩამოსვლისას უნდა ნახოთ და შეიგრძნოს. ყველაფერი კი სწორედ ამ კამპანიის დამსახურება, რომელიც სულ 5 ქართველმა წამოიწყო და თან სრულიად ენთუზიაზმით და სპონტანურად. რამდენად ეფექტიანი აღმოჩნდა კამპანია და როგორია საერთაშორისო პრესის გამოხმაურებები, ამაზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი. მარიამ ადამია გვერდება სტუმართან ერთად. საქართველოს ყველას ფიქრებშია ვირუსული Facebook ჯგუფის წყალობით. ამ სათაურით მოგზაური ჟურნალისტი ბრიანა უილსონი Forbes-ის საქართველოს შესახებ სტატიას აქვეყნებს. საქართველოზე ეს ჩემი პირველი სასუყარულო წერილი არ არის. გასულ წელს თბილისი ყველაზე ამაღლებელ ქალაქად დავასახელე მსოფლიოში. ვკითხულობთ სტატიის პირველივე აბზაცში. Forbes-ამდე კი კამპანიას გამოეხმაურა ალ-ჯაზირა, რაც იმას ნიშნავს, რომ თავის ფუნქციას და მიზანს ასრულებს და საქართველოს მსოფლიო ყურადღების ცენტრშია. დღეს ამ ჯგუფში თითქმის მთელი მსოფლიოა თავმოყრილი და 275,000 წევრს ითulis მათი რაოდენობა კი ყოველდღიურად იზრდება. რაც გეგმავენ ინიციატორები და როგორია საერთაშორისო პრესის გამოხმაურება. ჩვენს კითხავს Spend Your Summer in Georgia-ს საინვესტიციო ჯგუფის წევრი მარიამ გუჯაბიძე გასცემს მომშვიდობისა მადლობა. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირდაპირ უცხოურ პრესიდან დავიწყოთ, როგორია საერთაშორისო პრესის გამოხმაურებები, როგორ მოგაგნეს, ვინ დაწერეს Forbes-ი გასაგებია, მანამდეც იყო, როგორ გაფასებენ, რას წერენ ჩვენზე? პირველ რიგში მინდა დავიწყო იმით, რომ თითოეული საერთაშორისო მესმედია თუ გამოცემა მოვიდა თვითონ ჩვენი მხრიდან არანაირი კავშირი არ ყოფილა მათთან და ეს არის ყველაზე ღირებული, რადგან ჩვენ არ გავსულვათ არანაირ კონტაქტზე. მათი მხრიდან ხდებოდა დაინტერესება, მომართვა, მაგალითად Facebook-ზე მოგწერეს, რომ უნდა და სიუჟეტის გაკეთება. პირველი იყო ალ-ჯაზირა, როგორც ახსენეთ. აღსანიშნავია, რომ ჩამოსული იყო მათი ჟურნალისტი და გადამღები ჯგუფი და მოამზადეს ძალიან საინტერესო და დადებითი სიუჟეტი ჩვენი კამპანიის შესახებ. შემდგომ იყო CGTN America, რომელშიც ინტერვიუ მისცა ჩვენმა ერთ-ერთმა საორგანიზაციო ჯგუფის წევრმა, ქეთა გოლეთიანმა და მთელ ამერიკას მოუყვნენ ჩვენი კამპანიის შესახებ, ძალიან დადებითად გაჟღერდა ჩვენი კამპანიის შესახებ ინფორმაცია, ჩვენი ქვეყნის შესახებ ინფორმაცია და ის ჩართულობა, რაც ამ კამპანიის წამოწყებას მოიტანა. რაც შეეხება Forbes-თან დაკავშირებით, მინდა ვთქვათ, რომ წარმოდგენა არ ჰქონდა საორგანიზაციო ჯგუფის წევრებს, რომ Forbes-ი ესეთ სასიხარულო სტატიას ამზადებდა ჩვენზე და სტატია იწყება, რომ საქართველოს ყველას ფიქრებშია სწორედ აი ამ ვირუსულად გავრცელებული კამპანიის გამო და ჩვენს კამპანიასთან დაკავშირებით აწუდის ინფორმაციას საერთაშორისო დონეზე, როგორ შეიქმნა ერთ დღეში, ერთ ღამეში როგორ ვირუსულად გავრცელდა. დღეს უკვე 276,000 ადამიანი ყავს წევრი და რაღაცნაირად სტატუსაც კი ანიჭებს ამ კამპანიას, რომ ეს არის რეგიონის ყველაზე ერთ-ერთი წარმატებული საზაფხულო კამპანია, რაც ძალიან ბევრს ნიშნავს სამგზავრო კამპანია ჩვენთვის. ეს არის საამაყო ძალიან საორგანიზაციო ჯგუფის წევრებისთვის და არა მარტო იმ 5 ადამიანისთვის, ვინც ეს დავიწყეთ, მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო იმ 276,000 ადამიანს, რომელიც ჯგუფში ყოველ დღე ძალიან დიდი ენთუზიაზმით პოსტავს ინფორმაციას საქართველოს შესახებ. ეს ადამიანები არიან რაღაცნაირად არაფორმალური ერთები ჩვენი ქვეყნის, რადგან ისინი ახდენენ საქართველოს პოპულარიზაციას ჩვენი უცხოელი მეგობრების წინაშე. ზუსტად რომელი ეროვნების ადამიანები აქტიურობენ გარდა ქართველებისა, რა თქმა უნდა?
ყველაზე მეტი წარმომადგენელი ყავს გერმანიიდან, შემდგომ არის ამერიკის შეერთებული შტატები და ევროპის ქვეყნები, იტალია, საფრანგეთი, ასევე აზიის ქვეყნებიდან საკმაოდ ბევრი წარმომადგენელი არის. როგორი დაბრძოლება გჭირდებათ? ძალიან ბევრი პოსტს შევხვდებით, როდესაც ქართველები წერენ, რომ სწორედ აი ამ უცხოელი ტურისტების დამსახურებით, რომლებიც ყოველდღიურად თქვენ ნახავთ, რომ პოსტავენ ვიდეოებს, სურათებს საქართველოს შესახებ და ძალიან ბევრ საინტერესო ინფორმაციას, თუ სად უნდა წახვიდე, როდესაც საქართველოს ჩამხო, ქართველები ამბობენ, რომ ხშირ შემთხვევაში შეიძლება საქართველოს სწორედ აი ამ ტურისტების მიერ მოწოდებული ინფორმაციის საფუძველზე გაიცნეს. რაც ძალიან სასიამოვნოა. საფრთხეს ამ ბევრი აპლიკაცია არის ისეთი, რომელსაც ნებისმიერ წერტილში დედამიწაზე ყოფნისას სწორედ ეს საინფორმაციო დახმარებებს აი TripAdvisor-ზე მაგალითად მეც გავამიყენებ, როცა ამა თუ იმ ადგილზე მივდივარ და გამოცდილების შესახებ ვკითხულობ. რამდენ შეიძინა ამ ჯგუფმა ეს ფუნქცია, როდესაც ტურისტებისათვის ერთგვარი გიდიც ხდება, გარდა იმისა, რომ მოიპატიჟოს საქართველოში, შემდეგ უკვე რამდენად ახერხებენ ამ ჯგუფის წევრი ადამიანები, რომ ჩამოსულ სტუმრებს მიაწოდონ დამატებითი ინფორმაცია, დაეხმარონ, გახდნენ გზამკვლევები და ასე შემდეგ. სწორედ ეს არის ერთ-ერთი ფუნქცია აი ამ პლატფორმის, რადგანაც ვხედავთ, რომ რაღაცნაირად წარმოიშვა საინფორმაციო ჰაბი, როდესაც აინტერესებს ტურისტს რაღაც ინფორმაცია, ან ჩამოსულია უკვე საქართველოში, ან გეგმავს, რომ საქართველოში ჩამოვიდეს, ავტომატურად პოსტავს ჩვენს ჯგუფში და იღებს ძალიან ბევრ საინტერესო პასუხს, როგორც ქართველების მხრიდან, ასევე უცხოელი ტურისტების მხრიდან და საინტერესოა, რომ გარდა იმისა, რომ ამ ჯგუფს აქვს ფუნქცია იმისა, რომ საერთაშორისო დონეზე მოახდინოს საქართველოს პოპულარიზაცია, ასევე შეიძინა ეს ფუნქცია, რომ გახდეს ეგრეთ წოდებული საინფორმაციო ჰაბი, პლატფორმა და არის ძალიან სასიამოვნო, რადგან სავიზიტო ბარათად იქცა ეგრეთ წოდებულ სავიზიტო ბარათად, ბევრჯერ შემხედირია ტურისტი, რომელიც გვიყვება, რომ როდესაც აინტერესებდა საქართველოს შესახებ ინფორმაცია, მას ურჩიეს, რომ ამ ჯგუფში გაწევრიანებულიყო და იქ ნამდვილად მიიღებდა მისთვის საინტერესო ინფორმაციას. ეს არის, ანუ გვიხარია ნამდვილად ძალიან სასიხარულო და დარძნობულია თქვენთვისაც ძალიან საამაყო არის შეგრძნება, რომ ამდენი ადამიანს შეძლებთ და თავი მოუყარეთ ამ ჯგუფში, ასეთი საერთაშორისო გამოცემები გამიხმაროთ, მაგრამ დარძნობულია ამის უკან არის ძალიან დიდი შრომა, იმიტომ რომ Facebook-ში ინფორმაციის გაფილტრა ისე რომ დარჩეს მხოლოდ სასარგებლო, არის ძალიან რთული. მიუხედავად იმისა, რომ ყოველს მხოლოდ კეთილი განწყობა აქვს დარძნობული ვარ და კეთილი მიზნები, მაგრამ აი როგორ ახერხებთ, რომ მთელი ეს ინფორმაცია გაფილტროთ და იყოს მხოლოდ საჭირო, სასურველი და მნიშვნელოვანი ინფორმაციები და არ იყოს თქვათ რაღაცა fake ამბები ნამდვილად სწორად წარმოაჩინეთ ამ შემთხვევაში რამხელა შრომა დგას ამის უკან, რადგანაც დღეს განმავლობაში იდება ასობით პოსტი, 276,000 ადამიანი წარმოვიდგენია, რამდენი პოსტი იდება, ამიტომ რომ ტურისტამდე და ასევე ჯგუფის წევრებამდე რომ მივიდეს სწორი ინფორმაცია და სასარგებლო, ამას ძალიან დიდი ძალისხმევა სჭირდება. გვეხმარებიან ასევე ჩვენი მეგობრები ძალიან დიდი ენთუზიაზმით, რისთვისაც მათ ძალიან დიდ მადლობას ვუხდით, იმიტომ რომ ყოველ წუთიერად ხდება პოსტების განახლება, დადება, უნდა წავიკითხოთ, გავეცნოთ განცხადების შინაარსს და მხოლოდ ამის შემდგომ ხდება განცხადების განთავსება, რადგან ძალიან მნიშვნელოვანია ამ ჯგუფის შინაარსი, ეს არის ორიენტირებული საერთაშორისო ბაზარზე, ამიტომ ძალიან სწორად უნდა მოხდეს მესეჯების გაგზავნა ამ ჯგუფის მეშვეობით. Facebook-ს ნამგაცეთ და სხვანაირია, ვიდრე თქვათ, შეიძლება ეს გვერდზე ხდებოდეს ან ასე შემდეგ და დარძნობლია ეს არის აი არანორმალური შრომა Facebook ჯგუფში, რომ იყოს რაღაცა სისტემატიზებული. ყოფს თავი მაინც ალბათ სიყვარულია საქმის და ქვეყნის. რამდენად არის ამ პროცესებში ჩართული კერძო და საჯარო სექტორი, თუ არის ინიციატივები მათი მხრიდან, რომ აი ჩაერთონ კამპანიაში და დაგეგმო გარკვეული ინიციატივები ამ მიმართულებით? თუ თვალსადევნებთ ჩვენ ჯგუფს, ხშირად იდება ინფორმაცია კერძო სექტორთან თანამშრომლობის შედეგად, რამდენი საინტერესო პროექტი განხორციელდა უკვე, გამოყოფ რამდენიმე მათგანს, ძალიან მოკლედ. პირველივე დღეებიდან გვერდში დაგვიდგა საქართველოს ბანკი, რომელმაც შექმნა ძალიან საინტერესო პლატფორმა და პერსონალიზირებული ვიდეოს შექმნა შეგიძლია და გაგზავნა შენი უცხოელი მეგობრისთვის და სწორედ ამ ფორმით მოწვევა საქართველოში. არის ძალიან ბევრი სხვა საინტერესო პროექტი,
მას შორის მეღვინეობა ხარებას გამოყვავ, ლინგვინგი, რომელმაც შექმნა პლატფორმა, რომლის მეშვეობითაც ჩვენს მასპინძლებს შეუძლიათ გაიღრმაონ ინგლისურის ცოდნა, რაც ძალიან დასაფასებელი არის და ძალიან ბევრი სხვა პარტნიორი კომპანია, რომელთან ურთიერთთანამშრომლობის შედეგად ვფიქრობთ, რომ ჩვენ ჯგუფის წევრებს საკმაოდ სასარგებლო ინფორმაციას ვაწვდით. გვერდში გვიდგანან ძალიან ბევრი ფესტივალები, სწორედ მათი მეშვეობით ხდება ჩვენი ტურისტებისთვის ბილეთების გადაცემა და ეს ერთგვარად მომხიბლავს ქმნის ბევრად უფრო ჯგუფს. მაინტერესებს დასაწყისში რომ ვირუსულად გავრცელდა ეს აღნიშნეთ და გასაგებია, თუმცა ემოციები ჩაწნელა და დღემდე ასეთი ენთუზიაზმით პოსტავენ და ასეთი გამოხმაურებები და აქტიურობა იკვეთება თუ შედარებით ჩაწნარებულია ვიდრე პირველივე დღეებში. საინტერესო არის ის ფაქტი, რომ ეს ჯგუფი არის მუდმივად მზარდი და პოსტების რაოდენობა და განცხადებების რაოდენობა ფაქტობრივად არ შემცირებულა პირველივე დღიდან. ისეთივე დიდი ენთუზიაზმით ხდება როგორც ქართველების მხრიდან, ასევე უცხოელი მეგობრების მხრიდან ინფორმაციის გაზიარება და ამისთვის ძალიან დიდ მადლობას ვუხდი მათ, რადგანაც ეს ენთუზიაზმი შეინარჩუნეს დღემდე და ერთმანეთს უზიარებენ ამ ძალიან სასიამოვნო ინფორმაციას და სასარგებლო ინფორმაციას ჩვენი ქვეყნის შესახებ. და როგორ გეგმავთ განვითარებას, ზრდას, ანუ ეს კამპანია გადაიზრდება თუ არა მე გარკვეულ ფორმაში თუ ჯერჯერობით არანაირ სამოვალო გეგმებზე არ არის საუბარი? ვერ წარმოგვიდგენია, რომ ეს კამპანია დასრულდეს ზაფხულით. პირველ რიგში, იმიტომ ვფიქრობთ, რომ არის მოთხოვნა, არის ძალიან დიდი საერთაშორისო გამოხმაურება, ასევე შიდა გამოხმაურება, ამიტომ რაღაცნაირად დანაშაულიც კი იქნება, რომ ეს კამპანია შეძლეს ზაფხულის დასრულებისთანავე. ამიტომ აუცილებლად გავაგრძელებთ ამ კამპანიას. გვაქვს ძალიან ბევრი საინტერესო გეგმები, რომელსაც აუცილებლად გავაჟღერებთ. ამიტომ გვინდა რომ მოუწოდოთ კერძო სექტორს ჩართულობისთვის, მხარდაჭერისთვის. მნიშვნელოვანია, რომ ეს პროექტები განხორციელდეს მათთან ერთად, რადგანაც უკვე საკმაოდ ბევრი პროექტი ვიხილეთ, რომელიც არის ძალიან წარმატებული, ძალიან დადებითად გაჟღერებული საზოგადოებაში. ამიტომ ვფიქრობთ, რომ ერთად კერძო სექტორთან, საჯარო სექტორთან ერთად თანამშრომლობის შედეგად ძალიან ბევრი საინტერესო პროექტის განხორციელება შეგვიძლია მომავალში. უნდა ველოდოთ თუ რა spend your winter in Georgia. აუცილებლად იქნება ეს კამპანია მთელი წლის განმავლობაში. შესაბამისად, spend your summer, winter, autumn, spring in Georgia. ძალიან დიდი მადლობა მარიამ. მარიამ გუჯაბიძე, spend your summer in Georgia. საინიციატივო ჯგუფის წევრს მასპინძლობთ და საუბრობთ ძალიან კარგ კამპანიაზე, რომლის შესახებაც თავად Forbes-მაც კი დაწერა, ამერიკულ Forbes-ზე მოხდა რა თქმა უნდა საუბარი და ქართულიც დაწერს უახლოეს მომავალში სავარაუდოდ. რა თქმა უნდა, ეს არ იქნება ბოლო გამოცემა, რომელიც ამ თემას გამოეხმაურება, იმიტომ რომ პირველივე დღეებმა აჩვენა, რომ ეს არის ენთუზიაზმი და ეს არის მიმართება საკითხისადმი, რომელსაც ძალიან კარგი შედეგის მოტანა შეუძლია და ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ადამიანები ამ ნასტი ინიციატივას იჩენენ და მით უმეტეს იმ რეალობაში, სადაც დღეს ვარ, წარმატება მინდა უსურვო ამ ჯგუფის თითოეულ ინიციატორს და თითოეულ წევრს, რომელიც რაღაცნაირად ცდილობს, რომ ქვეყანას დაეხმაროს და მეორე მხრივ ცდილობს, რომ ტურისტებს ინფორმაცია მიაწოდოს ამ ყველაფერთან ერთად. მადლობა კიდევ ერთხელ მარიამს. დღეს 1 აგვისტო არის და შესაბამისად ჩვენი Facebook მომხმარებლების რეიტინგები გვაქვს თქვენთვის მომზადებული. ტრადიციულად BMG აჯამებს გავლილ თვეს და შემოგთავაზებთ ყველაზე რეიტინგულ პროდუქტებს, ჩარტებს, სიუჟეტებს, სტუმრებს, რომლებმაც სოციალურ ქსელში ყველაზე მეტი ნახვა და ინტერესი დააგროვეს. ანუკა ჯოხაძე მოუყარა ამ ყველაფერს თავი. რეგულარულად წარმოვიდგენდი, რომ ამ სიტყვებს გეტყოდით, მაგრამ საქართველოში რამდენიმე წელიწადში სწორედ ასეთი ელექტროავტომობილების წარმოება დაიწყება. შეიძლება ვერასდროს წარმოვიდგენდით, მაგრამ ფაქტია. საქართველოში პირველი ქართული ელექტრომობილების წარმოება იწყება. მგონი რთული მისახვედრი არ არის, რომ ივლისის ყველაზე ნახვადი სიუჟეტი პირველ ქართულ ელექტრომობილებს უკავშირდება. კომპანია i-group ქუთაისში 100 ჰექტარ ფართობზე ინდუსტრიული კომპლექსის მშენებლობას იწყებს. ლევან თაღიაშვილის სიუჟეტმა 524,000 ნახვა, 6,667 გაზიარება, 11,000 ემოცია და 657 კომენტარი დააგროვა. რეიტინგში მეორე ადგილს რუსეთის ტურისტული ემბარგოს საპასუხო ვიდეო იკავებს, რომლის ავტორებიც თავად რუსი ტურისტები არიან. სახალისო ვიდეოში რუსმა ვიზიტორებმა თანამემამულეებს მოუწოდეს, რომ ახალ ამბებს და პროპაგანდისტულ ინფორმაციებს ყურადღება არ მიაქციონ. უფრო მეტიც ჩაალოგონ ჩემოდნები და სასწრაფოდ იმოგზაურონ საქართველოში. ვიდეოს 496,000 ნახვა, 6,300 გაზიარება, 14,000 ემოცია და 571 კომენტარი აქვს. Организовываем туры, едем в доброжелательную Грузию!
2006 წლის ემბარგოს შემდეგაც კი საქართველოს ღვინის გასაღების მთავარი ბაზარი მაინც რუსეთია. რეიტინგში შემდეგი ქართული ღვინის შესახებ მომზადებული სიუჟეტია. Forbes-ის კვირაში ნინო კვინტაძის ავტორობით გასული სიუჟეტი 91,000 ნახვას, 296 გაზიარებას, 471 ემოციას და 30 კომენტარს ითვლის. დღეს Facebook-ს, YouTube-სა და Instagram-ს ყველაზე მეტი მომხმარებელი ჰყავს, მაგრამ წლების წინ ასე სულაც არ იყო. Როგორ იცვლებოდა სოციალური ქსელების მომხმარებელთა რაოდენობა წლების მიხედვით? გრაფიკულმა ვიდეომ, რომელიც BMG-ს Facebook გვერდზე დაიდო, 57,000 ნახვა, 173 გაზიარება, 129 ემოცია და 5 კომენტარი დააგროვა. მეხუთე ადგილს ტურისტული ბაზრის მთავარი მოთამაშეები იკავებენ. როგორ იცვლებოდა მათი პოზიციები 2 დეკადის განმავლობაში. ვიდეოს 36,000 ნახვა, 29 გაზიარება, 26 ემოცია და 5 კომენტარი აქვს. გზა ანტერპრენიორობიდან აგროპრენიორობამდე. მანენა მანჯგალაძის რუბრიკის მორიგი გმირი ვალერი ჩეხერია, რომლის ისტორიამაც 29,000 ადამიანი დააინტერესა. საქმიანობის ეს რუბრიკა 280 ადამიანმა გააზიარა კიდეც. სიუჟეტს 453 ემოცია და 20 კომენტარი აქვს. საბოლოო ჯამში გადაწყვეტილება ბატონ თემო აქ გადმოტანაზე მუხრანის ტერიტორიაზე რატომ მიიღეთ? კოკა-კოლა ბოთლოს ჯორჯია მუხრანის ველზე ახალი ქარხნის მშენებლობა დაასრულა. ქარხანა ჯერ სრულად არ აღჭურვილა და შესაბამისად არც გახსნილა, თუმცა Forbes-ის კვირას თავად თემურ ჭყონიამ ქარხანაში გიდობა გაუწია. თემურ ჭყონიასთან ინტერვიუმ 22,000 ნახვა, 39 გაზიარება, 195 ემოცია და 8 კომენტარი დააგროვა. ადამიანს არ სჭირდება მილიარდები, 2 მილიონით საკმარისია, მას შემდეგ კი ყველაფერი სპორტია. რეიტინგში ნინო კვინტაძის კიდევ ერთი სიუჟეტი ხვდება, რომელიც საქართველოს ისტორიაში ბიზნესმენების პოლიტიკაში წასვლის შედეგებსა და გამოცდილებაზე გვიყვება. ვინ წავიდა ბიზნესიდან პოლიტიკაში? თემით 22,000 ადამიანი დაინტერესდა. 17 მაისს გააზიარა, ხოლო 80 ემოცია დააგროვა. სიუჟეტს 10 კომენტარი აქვს. როდესაც მე მივიდა რაღაცას ვერ შეძლებ, ის აუცილებლად მეგავაკეთა. სოფლიოს უმსხვილესი ონლაინ სავაჭრო ქსელი ალიბაბა და კომპანიის პრობლემების მენეჯერი ანი ჩაგელიშვილი. როგორ მოხდა გოგონა საქართველოდან ალიბაბაში? მანენა მანჯგალაძე გვიყვება. სიუჟეტმა რეიტინგში მე-9 ადგილი 21,000 ნახვით, 59 გაზიარებით, 253 ემოციით და 17 კომენტარით დაიკავა. ვინ ფლობს ჩვენს გამორჩეულ ბრენდს ბორჯომს და ბოლოს ათეულს კომპანია IDS ბორჯომი ინტერნეშნალის ისტორია ასრულებს. ვინ ფლობს ქართულ ბრენდს და როგორ იცვლებოდნენ მისი მფლობელები 28 წლის განმავლობაში. Forbes-ის კვირაში გიორგი ისაკაძის მიმოხილვამ 20,000 ნახვა, 75 გაზიარება, 106 ემოცია და 13 კომენტარი დააგროვა. ფლობენ თუ არა ალფა გრუპის გარდა სხვა ფიზიკური თუ იურიდიული პირები ბორჯომში წილებს. აი, სულ ეს არის. სატელევიზიო რეიტინგებთან ერთად მოამზადეთ BMG-ს ვებგვერდის სტატისტიკაც, სადაც ყოველ დღე საშუალოდ 60 სიახლე მაინც თავსდება, რომელმა სიახლეებმა მოახერხეს ყველაზე მეტი ყურადღება მიექციათ ჩვენი მკითხველებისაგან. მცირე გრაფიკას გადავხედოთ. 2019 წლის ივლისის მონაცემებით BMG-ს ყველაზე კითხვადი სიახლეებია. 2 ივლისიდან რუსულ ავიაკომპანიებს აეროფლოტსა და ურალის ავიახაზებს პრაღის მიმართულებით ფრენები აეკრძალათ. სიახლე 12,742 ნახვით მე-10 ადგილს იკავებს. ისრაელში ქართველების ლეგალურად დასაქმების მიზნით მთავრობებს შორის მოლაპარაკებების დაწყების შესახებ სიახლე 12,825 ადამიანმა წაიკითხა. ყველაზე კითხვადი სიახლეების ათეულში მერვე ადგილი რუსეთ-საქართველოს საზღვართან ახლოს სტეფანწმინდაში მომხდარ ინციდენტზე მომზადებულმა მასალამ დაიკავა. სიახლემ 13,485 ნახვა დააგროვა. ლეგალური დასაქმების თემა რეიტინგში მეორედ ხვდება. გერმანიაში დაახლოებით 6-7 თვის შემდეგ ამოქმედდება კანონი, რომელიც საქართველოს მოქალაქეებს გერმანიაში ლეგალურად დასაქმების საშუალებას მისცემს. გერმანიაში საქართველოს ელჩის განცხადებით ამ თემაზე 13,935 ადამიანი დაინტერესდა. რუსული ემბარგოს ამოქმედების შემდეგ რუსეთის დუმაში საქართველოს სხვა ტურისტული მარშრუტებით ჩანაცვლებაზე ფიქრობენ. სიახლე 16,858 მკითხველმა წაიკითხა. რამდენ მილიონს კრებდა 112 მოქალაქეებისთვის 20 თეთრის ჩამოჭრით. 112 საკომისიოების გაუქმების შესახებ სიახლე 18,693 ადამიანმა წაიკითხა. აერონავიგაციის მომსახურებისთვის დავალიანების სრულ დაფარვამდე ქართული კომპანიები რუსეთის მიმართულებით ვერ იფრენენ. რუსეთის ტრანსპორტის სამინისტროს პრესამსახურის ხელმძღვანელის განცხადებით 18,726 მკითხველი დაინტერესდა. ყველაზე კითხვადი სიახლეების სამეულს სასტუმროების და რესტორნების ფედერაციის ერთ-ერთი დამფუძნებლის შალვა ალავერდაშვილის კომენტარი იკავებს. განცხადებას ვებზე 20,127 ნახვა აქვს.
საქართველოს პარლამენტის წევრი ზაქარია ქუცნაშვილი მზადაა. მთელი თავისი ქონება ბიზნესმენ თემურ ჭყონიას ქობულეთში მდებარე სასტუმრო ჯორჯიან პალასში გადაუცვალოს. ქუცნაშვილმა ეს კომენტარი BMG-სთან საუბრისას გააკეთა. სიახლე 27,578 ადამიანმა წაიკითხა. უსასყიდლოდ გადმოცემული სახლი და თვეში 500 евро. საბერძნეთის კუნძული, რომელიც მოსახლეობის სიმცირეს განიცდის, შეთავაზებით გამოდის. ანტიკიტერას შეთავაზება 30,903 ნახვით ივლისის ყველაზე კითხვადი სიახლეა. საგადასახადო კოდექსში ცვლილებები შედის. როგორც ცნობილია, საგადასახადო კოდექსს საბაჟო კოდექსი გამოეყო, რომლის ნორმატიული აქტის ძირითადი ნაწილიც ძალაში 2020 წლიდან შევამდენად საბაჟო სამართლით გათვალისწინებული საკითხების ძირითადი ნაწილი დარეგულირდება საბაჟო კოდექსით, თუმცა მასთან დაკავშირებული საგადასახადო საკითხები კვლავაც საგადასახადო კოდექსის რეგულირების სფეროში დარჩება. სურსათის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ბოლო პერიოდში აჭარაში შემოწმებული 84 იკვების ობიექტიდან 56 ობიექტი სხვადასხვა დარღვევისათვის დაჯარიმდა, აქედან 9 შემთხვევაში კი კრიტიკული შეუსაბამობა გამოვლინდა. უახლოეს დღეებში ევროპის რეკონსტრუქცისა და განვითარების ბანკი ევრო 6 სტანდარტის გაზზე მომუშავე 12 მეტრიანი ავტობუსების შესყიდვაზე ტენდერს გამოაცხადებს. ბანკი სავალუტო აუქციონზე 40 მილიონ ამერიკულ დოლარს გაყიდის. ამასთან დაკავშირებით ბანკის მიერ გავრცელებულ გუშინდელ განცხადებაშია ნათქვამი. ბანკის შეფასებით, მიუხედავად დადებითი შიდა და საგარეო მაკროეკონომიკური დინამიკისა, ტურიზმთან დაკავშირებული შოკისა და ნეგატიური მოლოდინების ფონზე, გაცვლითმა კურსმა ისეთ ნიშნულს მიაღწია, რომელმაც შესაძლებელია რისკი შეუქმნას ფასების სტაბილურობას. ამის გათვალისწინებით, ეროვნული ბანკი მიზანშეწონილად მიიჩნევს მის ხელთ არსებული ინსტრუმენტების თანმიმდევრულ გამოყენებას, რათა არ მოხდეს ამ რისკის მატერიალიზაცია. ამ მიზნით ბანკი 1 აგვისტოს სავალუტო აუქციონზე 40 მილიონი დოლარის გაყიდვას აანონსებს. საჭიროების შემთხვევაში კი ამავე განცხადების მიხედვით ბანკი ინტერვენციებს მომავალ დღეებშიც მიმართავს. თუ გაცვლითი კურსიდან მომდინარე წლეხი ინფლაციაზე შენარჩუნდება, ეროვნული ბანკი ასევე გაამკაცრებს მონეტარულ პოლიტიკას. ეს ინფორმაცია გუშინ საღამოს 6 საათის შემდეგ თავად ეროვნული ბანკის მიერ გავრცელებულ განცხადებაში იყო აღნიშნული. ამ განცხადებამდე ძალიან ბევრი ითქვა იმ პრობლემურ საკითხზე, რაც ლარის კურსს უკავშირდება დოლართან მიმართებით. მათ შორის 1 აგვისტოდან დისტრიბუტორების დიდი ნაწილი იმპორტირებულ პროდუქციას 10%-ით გააძვირებს. ეს BMG-სთან სადისტრიბუციო კომპანია დიპლომატ ჰოლდინგის გენერალურმა დირექტორმა დიმიტრი შენგელიამ თქვა. ის ამბობს, რომ იყო მოლოდინი ლარის კურსი სტაბილურ ნიშნულამდე გაჩერდებოდა, თუმცა ბოლო პერიოდში ეროვნული ვალუტის მკვეთრმა გაუფასურებამ დღის წესრიგში დააყენა ფასების კორექტირება. თუ კურსი 2.85 ნიშნულამდე შენარჩუნდება, სადისტრიბუციო ბიზნესი შეძლებს ფასების შენარჩუნებას, თუმცა 1 დოლარის ღირებულება თითქმის 3 ლარს გაუტოლდა და შესაბამისად ფასების უსრელად შენარჩუნება ვეღარ ხერხდება, რადგან დისტრიბუტორები სერიოზულ ზარალს განიცდიან, ამბობს შენგელია. ისევ განცხადებამდე ითქვა, რომ კვერცხიდა ქათამის შესაძლოა ასევე 5%-ით გაძვირდეს. მეფრინველთა ასოციაციის ხელმძღვანელმა ზურაბ უჩუმბეგაშვილმა ისაუბრა. ამასთან დაკავშირებით ის აღნიშნავს, რომ პროდუქცია ფასი იმ შემთხვევაში გაიზრდება, თუ ლარის კურსის რყევები გაგრძელდება და ნიშნული არ დასტაბილურდება. დევალვაციის პირობებში ელექტროენერგიასა და გაზის სამომხმარებლო ტარიფის გადახედვაც გარდაუვალია. ეს უკვე ინდუსტრიული ჯგუფის ფინანსურმა დირექტორმა ზურაბ გელენიძემ თქვა. ის აღნიშნავს, რომ თავისუფალ ბაზარზე ინტეგრაციის პირობებში ქვეყანას მოუწევს თურქეთთან, სომხეთთან და სხვა მეზობელ ქვეყნებთან თავისუფალ ცურვაში ყოფნა და ფასების თავისუფალი გადადინება, რაც საერთო გათანაბრებას გამოიწვევს.იდან გამომდინარე, რომ ზოგადად ადგილს თვალნათილი გვაქვს ახლა დევალვაციის პროცესი, ალბათ გარკვეულწილად ენერგომატარებლებზე ეს ყველაფერი აისახება, მით უფრო რომ საქართველოს ენერგობალანსში როგორც გაზის, ასევე ელექტროენერგიის მნიშვნელოვანი არის იმპორტის კომპონენტი, ხდება ვალუტაში ანაზღაურება, შესაბამისად უკვე რაღაც გარკვეულ ცვლილებებს სამომხმარებლო ტარიფში უნდა ველოდოთ.
საქსეთის განახლებული მონაცემების თანახმად საავადმყოფოებში საწოლების რაოდენობა ქვეყნის მასშტაბით გაზრდილია. საქართველოში 2018 წელს ფუნქციონირებდა 271 საავადმყოფო, 16000 საწოლი ფონდით საავადმყოფოებში დაყოვნების მაჩვენებელმა კი შეადგინა 4,9 დღე, დატვირთვამ 187,2 დღე. საქსეთის მონაცემებს დეტალურად რომ ჩავხედოთ, ამბულატორიულ პოლიკლინიკური დაწესებულებების რაოდენობა 2283-ია. დაწესებულებებში ექიმთან მიმართვების რიცხვი წლის განმავლობაში 12260 უტოლდება, რაც 6.7%-ით მეტია, ვიდრე 2017 წლის შესაბამისი მაჩვენებელი. გასული წლის მონაცემებით საქართველოში დასაქმებული იყო 31400 ექიმი, ძირითად პერსონალზეა საუბარი, რაც წინა წლის შესაბამის მაჩვენებელს 3995 ერთეულით აღემატება, ანუ პროცენტულად 14.6% იყო მატება. 2018 წელს წინა წელთან შედარებით საქართველოში პირველად დადგენილი დიაგნოზით რეგისტრირებული დაავადებების რიცხონება კი 1.9%-ით გაიზარდა. ბოლო 10 წლიანი პერიოდის განმავლობაში ეს მაჩვენებელი მაქსიმალურ ნიშნულს 2015 წელს აღწევდა. 2017-თან შედარებით პირველად დადგენილი დიაგნოზით მოსახლეობის ავადობა დაავადებათა ძირითადი ჯგუფების უმეტესობაში ზრდის ტენდენციას ავლენდა. კერძოდ ზოგიერთ ინფექციური და პარაზიტული ავადმყოფების რაოდენობა გაიზარდა 14.1%-ით, სიმსივნების 10.3%-ით, საჭმლის მომნელებელი სისტემის ავადმყოფობების ზრდა იყო 30.7%-ით, კანისა და კანქვეშა ქსოვილის ავადმყოფობების 5.6%-ით, ძვალსის ძარღვთა სისტემის და შემართებელი ქსოვილების ავადობების 5.6%-ით, ასევე შარდ-სასქესო სისტემის ავადმყოფობა გაიზარდა 3.8%-ით, ორსულობის, მშობიარობის და ლოგინობის ხანის 14.1%-ით და პერიტარულ პერიოდში წარმოშობილი ცალკეული მდგომარეობების 57%-ით. ტრამვების შემთხვევაში მოწამლები და ასე შემდეგ ზრდა არის 53.9%-ით დაფიქსირებული. ავადობის 20 ძირითადი ჯგუფიდან მოსახლეობაში ყველაზე მეტად გავრცელებული არის სუნთქვის ორგანოების დაავადება, ასევე საჭმლის მომნელებელი სისტემის და სისხლის მიმოქცევის სისტემის ავადმყოფობები. საქართველოში სანერგემეურნეობების სერტიფიცირების ერთიანი სისტემის შემუშავება ხდება. ამისათვის ახალ პროექტს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო გაეროს სურსათის და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის მხარდაჭერით იწყებს. პროექტი, რომლის საწყის ეტაპზეც მრავალწლოვანი სანერგემეურნეობების სერტიფიცირების სტანდარტი შემუშავდება, სურსათის ეროვნული სააგენტოს, სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის და სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტოს ჩართულობით განხორციელდება. კინძმარაულის, ახაშენის, მუკუსანის და ყვარლის მიკროზონების ყურძნის საწარმოებში ჩაბარება ვენახების კადასტრების ამონაწერის საფუძველზე მოხდება. ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე ლევან მუხუზლა ამბობს, რომ ღვინის ხარისხის უზრუნველყოფისათვის ამ მიკროზონებიდან ჩასაბარებელი ყურძნის რაოდენობა ღვინის მწარმოებელი სხვა ქვეყნების გამოცდილების მსგავსად 1 ჰექტრიდან არა უმეტეს 10 ტონით განისაზღვრება. 10 ტონაზე მეტი რაოდენობის და კადასტრის ამონაწერის გარეშე ჩასაბარებელი ყურძენი კი შეფასდება როგორც ჯიშური ღვინის საფერავის მასალა. კადასტრის ამონაწერის დამოწმების მიზნით 2019 წლის 1 სექტემბრამდე მევენახეებმა მუნიციპალიტეტების სოფლებში არსებულ შესაბამის სამსახურებს უნდა მიმართონ. ღვინის თემას ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით გალტენ ტაგარტის კვლევით, თუმცა იქამდე ლევან თაღიაშვილი გვერდება, სამსუნგის ოპერაციული მოგება განახევრებულია და მისი აქციების ფასით იკლებს მეორე კვარტლის ფინანსური მონაცემების შედეგების გამოქვეყნების შემდეგ. ლევანი, რა თქმა უნდა, ამ სიახლეს არ გამოტოვებდა და ის გვერდება ვრცელი ანალიზით, რომელიც CNN მანიზე დაყნობით მოამზადა, როგორც ჩემთვის არის ცნობილი. ლევან, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მშვიდობის კიდევ ერთხელ. რამდენიმე დღის წინ კომპანიებმა მეორე კვარტლის ფინანსური მონაცემები გამოაქვეყნეს და მისი შედეგები Samsung-ს საკმაოდ ძვირად დაუჯდა. როგორც CNN მანიწერს, მისი საოპერაციო მოგება 56%-ით შემცირდა. ამან დაახლოებით ცალ აქციაზე ფასი $1 დააგდო და გაზაფხულის შემდეგ ყველაზე დიდი ვარდნა დაფიქსირდა. ჯამში აქციები რამდენიმე საათში 3.3%-ით გაუფასურდა. სტატიაში ვკითხულობთ, რომ ყველაზე დიდი პრობლემა კომპანიას ჩიპების ბიზნესში აქვს, რადგან მასზე მოთხოვნა შემცირებულია. დაბალი მოთხოვნა იწვევს ფასის ვარდნას და კომპანიის მიერ გათვლილი სავარაუდო შემოსავლებიც აღარაა მიმზიდველი. გარდა ამისა, ახალი smartphone Galaxy
საათი მოლოდინებს ვერ ამართლებს და შედარებით მცირე რაოდენობით იყიდება. ასევე ექსპერტები აქაც ჩინეთ-ამერიკის საოჭრო ომს ასახელებენ ერთ-ერთ შემაფერხებელ ფაქტორად. Samsung-ის ოპერაციული მოგება მეორე კვარტალში 6.6 ტრილიონი კორეული ვონი, ანუ 5 მილიარდ 600 მილიონი დოლარი იყო. არადა შარშან მოგება 12 მილიარდს საკმაოდ აჭარბებდა. გარდა ამისა, ერთი წლის განმავლობაში შემოსავლებით შემცირებულია, თუმცა აქ კლება შედარებით ნაკლები გვაქვს, მხოლოდ 4% და ჯამში ეს რიცხვი 13 მილიარდ 600 მილიონზე მეტია მხოლოდ მეორე კვარტალში. ფასის კლება მეხსიერების ჩიპებმა გამოიწვია დატა ცენტრების ძირითადი მომხმარებლებისგან, ვერ მივიღეთ შესაბამისი შემოსავალი და დანაკარგი ვერ ავანაზღაურეთ. მესამე კვარტალში ველოდებით მოთხოვნის გაზრდას, რადგან ახალი კომპანიები მაღალი ვოლატილობის გამო თავს იკავებენ გარკვეული ქმედებების განხორციელებისგან, ნათქვამია კომპანიის მიერ გაკეთებულ განცხადებაში. Აღსანიშნავია, რომ ეს პროცესი ჯერ კიდევ წლის დასაწყისში შეეწყო კომპანიას, როდესაც პირველ კვარტალში ოპერაციული მოგება 60%-ით დაეცა. კორეული ტექნოლოგიური გიგანტი საკუთარ განცხადებაში იმასაც ამბობს, რომ გლობალურ ეკონომიკაზე ძალიან დიდი წნეხია, რაც მოთხოვნას სერიოზულ ზიანს აყენებს. ასევე მომხმარებლები, როგორც ჩანს, ნაკლებ ყურადღებას აქცევენ სმარტფონების ბაზარს და გარკვეული პოლიტიკური შეზღუდვების გამო ტელეფონების გაყიდვების რაოდენობაც მცირდება მთელი მსოფლიოს მასშტაბით. კიდევ ერთი დამახასიათებელი ქცევა, რაც ბაზარზე შეიმჩნევა, ესაა IAP სერიის სმარტფონებზე მოთხოვნის ზრდა. როგორც ჩანს, ბიუჯეტური მობილური ტელეფონები უფრო პოპულარული ხდება ნელ-ნელა მსოფლიოში და პრემიუმ ტიპის პროდუქტები ნაკლებად იზიდავს ადამიანებს. პრობლემებშია გახოვული ჩინური Huawei-ს, რომელსაც ევროპასა და ამერიკაში შეზღუდვები აქვს დაწესებული შეერთებული შტატების ზეგავლენის გამო. მაგრამ როგორც ტრამპმა აღნიშნა, მის მიერ გაკეთებულ ბოლო განცხადებებში Huawei მალე ჩვეულ რეჟიმში გაგრძელებს ფუნქციონირებას, რადგან ამერიკა და ჩინეთი მოლაპარაკებებს განაახლებენო, ასე დაიბარა ამერიკის პრეზიდენტმა. Apple-საც ვერ ავწდებით ბოლოს, როცა სმარტფონებზეა ლაპარაკი. ბოლო წლების განმავლობაში პირველად მისი გაყიდვებით შემცირებულია 12%-ით, თუმცა ჯამური შემოსავლები 1%-ით გაიზარდა. კომპანია დიდი ხანია მიხვდა, რომ ინოვაციურ ავანგარდს კარგავს სმარტფონების ბაზარზე და ცდილობს სხვა წყაროებით შეივსოს დანაკლისი. ამით იყო გამოწვეული ტელევიზიის ხაზის გააქტიურება, სიახლეები პერსონალური კომპიუტერების გარშემო და ასე შემდეგ. ასევე Apple-მა Intel-ის კუთვნილებაში მყოფი სმარტფონების მოდემის ხაზი შეიძინა $1 მილიარდ, რადგან უკეთესი ინტერნეტი ჰქონდეს ახალ iPhone-ს. ასეთია ამჟამინდელი ვითარება ბაზარზე, თუმცა მთავარი დრაივი და ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი სიახლეები უფრო შემოდგომაზე გველოდება, როცა კომპანიები ახალი სმარტფონებით წარსდგებიან და საკუთარ შესაძლებლობებს კიდევ ერთხელ დაგვანახებენ. მადლობა ლევანს და როგორც დაგვერდით, ღვინოს უბრუნდებით, ღვინის და სპირტიანი სასმელების სექტორში არსებული ვითარება და ადგილობრივი და საექსპორტო ბაზრების განვითარების პოტენციალი, სექტორის ძირითადი ფინანსური ინდიკატორები, საექსპორტო ბაზრები და მათზე დამოკიდებულება. გალტენ ტაგარტმა ახალი კვლევის პრეზენტაცია გამართა. მასალა, რომელშიც გაანალიზებულია ქართული ღვინის და სპირტიანი სასმელების პოზიციონირება ტოპ საექსპორტო ბაზრებზე და რუსეთზე დამოკიდებულების გამსაზღვრელი ფაქტორები, საზოგადოებას საგანგებოდ შერჩეულ გარემოში წარუდგინეს. დილიდან ღვინის და მარნის ატმოსფეროს გითხრათ, მაგრამ კვლევის შედეგების და მთავარ ფიგურებზე აუცილებლად უნდა ვისაუბროთ საქმიანი დილის ეთერშიც. ევა ბოჭორიშვილი, გალტენ ტაგარტის კვლევების დეპარტამენტის უფროსი და მარიამ ჩახვიშვილი, გალტენ ტაგარტის ანალიტიკოსი შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით, მადლობა ამის რომ ხართ ჩვენთან ერთად. მithumedes ბევრი კვლევა ქონდათ ბოლო პერიოდში საკმაოდ მოცულობითი და რაწმებული ვარ, რომ ამ ზაფხულის ფონზე ძალიან მნიშვნელოვანი არის საზოგადოებისთვის ამის გაზიარებაც. მოდი დავიწყოთ თვითონ ღვინოსთან დაკავშირებული კვლევის მნიშვნელობით. მე მგონი პირველი არის ხო გალტენ ტაგარტის ამ მიმართულებული კვლევა ჩვენ ღვინის სექტორზე გავაკეთეთ 2014 წელს, ანუ მას შემდეგ რაც რუსეთის ბაზარი გაიხსნა და ძალიან აქტუალური გახდა. შარშანაც გვქონდა ჩვენ ასევე ღვინის კონფერენცია საქართველოს ბანკთან ერთად, ანუ მეღვინეების მონაწილეობით და დღეს წელს ახლა რა სიახლეთ შევთავაზეთ ბაზარს, ანუ რა თქმა უნდა აქტუალურია ღვინის სექტორი ან ბოლოდროინდელი მოვლენების ფონზე. აგრეთვე დავამატეთ სპირტიანი სასმელების კატეგორია, რაც ასევე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იყო კონფერენციის მონაწილეებისათვის. ანუ უნდა ითქვას, რომ ეს არის თვითონ გამოქვეყნებული, რაც გვაქვს მეორე კვლევა არის უბრალოდ დამატებულია აქვე სპირტიანი სასმელების ნაწილიც. აუცილებლად ამასაც შევხვდით, მაგრამ მოდი დავიწყოთ ღვინით. ღვინისა და სპირტიანი სასმელების სექტორი საქართველოს ეკონომიკაში. და მივყვებით ემატურად, იმიტომ რომ საკმაოდ მოცულობითი არის. რა წილს იკავებს ქვეყნის ეკონომიკაში ღვინო, გარდა ამისა, რომ ჩვენთვის ემოციურად და პოლიტიკურად ძალიან მიჯაჭვულები ვართ ამ თემასთან და ტურისტულადაც განსაკუთრებით. ეკონომიკის წილში რა პოზიცია აქვს ღვინოს?
ანუ შევხედოთ თვითონ ღვინის სექტორს და ბიზნეს სექტორში შევხედოთ დაახლოებით 900 მილიონი ლარი არის შემოსავლები, ანუ თვითონ ბიზნეს სექტორთან რო ავიღოთ წინ, ანუ არ არის საკმაოდ მოცულობითი, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ღვინო არის ნომერი მეოთხე საექსპორტო პროდუქტი და ბრენდი ჩვენ რაც გამოვთვალეთ არის ნომერი მერვე საექსპორტო პროდუქტი, ანუ ეკონომიკისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. კიდე იმ ფაქტორიდან გამომდინარე, რომ ანუ რეექსპორტები რო გამოვრიცხოთ ჩვენი ექსპორტიდან, რაც არის ეს მანქანები, სპილენძი და ასე შემდეგ, კიდე უფრო წინ ინაცვლებს ეს პროდუქცია. ანუ ღვინო არის მეორე საექსპორტო პროდუქტი და ბრენდი არის მეოთხე საექსპორტო პროდუქტი. ანუ მაღალ ღირებულებას ქმნიან ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაში და აგრეთვე ის რაც აუცილებელია უნდა აღვნიშნოს, რომ საკმაოდ ბევრი კომპანია არის ღვინის სექტორში, რომელიც ფუნქციონირებს დაახლოებით 380 კომპანია და ასაქმებს 7500 ადამიანს. ანუ თვითონ ახლა ეკონომიკის წილი რომ გამოვითვალოთ, ანუ ის რაც ბრუნვა აქ არ არის თვითონ წილი არ აქვს დიდი, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ნომერ მეოთხე საექსპორტო პროდუქტია და შექმნილი დამატებული ღირებულება ქვეყანაში მაღალი, ანუ განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. რადგან უყურებთ თქვენს მომზადებულ ცხრილებს, შემოსავალი და მოგება 2015 წლის ვარდნის შემდეგ ფაქტობრივად შეუქცევადად არის მზარდი. რა მოხდა 2015 წლის შემდეგ და მინდა რომ წლევანდელი წლის ფაქტობრივად ის შესაძლო ემბარგოს ანალიზიც გავაკეთოთ. დღეს სადავართ და რა თქვათ რეალობის წინაშე არის ღვინის სექტორი? ეხლა ბოლო წლებში რა შევხედოთ, ანუ ბოლო 5 წელი, ანუ ჩვენ ვიყავთ 2013 წელი, როდესაც რუსეთის ბაზარი გაიხსნა და იმას რო შევადაროთ. ახლა იმიტომ რომ კიდევ უფრო წინა წლები რა ვიყოთ, უფრო დიდი ზრდა გვექნება. რომ დაახლოებით ანუ გაორმაგებული არის სექტორის შემოსავლები, საკმაოდ მაღალმომგებიანი სექტორია და ანუ ერთი თავისებურება რაც აქვს არის ის, რომ ანუ როგორც აღვნიშნეთ, საკმაოდ ბევრი კომპანია ფუნქციონირებს ამ სექტორში, შაშან ქონდა რეკორდული მომავალი და ადგილობრივი ბაზარი მწირია. ხა ეს ჩვენი მოხმარება ადგილობრივ ბაზარში მწირია და ძალიან არის დამოკიდებული სექტორი ამიტომ საგარეო ბაზრებზე და დაახლოებით შემოსავლების 85%-ს ვაგენერირებს საგარეო სექტორიდან, ანუ ამ პროდუქტების ექსპორტიდან. შესაბამისად მნიშვნელოვნად დამოკიდებული ვართ საგარეო ბაზარზე და ამ ეტაპზე, ანუ რასაც უყურებთ 2013 წლიდან მას შემდეგ რაც რუსეთთან ახლდა სავაჭრო კავშირები, რუსეთის წილი არის და რუსეთზე დამოკიდებულება ღვინის ექსპორტში არის მნიშვნელოვანი დაახლოებით 60%-ია და ამ ეტაპზე დღის წესრიგში დგას, რომ მოხდეს ბაზრების შემდგომი დივერსიფიცირება. ეხლა ბოლო პერიოდში რასაც უყურებთ, ამ დადებითი ტენდენციები არის ის, რომ ან სხვა არატრადიციულ ბაზრებზე ეს იქნება რუსეთის გარდა პოსტსაბჭოთა ქვეყნების გარდა, ანუ გასამაგებულია ღვინის ექსპორტი და აქ მე გამოვყოფდი, რომ ჩვენი კვლევის წერის პროცესში ჩვენ გამოკითხვა ჩავატარეთ, დაუკავშირდით ღვინის მწარმოებლებს, რომ ანუ მათგან გაგვეგო თუ რატო ხდება, რომ ანუ რუსეთზე დამოკიდებულება, ანუ წლიდან წლამდე მზარდია, მიუხედავად იმისა, რომ სხვა ქვეყნების ათვისების კუთხითაც გვაქვს პროგრესი. ანუ აქ უნდა გამოყო რუსეთის დამოკიდებულების კუთხით ორი ფაქტორი, ერთი ის, რომ ქართული ღვინო რუსეთში საკმაოდ პოპულარულია და ძველი სავაჭრო კავშირები ძალიან სწრაფად აღდგა 2013 წლიდან, მას შემდეგ რაც გაიხსნა რუსეთის ბაზარი. და კიდე მესამე ფაქტორი შეგვიძლია დავამატოთ, რომ საკმაოდ ახლოს არის ლოგისტიკა არის მარტივი. ანუ შესაბამისად ანუ ამ ჩვენი კვლევის ერთ-ერთი ალბათ მნიშვნელოვანი ნაწილი არის თუ რას გრძნობენ ღვინის მწარმოებლები და როგორ უყურებენ რუსეთზე დამოკიდებულების შემცირებას და ამ საკითხებზეც გვაქვს ჩვენ გამახვილებული ყურადღება, ანუ ყველა ასახელებს, რომ ანუ თვითონ ბრენდის პოპულარიზაცია და გასაღების ქსელების დივერსიფიცირება, ანუ ამ კუთხით მუშაობა არის საჭირო სხვა ბაზრებზე, ანუ რაც ძალიან სასიხარულო იყო ყველა აღნიშნავდა ყველა კომპანია, რომ ანუ თვითონ ტექნიკური პრობლემები არ არსებობს, ანუ ყველა ქვეყანასთან გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებას, ქართული ღვინო აკმაყოფილებს სხვადასხვა ხარისხის მაჩვენებლებს, რაც ამა თუ იმ ქვეყანას გააჩნია და ეს არის საკმაოდ
სიამოვნო და რაც თქვი, თავარი პრობლემა არის ცნობადობის ან ქართული ღვინის ცნობადობის გაზრდა სხვა ქვეყნებში და გასაღების არხებზე მუშაობა. მარიამ, ყველა მიმართულებით სპირტიანი სასმელების შემთხვევაში ცოტა განსხვავებული ვითარება გვაქვს, მიუხედავად იმისა, რომ მაინც დიდი რაოდენობით გადის საქართველოს, მაგრამ თუ შევადარებთ, ანუ ღვინოსთან შედარებით სხვა დანარჩენი სასმელები არ არის ესეთი მოცულობით საექსპორტო, ანუ რა შედარება შეგვიძლია გავაკეთოთ? სპირტიანი სასმელები არის ჩვენ ძირითადად უყურავთ ბრენდის, იმიტომ რომ ყველაზე დიდი წილი ამაში ამ პროდუქტში ბრენდის აქვს. ბრენდის სახით გადის როგორც ბოთლში ჩამოსხული ბრენდი, ასევე საბრენდე სპირტი და საკმაოდ მრავალფეროვანი მიმართულება აქვს ჯამურად რა ვიღოთ. გადის როგორც რუსეთსა და უკრაინაში, ასევე საფრანგეთი, ესპანეთი და სომხეთი არიან შემდეგი დიდი მიღები ჩვენი ექსპორტის და საკმაოდ დიდია ამ ქვეყნების წილიც. ბრენდის შემთხვევაში რუსეთსა დამოკიდებულება გვაქვს მხოლოდ 20%-იანი, ბოთლის ბრენდი გადის მხოლოდ რუსეთში. დანარჩენი მიმართულებით გადის, ანუ უკრაინაში ორივე ტიპის ბრენდი გადის, საფრანგეთსა და ესპანეთში გადის მხოლოდ საბრენდე სპირტი და იქაც 20% გადის ჩვენი ექსპორტიდან და მნიშვნელოვანია, რომ ისინი მე იყენებენ ამ ბრენდის, თავიანთი ბრენდის წარმოებისთვის, ახლა საფრანგეთი ნომერ პირველი ექსპორტიორი და მწარმოებელი არის ამ ბრენდის, თუმცა რო შევხედოთ იმათი იმპორტს, რომელიც დაბალი არის შედარებით, მაგრამ საქართველო არის ნომერ პირველი იმპორტიორი იმ ქვეყანაში. ასე ვთქვათ, ეს გზა საქართველოს ათვისებული აქვს და კიდევ არის პოტენციალი რა კიდევ უფრო მეტი დავით. მე აღვნიშნებ საუბარი ძალიან საინტერესო საუბრის შედეგები ძალიან საინტერესო არის მათ შორის, როცა დივერსიფიკაციაზე საუბრობ და შესაძლებლობაზე. აი ამ დივერსიფიკაციის ნაწილმა ფაქტობრივად მოახერხა ის, რომ შარშან სუბსიდირება მევენახეებისათვის იყო ფაქტობრივად მინიმალური თუ არ ჩავთვლით იმ რაღაცა ერთ კონკრეტულ საწარმოებში ჩაბარებულ კონკრეტულ გაფუჭებულ შედარებით თქვათ დაბალი ხარისხის ყურძენზე. ამ ფასმა ზოგადად ყურძნის ფასმა მევენახეების შემთხვევაში რა სურათი აჩვენა წლების განმავლობაში? ამდენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი წეღანაც ვსაუბრობდი წლევანდელი რთველის მოლოდინებზე და უკვე განსხვავებულად აღწერაზე ღვინის დასაყენებელი თქვათ მასალის, ანუ ბრენდების მიხედვით. რა ხდება ბაზარზე და რას გვიჩვენებს ყურძენი? მნიშვნელოვანი კომპონენტი არის ღვინისა და ბრენდის წარმოებაში. ამ კომპონენტის გარეშე ვერც ხარისხი იქნება და ვერც წარმოება გაიზრდება და ვერც ექსპორტი. ჩვენ რასაც ვყავთ, შარშან იყო რეკორდული წელიწადი, 245,000 ტონა ჩაიბარა სექტორმა, რაც თითქმის გაორმაგება არის წინა წელთან შედარებით. მიუხედავად იმისა, რომ სუბსიდია არ იყო, მაინც მთლიანად მოხდა ამ ღვინის ათვისება იმ ნაწილს თუ არ ჩავთვლით, რომელიც აღნიშნა. იდეაში რო ვუყურებთ სტატისტიკას, მზარდი ტენდენცია არის ყურძნის ფასი იზრდება, რაც ისახება საბოლოო ფასებშიც. თუმცა აქ ჩვენ რასაც ვუყურებთ, რო შევადარეთ სხვა ქვეყნებს, იმის გამო რომ თვითონ ვენახების მფლობელები არიან წვრილი მეწარმეები, არ გვაქვს მასშტაბის ეკონომიურობა და ტექნოლოგიური პროცესები ჩვენთან ნაკლებად განვითარებულია, რომ შევადაროთ 1 ჰექტარზე მოსავლიანობა საქართველოში და დაუშვათ ევროპის ქვეყნებში ან მსოფლიოში საშუალო რაც არის, დაახლოებით 2.5-ჯერ და 6-ჯერ ჩამორჩებით მოსავლიანობით. სხვა პროდუქტებზე ბევრად მეტი არის ეს ჩამორჩენი. მე იმის თქმა მინდა, რომ ტექნოლოგიების გამოყენების საშუალებით საქართველოს აქვს პოტენციალი, რომ გაზარდოს 1 ჰექტარზე მოსავლიანობა და კიდევ უფრო მეტად გაიზარდოს ყურძნის მოსავალი, რაც გადაითარგმნება მერე ღვინისა და ბრენდის წარმოებაში. და აქაც როცა ევალს აღნიშნულ გამოკითხვაზე ვსაუბრობთ, მნიშვნელოვანი არის, რომ რაღაცნაირად ტექნოლოგიები მეტად გამოიყენან, რაც ხარისხის სტაბილურობასაც უზრუნველყოფს თვითონ ყურძენში და უკვე წარმოებასაც გაზრდის. რასაც თქვენ აღნიშნავთ სახეობებზე მეტი ყურადღების გადატანა, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც თვითონ სუბსიდირებას აღარ საჭიროებს დარგი, ასე ვთქვათ, მაშინ ყურადღება სახელმწიფოს გადადის უკვე საექსპორტო ბაზრების ათვისებაზე და ღვინის ეროვნული სააგენტო ამ კუთხით მუშაობს და იმაზე, რომ ხარისხი იყოს კარგი და ჩვენ გვაქვს 18 protected designation of origins ეძახიან, ანუ ადგილწარმოშობის ღვინა, რომელიც არის, ასე ვთქვათ, საქართველოს სახე მსოფლიო ბაზარზე, განსაკუთრებით იმ ბაზრებზე, სადაც ესეთ რაღაცებს ძალიან დიდი ყურადღება ექცევა ევროპის ბაზრებზე. ამიტომ კარგად არის შესაძლებელი ადგილწარმოშობის თემები და
ხო, ზუსტად აქეთკენ გადაიტანეს ყურადღება და იმედია ეს გააგებას მოხდება, რომ საზღვრები არის რამდენადაც ვიცი, მათ შორის დასკენ, მაგრამ თქვენ მცირე მწერლობები ახსენეთ, რომელიც ტურიზმისათვის ძალიან მნიშვნელოვანი არის გარდა საერთო თქვა საექსპორტო ნაწილზე. რა გავლენა გამოიკვეთა ტურიზმისა და ღვინის წარმოების კავშირში, რა საჩვენებს? არის ერთი ძალიან საინტერესო, როდესაც ჩვენ უყურებთ ადგილობრივ ბაზარს და ადგილობრივ ბაზრის მოხმარება რამდენი არის ერთ სულზე, ხო? ზოგადად რო შევადაროთ ამ საქართველოს და სხვა ქვეყნებიდან დაახლოებით 19 ლიტრია ერთ სულზე მოსახლეობა, 15 ზემოთ ასაკის მოსახლეობაზე და აქ ტურისტებიც შედიან, ანუ საინტერესოა და ძალიან ჩამორჩებით ამ ერთ სულზე მოსახლეობა. მიუხედავად იმისა, რომ ღვინისმელი ხალხი ვარ, ძალიან ჩამორჩებით სხვა ქვეყნებს, მაგალითად პორტუგალიაში ეს არის 60 ლიტრი, საფრანგეთში 56 და ასე შემდეგ. და საინტერესო ტენდენცია, რომ ბოლო წლებში ეს ადგილობრივ ბაზარზე მოხმარება და აქ შემცირების ტენდენცია, მიუხედავად იმისა, ჩვენ რო ვიცით, რომ ტურისტების მხრიდან ეს დანახარჯები საკვებზე და სასმელზე არის განსაკუთრებით მზარდი და ღვინის ტურიზმიც ვითარდება წლიდან წლამდე. და ახლა ჩვენ ანუ ოფიციალურ სტატისტიკას რასაც უყურებთ და რო გვინდა რომ ახსნათ რამ გამოიწვია ადგილობრივ ბაზარზე გაყიდვების შემცირება, ერთიან ცალსახად უკავშირებთ იმას, რომ მოხმარებთან თვითონ ქართველების ქცევაც შეიცვალა, უფრო მეტი გადაერთო მაღალი ღირებულების ბოთლის ღვინოს მოხმარებაზე, რომელიც შედარებით ძვირია, ანუ ფასებსაც შევხედოთ 2013 წლიდან გაზრდილია. კულტურა შეიცვალა, დავასკვნათ და თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეგ არის და მე თითქმის დარწმუნებული ვარ, რომ მოსახლეობის ქცევა ღვინისმასთან დაკავშირებით შემცირებულია. ანუ თუ 2013-ში ერთ სულზე მოხმარება იყო 28 ლიტრი და დღეს არის 19 ლიტრი. რასაც უყურებთ ოფიციალური სტატისტიკით, ცოტა გამოვიყვანეთ რაღაცები, მაგრამ თანხობრივად რა უყურებთ, თანხობრივად ადგილობრივ ბაზარი ამ ესეთი მნიშვნელოვანი შემცირება არ არის, რაც ითარგმნება პირდაპირ იმაში, რომ გადასულებრივად უფრო მაღალი ხარისხის ძვირიან სასმელზე, ძვირიან ღვინოზე. ან თვითონ ფასის გაზრდა ესეთი მაღალი არ იყო. რაღაცა ზრდა იყო და უშუალოდ ჩამოსასხმელი ღვინო თუ ადრე იყო რაღაცა 2.80, ეხლა 3.40-ზე ავიდა, მაგრამ საშუალო ფასი და ბოთლის ფასი ეხლა 13 ლარი არის საბოლოო, მაგრამ ეს ზრდა არ არის ისეთი, რომ ამ სექტორის ესეთი ცვლილება გამოეწვია. ამიტომ მაინც მივდივართ იქამდე, რომ რიცხვები რამდენად საინტერესო მასალა არის, რომ შეგვიძლია რომ კულტურული ცვლილება ისედაც ახალგაზრდებში ნაკლებად არის ტენდენცია იმდენისმის, როგორც ჩვენი მშობლების თაობაში იყო, ასე რომ ეს ახდენს გავლენას. ეს მეორე მხრივ კარგი არის, იმიტომ რომ რეალურად საქართველოში მეღვინეებისათვის, მევენახეებისათვის ბაზარი თავისუფალია საიმისოდ, რომ ეს კულტურა ცოტა უფრო თქვათ განსხვავებული ხარისხით იყოს, თუნდაც იგივე ევროპულ მაჩვენებლებს რომ მარკეტინგს აძლევს მეტ საშუალებას, რომ სეგმენტაცია გააკეთოს სხვადასხვა ტიპის მოხმარებელს. ადრე ღვინო მთავარია კაი ხარისხის ყოფილიყო და ეხლა გუშინდა კონფერენციაზეც მაგაზე ქონდა აქცენტი გაკეთებული, რომ უფრო მეტი ყურადღება ექცევა მარკეტინგს, ვისთვის აკეთებ პოზიციონირებას, ვიზი ახდენ გაყიდვას და უკვე შეიძლება ახალგაზრდული ღვინოები ცალკე გაჩნდნენ და სტანდარტული ღვინოები ცალკე. უკვე გაჩნდა ძალიან საინტერესო შეფუთვით და ინიციატივები. ტურიზმზე დავაყალიბეთ, რომ ჩვენ როცა ვუყურებთ რამ შეიძლება გაზარდოს ადგილობრივ ბაზარზე მოთხოვნა, ერთ-ერთი ფაქტორი არის ტურისტები, იმიტომ რომ ტურისტები რო ჩამოდიან და ღვინოს მოიხმარენ, თუ ჩვენ ღვინის ტურიზმზე გავაკეთეთ აქცენტი, მაშინ იმათი ჩამოსვლის შედეგად მოხმარებული ღვინოც გაიზრდება. ჯერჯერობით არ გვაქვს თქვათ ოფიციალური სტატისტიკა, რომ გავაკეთოთ განსხვავება ტურისტების მოხმარებული თქვათ სასმელი და ესე ვერ მიჩნევთ. ჩვენ დაახლოებით შეგვიძლია დავინახოთ. მაგრამ ცალსახად ახლა უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ რასაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ ტურისტების მიერ ჩვენი ღვინის მოხმარება გაზრდილია, უბრალოდ ვერ გამოვყოფთ ამას, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ ამ ტურისტების ციფრებში ამ დინამიკას, უბრალოდ ადგილობრივ, კიდევ ერთხელ დავაკონკრეტებთ, რომ ეს ადგილობრივი მოხმარებლის მიერ ქართული ღვინის მოხმარების შემცირების ხარჯზე ვფიქრობთ, რომ არის ეს შემცირება, რაც გვაქვს ადგილობრივ გაყიდვაში. ძალიან საინტერესო ანალიზია, მართლა ძალიან საინტერესო რიცხვები არის, მაგრამ ეხლა ისევ მინდა რომ საექსპორტო ბაზრებს დავუბრუნოთ, 53 ქვეყანაში ხედავთ ზუსტად მახსოვს ღვინოს. ეხლა ვახსენეთ, რომ რუსეთი მაინც ძალიან დიდ წილს იკავებს, მაგრამ ეხლა წლების მიხედვით დინამიკას რო შევხედოთ, ქვეყნების მიხედვით რაოდენობის ზრდა იყო ბოლო 2 წელიწადში ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი, ამ რიცხვები რაც მეხსიერებიდან
გამართება, მაგრამ რამდენად იყო მოცულობების გადანაწილება ისეთივე დინამიკით, როგორც თქვა თუნდაც სხვა ქვეყანაში 10-20 ბოთლის გატანის გარდა ჩვენი ხრიდან ბაზრისაც და თანხმობრივადაც და ლიტრაჟითაც დიდი განსხვავება რიცხვებში არ არის. დაახლოებით 60% უჭირავს ორივე კუთხით რუსეთს. დაახლოებით 20% არის ასეთის ქვეყნები და დანარჩენი ქვეყნების წილი არის 20%. მაგრამ შეიძლება ვთქვათ, რომ 53 ქვეყანაში ზოგან შეიძლება რამდენიმე ბოთლი გადის, მაგრამ ჩამურად ამ არატრადიციული ბაზრების წილი არის 20% და ბოლო 5 წლის განმავლობაში ეს რიცხვი არის გასამაგებული. ჩვენ ზუსტად მაგას ვუყურებთ, რომ ეს აქ არის ძალიან დიდი პოტენციალი ზრდის, მაგალითად ჩინეთის ბაზარი თუ ადრე არ ფიქსირდებოდა ჩვენ საექსპორტო რანჟირებაში, დღეს არის მესამე საექსპორტო ბაზარი და 2019 წლის მონაცემს რო ვუყურებთ, შეიძლება უკრაინასაც გადაასწროს და მეორე გახდეს საექსპორტო ბაზარი. თანამ თვითონ ჩინეთის ბაზარი იმდანაც მზარდი არის და იმდანაც მსხვილი ბაზარი არის, რომ დიდი პოტენციალი გვაქვს იქ კიდევ გაზრდის. ჩვენი წილი იქაურ იმპორტში არის 0.7% და 3 მილიარდიანი ბაზარი არის დაახლოებით 2.8. რამდენად არის სხვაობა საფასო სეგმენტის მიხედვით ქვეყნებში ღვინის გადანაწილების და რამდენად არის სტერეოტიპი რიცხვების და იმ სტატისტიკის მიხედვით, რომელსაც თქვენ ფლობთ, სიმართლესთან ახლოს, რომ რუსული ბაზარი უფრო იაფიან ღვინოს მოითხოვს და სხვა დანარჩენი შედეგები. საშუალო ფასს შევხედოთ, დაახლოებით 13%-ით ნაკლები არის რუსეთის ბაზარი დანარჩენი ქვეყნების საშუალოსთან. საშუალოდ ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნები უფრო დაბალს იხდიან ვიდრე არატრადიციული ბაზრები. გემოვნებას რაც შეეხება რა ტიპის ღვინოებზე არის აქცენტი, უფრო მეტად წითელი ღვინის, თქვა მშრალი ღვინისკენ არის მიდრეკილება თუ? წითელი ღვინო არის ყველაზე პოპულარული, ჩვენ რასაც ვუყურებთ 75% დაახლოებით არის წითელი ღვინო, დანარჩენი არის თეთრი ღვინო. წითელი ღვინიდანაც იქაც იგივე პროპორცია, იქაც 60% გადის რუსეთის ბაზარზე, ასე რომ ის მითი რომ მხოლოდ რუსეთს მიაქვს წითელი ღვინო, ესეც არ არის თქვათ სწორი. იგივე პროპორცია არის ზუსტად რა პროპორციაც არის დანარჩენ სახეობებში და 50% არის ნახევარკველი და 25 აქაც წითელი მშრალი. და აზიაშიც მოთხოვნა, ანუ თუ ჩინეთის ბაზარისკენ ავიღებთ ეს, იქაც წითელი ღვინოები მოწონს და ამიჯერებენ უპირატესობას. და რასაც მინდა ხაზი გავუსვა არის, რომ აი რო ვამბობთ, რომ არატრადიციული ბაზრები გასამაგებულია, ჩვენ ზუსტად მაგას ვუყურებთ ჩვენს ანალიზში, რომ კიდევ რო გასამაგდეს მარტივად რო ავიღოთ, აქვს ამ ბაზრებს პოტენციალი, რომ რუსეთსაც გადაასწროს. ანუ დღეს რუსეთში გადასავალს 114 მილიონი დოლარის და რამდენად იგივე ტიპის ღვინოს გაიტანა ისტორია და ის თქვათ კავშირი მინდა დავინახო, რამდენად შეიძლება რომ ის ღვინო, რაც თქვათ რუსეთში გაგვაქვს, იმ სამი ჩამოთვლილი თქვათ დაბრკოლებიდან, სიმარტივის მიზეზებიდან რაც აღანებამ ჩამოთვალა, გადავლახოთ ეს სამი, მაგრამ ამ ბოთლში ჩამოსხმული ამ ღვინოს დამლევი ადამიანი იყოს სხვა ქვეყანაში, ანუ ის გემო და ის ხარისხი უნდათ სხვა ქვეყანაში. რამდენადაც გამოვიკითხეთ, ხარისხის პრობლემა არ არის, შეიძლება ამას საზღვარზეც ამოწმებენ, ვიდრე გავა ეს ნაწილი რაღაცნაირად ხარისხის პრობლემა დღეს აღარ დგას, ყოველ შემთხვევაში უმეტესობაში ალბათ ზოგიერთი იქნება დაბალი ხარისხისით, მაგრამ ესე ზოგადად და მასშტაბურად ხარისხის პრობლემა აღარ დგას. არის თვითონ იმ ბაზრებზე ცნობადობის პრობლემა, არის სავაჭრო კავშირების სირთულე და ამას ასახელებენ ერთ-ერთ ბარიერად და რეალურად ეს ურჩევნიათ, რომ სახელმწიფოს ძალისხმევა, თვითონ კომპანიების ძალისხმევა იყოს ერთობლივად მიმართული იქეთკენ, რომ მეტი სავაჭრო პარტნიორი გააჩინონ იმ ქვეყნებში, გაზარდონ ცნობადობა, მარკეტინგული კამპანიები და ასე შემდეგ. და მესამე კომპონენტი რაც იყო ხა ტერიტორიულ სიახლოვეს ორაფერს ვერ უზავთ, მაგრამ არის უკვე საშუალება ლოჯისტიკური არაერთი და მარტო ის რომ მეზობელი არის და მარტივი არის, არ უნდა იყოს გადამწყვეტი ფაქტორი. და ერთ დავამატებდი რომ ახლა შერეკითხვაც დასვი, რომ იგივე ღვინოს, რასაც რუსეთში ვყვიდით, გავყვიდით თუ არა, ახლა ჩვენ რასაც უყურებთ, რომ ყველაზე დიდი პოტენციალი აქვს აზიის ბაზარს, იმიტომ რომ ხა ევროპულ ბაზრებს შევხედოთ, ანუ აქ გაჯერებულიც არის თვითონ ბაზარიც და მოხმარებაც ისეთი მზარდი არ არის. ანუ სტაბილურია წლიდან წლამდე. ჩვენ თუ შევხედავთ და რომ ამ ჩვენი ექსპორტის სტრუქტურას, ღვინის სტრუქტურას დაახლოებით 75% ანუ წითელ ღვინოზე მოდის და ასევე ამ წითელ ღვინოზეა მოთხოვნა ჩინეთის და აზიური ბაზრების მიმართულებით, ანუ აქაც ვფიქრობთ, რომ რეალურად ანუ მარტივად შეგვიძლია მოვერგოთ ამ სხვა ბაზრებს, ანუ აქედან გამომდინარე შეგვიძლია. და რაც თავად თქვენს დაიწყეთ ამის პასუხი, ან რეზიუმირება მინდა გავაკეთოთ, თქვენ ამ სტატისტიკის ბოლოსაც გაქვთ მოცემული ის პერსპექტივები, რაც საქართველოს არის, მათ შორის ნიშური ქვევრის ღვინოს განვითარება, რაც ევროპულ ბაზარზე, ამ გაჯერებულ ევროპულ ბაზარზე შეიძლება უფრო მეტ პერსპექტივას აჩენდეს ქართული ღვინისათვის და ასე შემდეგ.
კვლევის თქვენეული ანალიზი, თქვენ რა სამომავლო პერსპექტივები დაინახეთ. აი მე ვენახისათვის, რომელიც ახლა უყურებს და თვითონ შეიძლება არც არის მწარმოებელი, მაგრამ იცის რომ 10 წელში უნდა გქონდეს ახალი მოსავალი და ვთქვათ ახლა გეგმავს რომ ახალი ვენახი გააშენოს, აი რა ტიპის ვთქვათ ყურძენზე უნდა გაკეთოს აქცენტი და ასე შემდეგ. რას აჩვენებს საერთო სურათი დღეს ღვინის ბაზრის? საერთოდ სურათი, ესე იგი ჩვენ თავარი მიგნებები რაც გვაქვს კვლევაში არის ისე ჩვენ ვფიქრობთ რომ უფრო სწრაფად შეგვიძლია გავზარდოთ ჩვენი ექსპორტი აზიური ბაზრების მიმართულებით, ანუ ციფრებში ჩანს, ანუ 2013 წელს 3 მილიონი რო იყო ჩინეთის ბაზრის მიმართულებით ექსპორტი, 2018 წელს ეს არის 20 მილიონი დოლარი, რომელიც აჭარბებს ჯამურად ევროკავშირში რაც გაგვაქვს იმ ციფრს, ანუ შესაბამისად ვფიქრობთ რომ ჩინეთის და სხვა აზიური ბაზრების კუთხით მუშაობა ძალისხმება უნდა გავაცდიეროთ, ანუ ჩვენი ბრენდის პოპულარიზაციის, ანუ გასაღების ქსელების გაფართოების და ასე შემდეგ მიმართულებით. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ანუ ძირითადად ანუ აზიური ბაზრებზე უნდა გავთვალისწინოთ, რომ მოთხოვნა არის წითელ ღვინოზე და ამ კუთხით უნდა გავზარდოთ თუ საჭიროა ჩვენი წარმოება, როგორც ყურძნის, ასევე ღვინის მიმართულებით. და კიდევ ერთ-ერთი, ანუ რასაც აღნიშნავდით და ანუ რაც ამ გამოკითხვა მათ ჩვენ არის ის, რომ აუცილებელია, რომ დარგს ჰქონდეს თვითონ მეღვინეები ძახიან, რომ ანუ პრობლემა არის, რომ არა აქვთ ერთიანი ხედვა დარგის მოთამაშეებს საექსპორტო ბაზრებთან მიმართებაში. არ არის აი თქვა კლასტერები, რაღაც კოოპერატივები, ეს იქნება აი მარკეტინგული ღონისძიებებში, რომ გაერთიანდნენ და უფრო ნაკლები დანახარჯებით თქვა მოახდინონ ამათო თავისი პროდუქციის აზიური ბაზარზე ერთმა საკუთრივ კომპანიამ ესეთი მარკეტინგული ბიუჯეტი გამოყოს, რომ შეძლოს ეფექტის კომპანია ვართ, რომ დიდი ქვეყანა ვართ, რომ აქ კომპანიები ყავდეს. ანუ ზოგადად ახლა სხვა ქვეყნებს რო შევხედოთ, იქაც არის კლასტერები, მაგალითად კალიფორნიის ღვინის კლასტერები, რაღაც როდესაც ანუ გეოგრაფიულ ნაწილში ერთიანდებიან იმისთვის, რომ მიაღწიან ეფექტიანობას, ანუ და ეს გაერთიანებები შეიძლება იყოს სხვადასხვა ფაქტორებზე დამოკიდებული, მაგრამ მთავარი იდეა და მიზანი არის, რომ უფრო ეფექტურები გახდნენ ეს ღვინის წარმოებლები. და რაც მარიამმა ახსენა, ანუ რაც არის კიდევ შემაფერხებელი ფაქტორი ის, რომ მოძველებულ საწარმოო მეთოდებს ვიყენებთ, ანუ ამაზე უნდა ვიფიქროთ და ციფრებითაც ვაჩვენეთ, რომ მნიშვნელოვნად ჩამორჩება ყურძნის მოსავლიანობა და კიდე რასაც აღნიშნავს ბევრი მე ვენახე ეს არის, რომ ყურძნის ფასის ცვალებადობა ანუ ძალიან დიდი პრობლემა არის, მნიშვნელოვანი კომპონენტია, მნიშვნელოვანი სახარჯო კომპონენტია ღვინის წარმოებაში და ბევრი ფიქრობს, ანუ ბევრი მე ვენახე ფიქრობს საკუთარი ვენახის გაშენებას, რომ უფრო მაღალი მოსავალი იქნეს მიღებული. და კიდევ ანუ შემოფერხებელ ფაქტორებად შეგვიძლია თქვათ, რომ ეს საწარმოო პროცესები არის ძალიან ფრაგმენტული და იმისთვის, რომ ანუ მეტი პროგრესი ქონეთ, ანუ მეტი მოგება მიიღოს კომპანიებმა და გაფართოვდნენ, აუცილებელია რაღაცნაირად მოხდეს ანუ კონსოლიდაცია და მოვახდინოთ ანუ მასშტაბის ეკონომია და უფრო მომგებიანი გახდეს სექტორი. ხა ისეთი მიმართულებით ჩამოთვალე, რომელიც სახელმწიფოსთან ერთად თავად ამ კომპანიების აქტიურობაზე ძალიან მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული და ვერცფლად დირიჟორის ფუნქციას ვერ მოვთხოვთ სახელმწიფოს, რომ მან გააკეთოს ყველაფერი და მნიშვნელოვანი არის, რომ თავად ბიზნესები იყვნენ ამ ხრივ აქტიურები, თუმცა პირველი რაც უნდა გააკეთოს ბიზნესებმა ეს კვლევა უნდა წაეკითხონ კარგად დეტალურად, გაანალიზონ, იმიტომ რომ გარდა მეღვინეებისა, მევენახეებისაც მართლა ძალიან საინტერესო იქნება, თუნდაც წლების პერსპექტივაში, 5-10 წლიან პერსპექტივაში ახალი ვენახის გაშენებისათვის, აი რა მოთხოვნები შეიძლება არსებობდეს, რაზე შეიძლება იყოს ინტერესი და ასე შემდეგ. და ჩემთვის აღმოჩენა იყო, რომ საბოლოო ჯამში მოხერხეთ და ერის კულტურული ცვლილების დანახვაც შევძელით ამ რიცხვებით, რაც ფაქტი არის, რომ ყველაზე სანდო მონაცემს გვაძლევს. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად და ძალიან საინტერესო კვლევა იყო ნამდვილად და მადლობა იმისთვის, რომ აგვიზიარეთ საქმიანობის ეთერში. ძევა ბოჭორიშვილს, გალატენტაგატის კვლევების დეპარტამენტის უფროსს და მარიამ ჩახაშვილს, გალატენტაგატის ანალიტიკოს მასპინძს გოვდით. ახლა წინ გრძელვადიანი ამითის პროგნოზი გველოდება და ისევ ღვინოზე, ოღონდ ღვინის ქარხანა ნომერ 1-ზე უნდა ვისაუბროთ, ცოტა სხვა კუთხით და ცოტა პრობლემურად ამ თემაზე უფრო სასამართლო ჭრილში.
ღვინის ქარხანა ნომერი 1-ის სასამართლო პროცესი გადავადდა. პროცესის გადავადებაზე მოთხოვნით სასამართლო კომპანიის წარმომადგენლებმა მწევრი მოსამართლეების შეცვლის გამო მიმართეს. კომპანიის წარმომადგენლები ამბობენ, რომ თუ ამ ტესტს სასამართლო ვერ ჩააბარებს, საჯარო რეესტრის სანდოობა განულდება. საბაზო ინსტიტუტების ნდობა დაიკარგება და სასამართლო კერძო საკუთრების წართმევის ინსტრუმენტად იქნება გამოყენებული. ამ თემაზე თათია ჩარფიჭეძის მომზადებული სიუჟეტი უნდა ვნახოთ და შემდეგ უკვე სტუმრებთან გავაგრძელებთ საუბარს. ღვინის ქარხანა ნომერი 1-ის თემაზე სააპელაციო სასამართლოში ჩანიშნული პროცესი სექტემბრამდე გადავადდა. აღნიშნული შუამდგომლობა ღვინის ქარხნის ადვოკატმა დააყენა. მიზეზად კი თვენახევრის განმავლობაში მოსამართლის ორჯერ შეცვლა დასახელდა. არჩილ თაბაგარი აცხადებს, რომ 5 წლიანი დავის დეტალების შესწავლა დროის მცირე ვადაში შეუძლებელი იყო. პირველი ღვინის ქარხნის მფლობელები ამტკიცებენ, რომ გარკვეული ჯგუფი სასამართლოს სასურველი გადაწყვეტილების მიღებისთვის იყენებს. დღეს კიდევ ერთხელ დადასტურდა ჩვენი ეჭვები იმასთან დაკავშირებით, რომ პირთა გარკვეული ჯგუფი სასამართლოს იყენებს მისთვის სასურველი გადაწყვეტილების მისაღებად. მე სასამართლოს ვაცნობე და უთხარი, რომ ბატონი რევას ნადარაია, რომელიც გახლავთ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი, დღეს ვერც ერთ შემთხვევაში ვერ გამოცხადდებოდა სასამართლოს ხდომაზე. ბატონი მერაბი და ბატონი გოგიტა არიან უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის მსურველები. რამოდენიმე დღეში იუსტიციის საბჭომ გადაწყვეტილება უნდა მიიღოს და რომ დაასახელოს ეს პიროვნებები უზენაეს სასამართლოს მოსამართლეობის წევრებად. ანუ რა გამოდის, რომ სააპელაციოშიც განიხილავენ და შემდგომ ზემოთ გადაინაცვლებენ? ბანკისგან ღვინის ქარხანა ნომერი 1 7 მილიონად ინვესტორმა ბუბა კალანდაძე მიყიდა. დავა კი 2015 წლიდან დაიწყო. ქონების უკან დაბრუნებას ის პირები ითხოვდნენ, ვინც ტერიტორიას 2004 წლამდე ფლობდნენ. ამ დროისთვის ღვინის ქარხანა ნომერი 1-ის მფლობელებმა 2 ინსტანციის დავა უკვე მოიგეს, მაგრამ როდესაც საქმე უზენაეს სასამართლოზე მიდგა, აღნიშნულმა ინსტანციამ პრეცედენტული დავის განხილვაზე უარი თქვა და საქმე სააპელაციო სასამართლოში დააბრუნა, სადაც პროცესები უკვე თვეებია იწელება. აღმოჩნდა 20 წლის მერე ამასაც ეს ინვესტიცია განვახორციელეთ, თაღლითების ჯგუფი, რომელსაც უნდა რომ თაღლითურად წაგვართვან. ეხლა ვინ არის ეს თაღლითი? არის ერთი მგალობლიშვილი, რომელიც ცხოვრობს ლონდონში და მაგის გარშემო არის ეხლა კლანი. მე ამაზე ეხლა არ დავიწყებ ლაპარაკს. ეს პირველი და მე მინდა რომ ჩვენ ქვეყანაში ეს ერთხელ და სამუდამოდ დასრულდეს, რომ ხალხს შეეძლოს თავისი ინვესტიციების და თავის საკუთრების დაცვა და კლანებმა არ გადაანაწილონ ეს ჩვენი უფლებები, გინდაც მარტო ქონების, გინდაც მედიაში სიტყვის გამოხატვის და ნებისმიერი სხვა სასამართლო უნდა იყოს თავისუფალი ნებისმიერი პოლიტიზირებული საზოგადოებისაგან. საქმის დეტალებზე კომენტარს არ აკეთებს მოდავე მხარის ადვოკატი არჩილ კბილაშვილი. ყოფილმა მთავარმა პროკურორმა მედიასთან კომენტირებისას გადადების შუამდგომლობის დაყენების მოთხოვნას დაუსაბუთებელი უწოდა და განაცხადა, რომ თუ კი მხარეს არსებული სასამართლოს მიუკერძოებლობაში ეჭვი ეპარება, მათ არა გადავადება, არამედ მოსამართლის აცილება უნდა მოეთხოვათ. თუ გაქვს ეჭვი იმასთან დაკავშირებით, რომ მიდის ფორსირებულად არაგონიურულ დროში და ეს უკვე ეჭვი არის არსებული სასამართლოს მიუკერძოებლობაში, მაშინ გადადება კი არ უნდა მოითხოვო, არამედ უნდა მოითხოვო აცილება მოსამართლის, რადგან შენ მას ეუბნები, რომ თქვენ იმდენად სწრაფად იხილავთ საქმეს, რომ მე გამიჩნდა ეჭვი თქვენს მიუკერძოებლობაში. აცილებას არ ითხოვენ, ითხოვენ გადადებას და ეს აცდენილია ერთმანეთისგან. არის 1 თვე და 10 დღე, 11 დღე გასული. ასაკვირველია, შესაძლებელია 1 თვეში და 11 დღეში ბუნებრივია, საკმარისი დრო არის. საქმის სააპელაციო სასამართლოში განხილვამ კითხვის ნიშნები გაუჩინა ანა დოლიძეს. იუსტიციის საბჭოს არამოსამართლე წევრი აცხადებს, რომ თავმჯდომარის განუზომელი ძალაუფლება აცილების გამოყენება მოსამართლეების შესაძლო მიკერძოებულობა ქვეყნის საინვესტიციო კლიმატს მნიშვნელოვან ზიანს აყენებს. დაწყებული იქიდან რას აკეთებდა თამარ ალანია, რომელიც არის გამოცდილი სისხლის სამართლის სპეციალიზაციით მოსამართლე. სამოქალაქო დავაში, როდესაც ეს დავა დაბრუნდა სააპელაციო სასამართლოში, დამთავრებული იმით, რას აკეთებდა ამ საქმეში ასევე იუსტიციის საბჭოს წევრი რევაზ ნადარაია, რომელიც ასევე არის სისხლის სამართლის სპეციალისტი. 7 ისეთი სერიოზული კითხვის ნიშანია ამ საქმეზე სააპელაციო ეტაპზე, რომ თუ სასამართლომ ამ კითხვებს პასუხი ვერ გასცა, ჩათვალეთ, რომ უდიდესი დარტყმა მიადგება ჩვენ ქვეყანაში ეკონომიკური განვითარებისა და ინვესტიციების კლიმატს, იმიტომ რომ არც ერთი უცხოელი თუ მის ინვესტიციას შეიძლება არ ესეთი სამართლებრივი კითხვის ნიშნები დაემუქროს, ბუნებრივია ერთ ლარსაც არ ჩადებს ეკონომიკურ განვითარებაში საქართველოში. ახალი ინტერეს ჯგუფების მიერ ახალი ქონების გადანაწილების ტენდენციების გამოკვეთაზე საუბრობს ექსპერტი
გია ხუხაშვილი, რაც საბოლოოდ კეთილსინდისიანი მყიდველის სტატუსს ეჭქვეშ აყენებს. ივანიშვილის ყოფილი მრჩეველი ამბობს, რომ ბოლო წლების განმავლობაში ამ პროცესებში სასამართლოების ჩართულობაც იკვეთება. სამწუხაროა, რომ გამოჩნდა იმის სიმპტომები, რომ ამ ყველაფრისთვის ინსტრუმენტად შეიძლება გამოყენებული იყოს სასამართლო. იმ ფონზე, რაც სასამართლოში ხდება ბოლო წლების განმავლობაში, ხო, როდესაც ძალიან დაბალი რეპუტაციის, ხო, საეჭვო რეპუტაციის მოსამართლეთა კორპუსი ფაქტობრივად აკონტროლებს მთელ სასამართლო სისტემას. სამწუხაროდ ეს რაღაცები შეიძლება მოხდეს. და ეს ღვინის პირველი ქარხანა ამის ერთ-ერთი სამიმუშო მაგალითი შეიძლება გახდეს სამომავლოდ. თუ რა ტენდენციებია ქვეყანაში და აი ამ ღრიე წყალში თევზის დაჭერას ვინ ცდილობს, რა ცდილობს, რა ხდება და რამ შეიძლება უпростоრეთ სამდე შეიძლება ამ ქვეყანა მიიყვანოს, ხო, ეს არის კატასტროფა პირდაპირ. ამ დროისთვის ღვინის ქარხანა ნომერი 1 დაყადაღებულია წლების განმავლობაში მიმდინარე დავის გამო კომპანია მის განვითარებას და ახალი ინვესტიციების მოზიდვას ვეღარ ახერხებს. და ჩვენ ისევ კვლავ მხოლოდ ერთი მხარის წარმომადგენლებთან ერთად ვაგრძელებთ საქმიანობის ეთერში საუბარს. კიდევ ერთხელ ვგზავნით მოპატიჟებას მეორე მხარის წარმომადგენლებს, ადვოკატს, რომ მქონდეს შესაძლებლობა მათი პოზიციებიც ასევე ცვლად იყოს ჩვენი მაყურებლისთვის გაჟღერებული, თუმცა ჯერჯერობით ამაზე თანხმობას ამ დრომდე ისე ვერ ვიყავთ. სტუდიაში კი არჩილ თაბაგარი, ღვინის ქარხანა ნომერი 1-ის ადვოკატი და ლუბა კალანდაძე, ღვინის ქარხანა ნომერი 1-ის ინვესტორი არიან ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა საქმიანობის ეთერში. მოდი დავიწყოთ ამ ყადაღით და ამ პერიოდის განმავლობაში ყადაღის გამო ვიყენებული ზიანით. ბატონო, თქვენით დავიწყოთ. იყო თუ არა რაიმე თქვათ ვინმესგან ან ინვესტიციაზე წენდება, ან თქვენ უბრალოდ გაჩერებული ქონათ თუ არა, რა ზარალს განიცდის კომპანია ამ დროის განმავლობაში და ეს არ არის თქვათ 1-2 თვე ნახევარი წელი მხოლოდ რამდენიმე წელი აგრძელდება. მოგესალმებით. დიახობთ ბრძანეთ, ეს უკვე რამოდენიმე წელია გრძელდება და რა თქმა უნდა, როდესაც კომპანია არის დაყადაღებული, ჩვენთვის ეს არის ძალიან ძიმე თვით, იმიტომ რომ ჩვენ ვერ ვახორციელებთ ინვესტიციების მოზიდვას, რომელიც საჭირო არის ესეთი კარგი და ლამაზი ადგილის ფუნქციონირებისათვის. თუმცა მიუხედავად ამისა, ჩვენ მაინც მოვახერხეთ, რომ ის ადგილი, რომელიც იყო მიტოვებული, სადაც აპირებდნენ ჩვენი წინა მფლობელები აეშენებინათ კორპუსები, ჩვენ მოვახერხეთ ის, რომ ვაქციეთ ეს ადგილი თბილისში ერთ-ერთ ყველაზე ლამაზ და სასიამოვნო ადგილად ყველასათვის. იქ პარკიც არის საერთოდ გახსნილი, ეს არ არის მარტო კერძო საკუთრება. მოდიან ოჯახები ბავშვებთან ერთად ენობენ, ისვენებენ, ისე რომ არავით არის ობლიგი იმისა, რომ რაღაც უნდა დაждდნენ და იყიდენ, ამის არ არის. ბატონო, ჯამში აქამდე რა ინვესტიცია, ანუ ამ ყველაფერში ინვესტიცია ჩაიდო და გეგმები რა გქონდათ, რასაც ხელი შეეშალა. ეს არის რაღაც 10 მილიონი დოლარის ინვესტიცია ჩაიდო. და კიდევ არის ბევრი საჭირო, იმიტომ რომ ქვევით კიდევ 2 სართული არის დაუშვათ ის ძველი საცავები, სადაც იყო. ესეც ცოტა აბსურდული თემა არის, იმიტომ რომ იმ ძველ საცავებში უამრავი არაჩვეულებრივი საკოლექციო დიდი რაოდენობით ბოთლი იყო, რომელიც ახლა ჩაკეტილი არის სახელმწიფოს ეკუთვნის და არ გვაძლევს საშუალება არც იმისა, რომ თვითონ მიხედოთ და არც იმისა, რომ ჩვენ მივხედოთ და ის შეიძლება საერთოდ ჩვენი დღეს ჩამოინგრეს ის რკინის ლითონის თაროები და საერთოდ აღარაფერი არ დარჩეს შიგნით. აი ამ ფონზე, როდესაც დრო ნამდვილად არის ფულის ტოლი, იმიტომ რომ იკარგება ფაქტობრივად შესაძლებლობა, რომ არა თუ თქვათ დამატებითი ღირებულება შეიქმნას ან კომპანიისათვის და მით უმეტეს ქვეყნისათვის, არამედ მინუსში წავიდეს მათ შორის ქვეყანა. რატომ გადაწყვიტეთ, რომ სასამართლო პროცესი უკვე თქვენი მოთხოვნით გაგეჭიანურებინათ და სანამ ამ კითხვაზე მიპასუხებ, ჩვენ სიუჟეტში მოვისმინეთ პოზიციები, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა რომ მეორე მხარის წარმომადგენლის ადვოკატის კომენტარი მოვისმინოთ. არჩილ კბილაშვილის კომენტარი მინდა ვთხოვო საეთეროს, რომ შევთავაზოთ მაყურებელს კიდევ ერთხელ. არ დავეთანხმეთ გადადების შუამდგომლობას, იმიტომ რომ არგუმენტები რაც იყო წარმოდგენილი საპროცესო კოდექსით არ არის გათვალისწინებული. თუმცა ამის მიუხედავად თქვით, რომ არც გადადების წინააღმდეგი ვართ და მივანდეთ ეს საკითხი სასამართლოს გადასაწყვეტად. სასამართლომ გაითვალისწინა ყოველივე ეს და გადადო საქმის განხილვა. თუ გაქვს ეჭვი იმასთან დაკავშირებით, რომ მიდის ფორსირებულად არაგონივრულ დროში
და ეს უკვე ეჭვი არის არსებული სასამართლოს მიუკერძებლობაში, მაშინ გადადება კი არ უნდა მოითხოვო, არამედ უნდა მოითხოვო აცილება მოსამართლეს, რადგან შენ მას ეუბნები, რომ თქვენ იმდენად სწრაფად იხილავთ საქმეს, რომ მე გამიჩნდა ეჭვი თქვენს მიუკერძებლობაში. აცილებას არ ითხოვენ, ითხოვენ გადადებას და ეს აცდენილია ერთმანეთისგან. ეს ბუნებრივია, საკმარისი დრო არის. უბრალოდ შეიძლება ეს დრო მოგვეჩვენოს შედარებით მცირედ, როცა ამ საქმემ 5 წლის განმავლობაში 3 ინსტანცია მოიარა. წინა შემადგენლობა 2 წელიწადი იხილავდა. იმასთან შედარებით შეიძლება მცირედ მოგვეჩვენოს, მაგრამ ის არ იყოს სწორი, როცა 2 წელიწადი იხილავდა ამ პალატის სხვა შემადგენლობა საქმეს, ვიდრე ის რომ თვენახევარში თქვათ მან დაიწყო განხილვა. ეს არჩილ კბილაშვილის კომენტარია, სამწუხაროდ მან არ ისურვა, რომ ჩვენთან თუნდაც კომენტარის ფორმატში თვითონ საქმის დეტალებზე გაეკეთებინა რაიმე ფორმით, თქვათ, საკუთარი პოზიცია დაეფიქსირებინა, მაგრამ რაც შეეხება საქმის გადადებას და ამაზე მინდა რომ მითხრათ. ფაქტი არის, რომ დრო თქვენზე ძალიან ცუდად მოქმედებს. ხო, ანუ კარგავთ რეალურად ფულს, კარგავთ შემოსავლებს და შესაძლოა პირიქით ზიანიც კი მიიღოთ და კითხავთ აუცილებლად სახელმწიფოსთან რატო ვერ ხდება შეთანხმება. რატომ გადადეთ პროცესი და რატომ არ იყო თუნდაც აცილება მოთხოვნილი, ისე როგორც იურისტი არჩილ კბილაშვილი ამბობს, რომ უფრო ლოგიკური იქნება. კი ბატონო, მადლობა ამ შეკითხვისათვის, იმიტომ რომ ეს ამ საკითხმა ცოტა არასწორი, ესე ვთქვათ, განვითარება მიიღო პროცესზე ჩემი კოლეგის მხრიდან და არ მინდა რომ სისტემაში შევიდეს საზოგადოება. პროცესს აქვს თავისი ფორმალობა და წესრიგი, ასე ვთქვათ. მე შეგახსენებთ წინა გადაცემაში თქვენთან სტუმრობისას მე მგონი გავაჟღერე, რომ პროცესი იყო დანიშნული 25 ივლისს. ანუ სანამ 31 ივლისის ხდომა ჩატარდებოდა, იყო 25 ივლისის ხდომა. 25 ივლისის ხდომა ჩაიშალა, ასე ვთქვათ, გადაიდო სწორედ ბატონი გოგიტა თოთოსაშვილის მიზეზით. მე თქვი რომ და ეხაც გავიმეორებ, რომ გოგიტა თოთოსაშვილი, ანუ ჩვენი შემადგენლობის განხილველი მოსამართლეობის, ესე ვთქვათ, თავმჯდომარე გახლავთ უზენაეს სასამართლოს მოსამართლეობის მსურველი კანდიდატი. მარტო გოგიტა თოთოსაშვილი არ გახლავთ. ესეთი არის ასევე მეორე კოლეგი პალატის წევრი, ეს არის მერაბ ლომიძე. მე ვთქვი რომ ერთხელ 25-ში გადაიდო და იუსტიციის საბჭოს ხდომები მიმდინარეობს საჯაროდ და საჯაროობა ნიშნავს იმას, რომ ყველა ადევნებს თვალყურს. როდესაც განცხადებულია, რომ ჩვენ დღის განმავლობაში ვიხილავთ მხოლოდ 3-ს და ეხლა განაცხადეს, რომ 2 კანდიდატს და ამავდროულად დარჩენილი არის თუ არ მეშლება დღის მდგომარეობით 20-მდე კანდიდატი არის უკვე დღეს და გუშინ იყო თუ არ მეშლება 24 კანდიდატი დარჩენილი. მათემატიკა ხო საჭირო იმისათვის, რომ მოსამართლეს მივწერებ წერილით და უთხარით, რომ რადგან გოგიტა თქვენ ხომ 25-ში გადადეთ სხდომა, 31-ში რომ დანიშნეთ მარტივი მათემატიკური ფორმულა, რომ გავყოთ დარჩენილი კანდიდატები, არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ 31-ში სხდომა გაიმართოს. იმიტომ რომ ფიზიკურად ვერ მოესწრება პალატის დარჩენილი წევრი კიდევ მერაბ ლომიძეც ასევე გასაუბრების კანდიდატი იყო და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ბატონი რევაზ ნადარაიანი მესამე მოსამართლე გახლავთ იუსტიციის საბჭოს მოქმედი წევრი. ანუ ყოველ დღე ესწრება სხდომებს და ეხლა როგორ წარმოგიდგენიათ, რომ 31-ში სხდომა გაიმართება? შეიძლება გადაიწიოს ამ განხილვება და ანუ ისე შეიძლება რომ არა, მე ვუხარი ჩვენ გავაკეთოთ ისე, რომ ესე იგი არ შევქმნათ ის, რაც უკვე წინასწარვე ცნობილია, როცა იცით რომ 31-ში თქვენ ხართ თავმჯდომარე სხდომის და იცით რომ ერთი წევრი გასასაუბრებელია, ხოლო მეორე წევრი მუდმივად ზის ყოველ დღე სხდომას. და რა გააკეთეს ახლა უყურეთ? ის წევრი, ანუ ბატონი რევაზ ნადარაია წინა დღით ჩაანაცვლეს სხვა მოსამართლედ. ანუ ეს კიდევ იყო, იმიტომ ვიძახი, რომ სასამართლო სამწუხაროდ უკვე ამას მიეცა, ესე ვთქვათ, არა მარტო ჩემი შეფასება, უამრავი ადამიანი და ესეც ძალიან სამწუხარო მოცემულობა. სასამართლო გადაიქცა უკვე ინსტრუმენტის სახით. ეს არ შეუძლია პროცესუალურად და ეს საკითხი იყო დაყენებული და პირველ რიგში ეს იხილებოდა. ამიტომ თუ თავმჯდომარე სხდომის გადაწყვეტდა, რომ უნდა ყველა ვარიანტში მაინც სხვა მოწვეული მოსამართლე წინა დღით დანიშნეს, მე მგონი და მას უნდა განეხილა. ახლა ჩემი კოლეგა აცხადებს, რომ თვე და 10 დღეს საკმარისია თურმე ამ ხელა მოცულობის საქმის განსახილვად, რომ 5 წელი ეხილებოდა, ხო? მაგრამ როგორ წარმოგიდგენიათ, წინა დღით ადამიანს პროცესზე დარბაზში იმყოფებოდა და მე გამიშთა შტაბ-ბიჭდილება, რომ საერთოდ ვერ ხვდებოდა რაზე ვსაუბრობდით ჩვენ. ეს სამწუხარო და ტრაგიკული ზუსტად რომ მოსამართლე კოლეგია ამბობს, რომ ამ განხილვების მიხედვით ისინი მოახერხებენ
იღებენ და ამ სხდომას დაესწრებიან, მაშინ თქვენთვის მე მოვისმენთ თქვენი კომენტარი, რომ თუ თქვა სააპელაციო სასამართლოში განიხილავს ეს მოსამართლე, შეიძლება შემდეგ უზენაესშიც მისი განსახილველი იყოს. ამ შემთხვევაში აცილება ხო შეგიძლიათ? ეს არ მეთქვა ეს ცოტა არასწორად იქნა ეს. მე ვთქვი რომ თუ კი სხვა არსებობს თეორიული მოცემულობა იმისა, რომ ბატონი გოგიტა და ბატონი მერაბი შეყვანილი იქნენ სიაში და შემდეგ უზენაეს სასამართლოში. ეს დაახლოებით როგორც არის განცხადებული, უნდა მოხდეს სექტემბერში. ფიზიკურად შეუძლებელია ამ პერიოდში ამ საქმის დასრულება. რაც იმას ნიშნავს, რომ სექტემბერში შეიძლება გამოგვიცხადონ თქვენი გამხრიველი პალატიდან ორი მოსამართლე გადაიყვანეს. ეს იმას ნიშნავს, რომ კიდევ ესე ვთქვათ მოხდება ამ პროცესის ესე ვთქვათ დროში გაურკვეველი ვადით გადადება. რაც შეიძლება ერთ-ერთი მიზანი იყოს ამ ჯგუფის, ვინც ამ პროცესების უკან დგას. თქვენ თვითონ მოითხოვთ გადადება. მე ამიტომ უთხარი თავმჯდომარეს ეს უნდა მიუმართოთ. არ შეიძლება რომ მოსამართლეს რომელსაც ხედავთ პირველად სხდომაზე, მას უნდა უთხრას, ხარ დაუფიქსიროს, რომ არსებობს ეს შეკითხვები და ობიექტური მართლმსაჯულების მიზანი სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ ეს შეკითხვები გააბათილოს და არა უფრო გაამძაფროს. პირველად შევხვდით ბატონ გოგიტას დავის განხილვის 5 წლის შემდეგ და ეხლა პირდაპირ აცილება არ დგება. გესმით, ეს პროცესუალური წესრიგია. ჯერ მხარემ უნდა დააყენოს, მოითხოვს ობიექტური მართლმსაჯულება და თქვას, რომ არსებობს ეს საკითხები. თქვენ რა პასუხს იძლევით? აი რა პასუხს მე მივმართე მოსამართლეს და ვუთხარი 25-ში როგორ 26-ში მივწერე რომ კი მაგრამ რომ მეუბნებით რომ 31-ში მოგბრძანდი ხომ იცით რომ იგივე შედეგი დადგება რაც 25-ში დადგა ამას მიეცა მაგრამ შემდგომში აბსოლუტურად სხვა შეფასება ჩემი კოლეგების ხრიდან თუმცა გასაგებია იურიდიული მათი დაცვის ტაქტიკაა რომ მისცენ სხვაგვარი შეფასება ხომ ეს რეალობაში აღმოჩნდით ჩვენ 25-ში როდის ჩაინიშნება ჯერ არ ვიცით არ ვიცით განაცხადეს რომ სექტემბერ-ოქტომბერში მოხდება ალბათ ესე ვთქვათ თარიღის განსაზღვრა. ამ შემთხვევაში სანამ დაგემშვიდობებით და სამჩვენ დრო მოიწრებ, ალბათ ნაკითხოთ იმ საწყობთან დაკავშირებით, რომელიც თქვენ ახსენეთ, რომ სახელმწიფოს საკუთრება არის და დღეს რეალურად არა თუ თქვენი ქონების, ვთქვათ, სრულყოფილად განკარგვის შესაძლებლობა არ გეძლევათ, არამედ შესაძლოა ზიანის საფრთხის წინაშე იყოს ქონება, რომელიც დღეს სახელმწიფოს განკარგვაში არის. ამ ნაწილზე იყო თუ არა ოფიციალურ სტრუქტურებთან რაიმე ფორმის კომუნიკაცია, ვინ არის საკომუნიკაციო მეორე მხარე და რა პრობლემები შეიძლება იყოს? და იქ არის თუ არა ეგრეთ წოდებული ღვინის სპირტი ან ეს ალკოჰოლური მასალა საწყებში, რომელზეც თქვენ საუბრობთ, რა ძველებენ ანუ ეს არის ძველი ხო მე არ ვიცი, იმიტომ რომ მე იქ შესვლის უფლება არ მაქვს, ეს არის დალუქული ტერიტორია ხოლო შესაბამის სამინისტროებთან და დაინტერესებულ პირებთან სახელმწიფოს ეკონომიკის სახელმწიფო ბალანსია იყო შეთავაზება რომ მოდი რაღაცა დავაკეთოთ ერთიანად რომ რამენერად გადავარჩინოთ და ნუ ჯერჯერობით არაფერი არ არის მე ერთი რაღაცის დამატება მინდა რომ ხელ ვილაპარაკობდით რატო დავუშვათ გადავიტანეთ ხო ეს ყველაფერი რაც შეეხება დავუშვათ უკვე ეს კონკრეტულ რაღაც სპეციფიურ პროცესუალურ ხარეს უმშედაც მე რა თქმა უნდა არ ვერები, მაგრამ შეგრძნება ის არის, რომ ქვეყანაში ახლა ამ დროს ხდება რაღაც ძალიან ნეგატიური პროცესები, როგორც არის დაკავშირებული რუსთავთან, თქვენ ჯვარი წერია და შეიძლება თქვენთანაც იყოს რაღაცა პრობლემები, რაც შეეხება საბანკო სექტორს. ეს არის ყველაფერი ერთი ბნელი ცუდი მოქმედების ნაწილი. მე მგონია რომ ამათ უნდათ ეს ყველაფერი ესე ჩხარა ჩაამთავრე რაც შეიძლება ბევრი რაღაც ან მიიტაცონ ან გადაანაწილონ ან სხვას ჩააბარონ ეს ხდება ჩვენ ქვეყანაში ეს ყველგან არის ყველა სფეროში ჩხარა რა დამთავრდეს და განვითარდეს ისე დამთავრდეს ყველაფერი რომ შემდეგ ამ ტერიტორიამ უფრო მეტი განვითარება მოიტანოს რომ კარგი სივრცე შექმნას ჩვენი მოქალაქეებისთვის და ტურისტებისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმედია რომ პროცესი ასე იქნება შეიძლება იმაზე ვთქვათ, ერთ თვე და დღეში უფრო ცუდია განხილვათ 5 წლის განმავლობაში რომ მიმდინარეობდა ეს პროცესი, გააჩნია შემთხვევაში რა შედეგი დადგება რომელი მხარისთვის. მე მინდა რომ თავისუფალი სასამართლოს პირობებში რა თქმა უნდა ჯერჯერა რომ ჩქარა დამთავრდეს, მაგრამ როცა ჩვენ ვიცით რომ ამ სასამართლოს ხელმძღვანელობს გარკვეული კლანი და ეს ყველასათვის დასამალი მე მგონი არ არის ხა სახელმწიფოს არ დავასახელება, ყველა ვიცით ვინც არიან, მაშინ ამ პირობებში ჩვენ გვჭირდება დრო რომ უფრო მოვემზადოთ და მოვამზადოთ საზოგადოება და ერთ რაღაცას დავძლებთ ამ ღვინის ქართლის ბაზაზე ჩვენ გუშინ გადავწყვეტეთ რომ ვაყალიბებთ დავაფუძნით საზოგადოებას რომელსაც ქვია ღვინის ქართლის მეგობრები და პრეზენტაცია იქნება 7 სექტემბერს აქ იქნებიან გაერთიანებული
ჩვენი ცნობილი და სახელოვანი ადამიანები და ასევე როგორც მე ჩვეულებრივი მოქალაქეები, სადაც იქნება დისკუსიები, აზრის გამოთქმა, ვის რა აწუხებს და საერთოდ რა ხდება ქვეყანაში, რაღაცნაირად ამ მანკიერი პროცესიდან გამოვიდეთ და დამთავრდეს ერთხელ და სამუდამოდ აი რაღაცა პიროვნებების მიერ რაღაცის მართვა და გქონდეს თავისუფალი სასამართლო, რომელსაც მოქალაქე ინდობა. ცალსახად ამ ნაწილშიც გეთანხმებით და მინდა ღვინის ქარხანა ნომერი 1-ის გარემოზეც გითხრათ, რომ ეს არის მართლა არჩეულებრივი ადგილი, რომელსაც 2 წლის წინაც მახსოვს როგორი იყო ხოლმე და 3 წლის წინაც და დღეს ნამდვილად ულამაზეს ადგილს ახოდრებს ნებისმიერ ადგილობრივს თუ ტურისტს. წარმატება მინდა გისურვოთ და ჩვენთვის საინტერესოა ყველაფერი ის, რაც ჭირდება ასეთი ბიზნესების განვითარებას და ნამდვილად მნიშვნელოვანი იქნება მათ შორის იგივე ეკონომიკის სამინისტროსგან პასუხი, რა ჭირდებათ იმისათვის, რომ მოხდეს მეტი განვითარება და არა იყოს თქვათ იგივე სასამართლო დავაფშეს ყველაფერი ჩაკარგული. წარმატებას გისურვებთ და ვადევნებთ თვალს სასამართლო პროცესებს, იმიტომ რომ ნამდვილად მნიშვნელოვანი პრეცედენტული საქმე არის, რომელიც სხვა ბევრი მიმართულებით და წინა ეთერშიც ვისაუბრეთ კიდეც ბევრ მნიშვნელოვან თემაზე პრეცედენტ შექმნის. არჩილ თაბაგარს ღვინის ქარხანა ნომერი 1-ის ადვოკატს და ბუბა კალანდაძეს ღვინის ქარხანა ნომერი 1-ის ინვესტორს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. როგორ გადავარჩინოთ ქალაქი ორთვლიანი ტრანსპორტით და მათ შორის ამ ორთვლიანი ტრანსპორტით შესაძლებელი არის ღვინის ქარხანა ნომერი 1-ში სტუმრობა, გადაადგილება თბილისის ქუჩებში და უპირატესობით სარგებლობენ მისი მძღოლები მარიამ ადამია ერთი დღე მოტოციკლეტის მეშვეობით გადაადგილდა დედაქალაქში, მე მგონი ყველანი ვშვიდათვეთ და კამერების მეშვეობით ასახა თუ რა მდგომარეობაა თბილისში და რამდენად უთმობენ ავტომობილის მძღოლები ორთვლიანი ტრანსპორტით მოძრავ ადამიანებს გზას და თუ გადატვირთულია მოძრაობა ზაფხულის პერიოდში რა რეალობის წინაშე ვდგებით. მოკლედ, ორთვლიანი ტრანსპორტის პრობლემები და უპირატესობები მარიამ ადამიანის რეპორტაჟში ვნახოთ. როგორ გადავრჩეთ ორთვლიანი ტრანსპორტით სარგებლობისას. სწორედ ამ საკითხის განსაკუთრებით ჩვენ ახლა გავალთ სამოგზაუროდ ქალაქში და ერთად დავითვალოთ, რა უპირატესობებით სარგებლობენ ორთვლიანი ტრანსპორტის მძღოლები და ასევე რა პრობლემებს აწყდებიან ისინი. დღის 2 საათია და მოძრაობაც შედარებით იოლია, თუმცა რამდენიმე საათში ქალაქის ცენტრალური ქუჩები გადაიტვირთება, საათის მატებასთან ერთად მოძრაობა კიდევ უფრო გართულდება, პიკის საათებში კი ფაქტობრივად შეუძლებელს გაუტოლდება. დედაქალაქში გადაადგილება რომ უსაფრთხო არ არის, მე მგონი ამაზე ყოველთვის ხვდებით, ადამიანები ავტომობილებს არ უთმობენ გზას, ავტომობილები კი ადამიანებს ამ უთანასწორო ბრძოლაში კი ორთვლიანი ტრანსპორტის არის ჩართული. ორთვლიანი ტრანსპორტის მთავარი უპირატესობა არის ის, რომ ქალაქის ისეთ უბნებში, სადაც გადაადგილება განსაკუთრებით რთულია, ისინი მარტივად მოძრაობენ. არ დგანან საცობებში და არც პარკინგის პრობლემა აწუხებთ. თუმცა აქ მთავარი საკითხი არის ის, თუ როგორ უნდა გადარჩეთ თბილისში, მაშინ როცა ორთვლიან სატრანსპორტო საშუალებას მძღოლები სერიოზულად არ აღიქვავენ. ძირითადი პრობლემა მაინც ის არის, რომ უსაფრთხოების კუთხით მძღოლებს უჭირთ იმის გააზრება, რომ გზაზე თანაბარი უფლებები გაქვთ, მიუხედავად იმისა, რომ ბოლო წლებში საგრძნობლად გაზრდილია ორთვლიანი ტრანსპორტი თბილისის ქუჩებში, ასევე ქვეითებსაც უჭირთ შენი შემჩნევა და იმ შემთხვევაში გზაზე გადასვლას, როდესაც მანქანას გაატარებდნენ, შენ არ გთვლიან, რომ ბაიქს არ გთვლიან საჭიროდ რომ გაატარონ და ეს არის ძირითადი პრობლემები გზაზე გადაადგილებისას. ორთვლიანი ტრანსპორტის მძღოლებს უწევთ გაეცნონ დედაქალაქში მძღოლების ფსიქოლოგიას, მოემზადონ არაგეგმიური მანევრებისთვის, მოერიდონ ორმოებს და პარალელურად გამოიცნონ, რას აპირებს წინ მდგომი ავტომობილის მძღოლი. ორთვლიანი ტრანსპორტის ყოველდღიურობაში დამკვიდრების შედეგად გარკვეულწილად გადაიჭრებოდა ის პრობლემა, რომელიც საცობებს უკავშირდება და 10%-ით ნაკლები ავტომობილი ივლიდა დედაქალაქში, რაც იმას ნიშნავს, რომ გაუმჯობესდებოდა მოსახლეობის ცხოვრების დონე და ჯანმრთელობა. სწორედ ამ გზას მიმართეს ევროპის ძალიან ბევრ ქვეყანაში, როდესაც საცობების პრობლემებზე საუბრობდნენ და ასე გადაიჭრა საცობების პრობლემა დანიის დედაქალაქ კოპენჰაგენშიც. მას შემდეგ, რაც დანიის დედაქალაქში მთავარი სატრანსპორტო საშუალება ველოსიპედი გახდა, კოპენჰაგენი საცობთან აღარ ასოცირდება. ქალაქში ყველა პირობაა შექმნილი იმისათვის, რომ მოქალაქეები ველოსიპედებზე გადაჯდნენ. ცივი კლიმატის მიუხედავად ამ ქალაქის 50% უპირატესობას სწორედ ველოსიპედს ანიჭებს. თითქმის ფეხით ყოველ ნაბიჯზე შეხვდებით გაქირავების პუნქტებს, სადაც ამ ორთვლიანი ტრანსპორტის დიდი არჩევანია. განიერი და უსაფრთხო ველობილიკების საერთო სიგრძე ქალაქში კი 400 კილომეტრს აჭარბებს.
ახლა დაუბრუნდეთ ისევ თბილისს, სადაც მოსახლეობის 19% ავტომობილის მფლობელია, 11% კი ავტომანქანის მგზავრი. ტაქსით ადამიანების მხოლოდ 3% სარგებლობს, ხოლო ველოსიპედებისა და სხვა ორთვლიანი ტრანსპორტის მგზავრების წილი 0%-მდე აღწევს. ხნის წინ ბევრად ადრე დაანონსებული გეგმა უმსხვილესმა სოციალურმა ქსელმა შეასრულა და Facebook-ის შექმნა უკვე საკუთარი კრიპტოვალუტის Libras შექმნაზე აქტიურად დაიწყო მუშაობა, რომლის მეშვეობით შესაძლებელი იქნება საერთაშორისო ფულადი გადარიცხვები და ონლაინ შოპინგი. თუმცა ამ იდეაში ბევრმა გარკვეული საფრთხეები დაინახა. Facebook-ის მიერ საკუთარი კრიპტოვალუტის შექმნას თეთრი სახლის ადმინისტრაციის და ამერიკის შეერთებული შტატების დაზვერვის სამსახურის მხრიდან სერიოზული წინააღმდეგობა შეხვდა. ვაშინგტონში პრობლემას ხედავენ იმაში, რომ ასეთი ტიპის ახალი გადარიცხვის საშუალება შესაძლოა უკანონო ოპერაციებისა და ტრანზაქციების შესასრულებლად გამოიყენონ, მაგალითად შეიძლება იყოს ფულის გათეთრება, ტრაფიკინგი და ტერორიზმის დაფინანსება. ამ პროცესებმა და წინააღმდეგობამ, რომელიც არც სხვათა შორის ევროსტრუქტურებში დაუკვდიათ, ეფექტი და გავლენა მაინც იქონია და პროცესები მსოფლიოს უმსხვილეს ბანკებში ბლოკჩეინ ტექნოლოგიის გამოყენებით კიდევ უფრო დაჩქარდა. თანამედროვე ციფრული სამყარო და ბლოკჩეინი. ამ თემებზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი ჩვენ შემდეგ სტუმართან. ლევო ბოძეშვილი, ევროკავშირის ბლოკჩეინის და ხელოვნური ინტელექტის ჯგუფის წევრი შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით ბატონო ლევან, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. რეალურად მიუხედავად იმ განცხადებებისა თუ ოფიციალურ სამუშაოებისა, რაც შტატებში თუ ევროკავშირში დაიწყო, ფაქტი ერთი არის, რომ განსაკუთრებით აზიური ბაზარი და აზიური უმსხვილესი ბანკები ემზადებიან ბლოკჩეინ ტექნოლოგიებზე გადასართულად. რა რეალობის წინაშე დგას დღეს მსოფლიო ბლოკჩეინთან ურთიერთობაში? პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ბლოკჩეინი ეს არ არის მხოლოდ კრიპტოვალუტები. კრიპტოვალუტები წარმოადგენს ბლოკჩეინის ასე ვთქვათ პროცენტულად რო ვთქვათ დაახლოებით 20% მისი საგებლიანობის და გამოყენების თვალსაზრისით. შეეხება აზიურ ბანკებს, ვერ დაგეთანხმებით აზიურ ნაწილში, იმიტომ რომ მთელი მსოფლიო არის, მთელი საბანკო სექტორი მსოფლიოში გლობალურად არის შეშფოთებული და ცდილობს რომ გადაერთოს და აქტიურად გამოიყენოს ბლოკჩეინ ტექნოლოგია, როგორც გადარიცხვებში, ისე სხვა საბანკო სერვისებში, რათა გაუწიოს კონკურენცია იმ ულტრარევოლუციურ მიდგომას, რომელიც Facebook-მა შემოგთავაზა. Facebook-მა შვეიცარიულ ასოციაცია Libras-თან ერთად დააფუძნა კონსორციუმი, რომელშიც არიან ისეთი დიდი გლობალური სერვისის მიწოდებლები, როგორც არის Visa, Mastercard და ასე შემდეგ. და სწორედ ამან გამოიწვია ის, რომ საბანკო სექტორი ძალიან შეშფოთდა და ეს არ იყო მხოლოდ საბანკო სექტორის, ანუ კერძო ნაწილის პრობლემა, ეს მე ვახსენე, რომ ვაშინგტონშიც პრეტენზიები, ანუ შეძლებს თუ არა ეს გავლენის მოხდენას Facebook-ის გეგმებს. რა თქმა, მოდით ესე ვთქვათ, რომ ინტერნეტი ზოგადად ბლოკჩეინი ხელოვნური ინტელექტი, ეს ყველაფერი ტექნოლოგიები ეყარება ერთ ექსტრაიურისდიქციულ, ასე ვთქვათ, სივრცეს, რომლის რეგულირება არის ძალიან რთული, მით უმეტეს მისი აკრძალვა არის რთული. მაგალითად, საქართველოს კონსტიტუცია ინტერნეტთან თვითონ უფლება ჩაიწერა, უკვე ძალაშია, მოქმედებს, ამიტომ ამ ყველაფრის გაკონტროლება ისე როგორც ეს მხოლოდ სახელმწიფოს სურს არის პრაქტიკულად შეუძლებელი. ამიტომ არ ვთვლი, რომ რეგულატორები, მაგალითად ამერიკის რეგულირებელმა მთავარმა რეგულატორმა გუშინ წინ მიიღო გაწყვეტილება, რომ ყველა ტიპის კრიპტოვალუტის საკონტროლო ნოდების შექმნას, რომელთაც მოხდება ასე ვთქვათ მონიტორინგი არსებულ საბაზრო სივრცეზე, ხომ? ეს ნიშნავს იმას, რომ დასავლეთით და აზიაც მიდის იმისკენ, რომ არა აკრძალოს, არამედ მოახდინოს მისი რეგულირება, რათა არ დაკარგოს ის მექანიზმი, ქაოსი არ შეიქმნას. არ ძირითადად პირველ რიგში საქმე ეხება კრიპტოვალუტების გამოყენებას არა ასე ვთქვათ კეთილი მიზნებით, როგორც არის ტერორიზმი, როგორც არის ფულის გათეთრება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ამის რეგულირებაზე საუბარ ჩვენ მაგალითად ქართული ბაზარი რო ავიღოთ, კრიპტოვალუტის ტრეიდინგი, ვაჭრობა არის უფრო მეტწილად ასე ვთქვათ შავ ბაზარზე, ვიდრე ეგრეთ წოდებული ლეგალური ბირჟების მეშვეობით, ხომ? საკმაოდ დიდი სეგმენტია ამის. ბუნებრივია აქ არის გადასახადების პრობლემა წარმოიშობა და ეს ყველაფერი ეს რეგულირება, მათ შორის ევროკავშირში 2 კვირის წინ მერკელის პარტია გამოვიდა ინიციატივით, რომ შეიქმნას ევროს კრიპტოვერსია. მიმდინარეობს ტენდენცია, რომ 5 ძირითადი ვალუტა გადადის, უფრო არ გადადის, არამედ ქმნიან მის კრიპტოვერსიებს. ამიტომ ფიქრობ, რომ ეროვნული ბანკიც სწრაფი უნდა იყოს უფრო მეტად. ჩვენი ეროვნული ბანკი აბსოლუტურად და მეორე საკითხი რამდენად ესმით, ეს საკითხი რამდენად სულ და შემდეგ ასე ვთქვათ, რამდენად უნდათ რომ ეს გაკეთდეს. რა პრობლემა რა შედგება? რას მოგცემს ჩვენ ლარის კრიპტოვერსია? ეს არის ძალიან მარტივი მიდგომა, რას მოგცემს ამ ეტაპზე.
რისკები შეიცავს ორივე მხარე თქვენი ხედვა რისკები მოდი დავიწყოთ პოზიტივიდან და მე დავწუნდავწუნოთ რა არის რისკი უფრო მეტია თუ მოგება უფრო მეტია. საქართველოს ყველა შემთხვევაში მოუწევს უახლოესი 1-2 წლის განმავლობაში ინტეგრაცია იმ სისტემებში, რომელიც ბლოკჩეინზეა დაწყებული JP Morgan Chase-დან დამთავრებული სხვა გლობალური ბანკებით, იაპონიით და ასე შემდეგ. ხომ ყველა გადადის მასზე. ეს ნიშნავს, რომ საქართველოს სისტემა უნდა იყოს თავსებადი ამ სისტემასთან. რა ერთი საკითხი რაც დგება აქ არის ის, რომ რა კონტრზომა შეიძლება მიიღონ ბანკებმა, რომ დაიცვან თავი ამ ყველაფრისგან, რადგან თქვენ იცით, რომ თუნდაც გადარიცხვების სფეროში საბანკო გადარიცხვები გაცილებით ძვირი ჯდება, ვიდრე ბლოკჩეინის მეშვეობით გაკეთებული გადარიცხვები, რომლებიც არის რამდენჯერმე იაფი, სწრაფი, მაგალითად გუშინ მქონდა საუბარი ამერიკულ კომპანიასთან, რომელმაც შექმნა ახალი სოფტი, რომელიც 1 მილიონ ტრანზაქციას ახორციელებს 3 წამში. წარმოგიდგენთ ხო ეს რა დიდი სისწრაფეა. ამიტომ ბუნებრივია რომ საბანკო პროდუქციასთან არსებულ სოფტებთან, არსებულ გადაწყვეტებთან ეს არის გაცილებით უფრო ეფექტური ზონა. კონკურენციის საკითხია. ამიტომ ვთვლი რომ ამაზე რეგულირებას, ინიციატივას ეროვნულ ბანკმა უნდა განახორციელოს, რომ საქართველოს კერძო სექტორი იყოს თავსებადი გლობალურ პროცესებთან. ეს ერთი საკითხია. მეორეა რომ ყველაფერი მთავრობის ინიციატივებიც, მანამდე გაკეთებული საკითხებიც არის იმდენად მცირე და იმდენად ნელი, რომ პრაქტიკულად არაფერს აწარმოადგენს და ჩვენ ბოლო ინციდენტი საგადასახადო და ბახტაძე შარშან ამ დროს დადაპირება, რომ 1 წლის განმავლობაში ეს ყველაფერი გაკეთდებოდა, მაგრამ გავიდა 1 წელი და ჩვენ ვერ ხედავთ, რომ ამაზე რაიმე ასეთ პროგრესი გქონდეს. თუმცა ესეც პრობლემა ამ შემთხვევაში რა არის ჩვენი მიდგომა, რომ სინგაპური რატომ არის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებულად ამ სფეროში აღებული, იმიტომ რომ მთავრობის პოლიტიკა და მიდგომა ძალიან გამოკვეთილი. ჩვენ ეს მიდგომა, სტრატეგია, კონცეპტუალური, ასე ვთქვათ, ხედვა არ გაგვაჩნია და ესე სიმპტომატურად რაღაც ალკე საკითხების მოგვარება არაფერს არ ცვლის. ამიტომ სისწრაფე არის ისეთი დაბალი, უბრალოდ იმდენად ნელია მთავრობის მოქმედება, მათ შორის ეროვნული ბანკის, რომ ეს ყველაფერი პრაქტიკულად არაფერს არ წარმოადგენს, ამიტომ მიღწევადობის ეფექტი იქნება ძალიან დაბალი საბოლოო ჯამში და საქართველოს იქნება ის მაჩანჩალა ქვეყანა, რომელსაც მოუწევს გადმოკოპირებით რაღაც თავსებადობის უზრუნველყოფა საომარი. იძლევა დღეს არსებული ჩვენთან მარეგულირებელი თუ საკანონმდებლო სივრცე, რომ კერძო სექტორმა ეროვნული ბანკის ვთქვათ მითითების გარეშე ბლოკჩეინზე გააკეთოს სწორება და აქცენტი, რომ თავისი სისტემები ამით გახადოს უფრო დაცული, უფრო სწრაფი და დაუახლოვოს თუნდაც მსოფლიოს იმ ტენდენციებს, რომელსაც სხვა უმსხვილესი ბანკები მთელი მსოფლიოს მასშტაბით არის საქართველოს მასშტაბით. აქ დაიგო თავსებადობა არის ერთი ნაწილი. მეორე ნაწილი არის პირდაპირ ინვესტიციების მოზიდვა, რომელიც არის ძალიან დიდი პრობლემა იგივე ლარის გაუფასურებასთან მიმართებაში, ხომ? უზბეკეთიდან დაწყებული, ბელარუსიდან დამთავრებული პრაქტიკულად ყველა პატარა და საშუალო ზომის ქვეყანა მიიღო შესაბამისი კანონმდებლობა, შექმნა ისეთი, ასე ვთქვათ, საკანონმდებლო ჩარჩო, რომელიც მოიზიდავს პირდაპირ ინვესტიციებს ტექნოლოგიების სფეროში. ეს რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ დამატებით თანხების შემოწმება. აქ იმდენად დიდ თანხებზეა, იმდენად მასშტაბური, იმდენად ეფექტიანია ეს ყველაფერი, რომ სოფლიოში უკვე ბოლო 3 წლის განმავლობაში მიმდინარე ბუმი პრაქტიკულად ჩვენს გარეშე მიმდინარეობს, ჩვენ ასე ვთქვათ, მაყურებლის როლში ვართ, ჩვენი კერძო სექტორიც მაყურებლის როლშია და ყველა ინოვაცია, რატომ არის, რომ ახალგაზრდები ძალიან ხშირად მიხარია, რომ ამდენიმე ახალგაზრდა სამხრეთ წავა სილიკონ ველში ან ნასაში ან სადმე და პრაქტიკულად ხდება ინტელექტუალური რესურსის გადინება, რადგან აქ გარემო ვერ იქმნება. პირდაპირ ინვესტიციები არ შემოდის, მხოლოდ საკანონმდებლო ჩარჩო, რომელიც ბახტაძემ დაანონსა, რაღაც გადასახადების ასე ვთქვათ, შემცირებით შეიძლება კარგი იყოს, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. ამიტომ ეს ყველაფერი არის ერთიანი, ფართო, სამთავრობო, სახელმწიფო ხედვის საგანი, რომელიც რატომღაც უკვე ამდენი წლის განმავლობაში არ კეთდება. სადღაც ჩვენ დავაგიშბეთ, სადღაც ჩვენ დავიწყეთ, სწორედ აი ამ სამთავრობო ხედვის ნაწილი ერთ პერიოდი გახდა. ჩვენ ვიყავით პირველები, ვინც იგივე საჯარო სერვისებში ბლოკჩეინის დანერგვაზე ხო გადაწყვეტილება მიიღო, ეს იმპლემენტაცია დაიწყო და რაღაც პირველი ეტაპი გავხრეთ. რატომ გავჩერდით? ვერ დავინახეთ ის სიკეთე, რაც ამას მოყვა, მით უმეტეს ეს საპილოტო პროექტი იყო და ფაქტობრივად დანახარჯი არ ქონია, ხო? ანუ აი მივიღეთ უმაღლესი დონის სერვისი და შესაძლებლობები და მერე გაჩერების მიზეზები ან თავისთავად ეს კარგი იყო, ამან საქართველოს მიმზიდველობა არსებულ
ასე ვთქვათ, საერთაშორისო სფეროში ძალიან გაზარდა. მაგრამ ეს იყო ძალიან მცირე ნაწილი, ერთი ასე ვთქვათ, პროგრამული უზრუნველყოფის რაღაცა ნაწილი, რომელსაც საზოგადოების მხრიდან ადეკვატური გამოყენება მასიურად ვერ ქონდა, რადგან ამას უნდა მოყოლოდა საზოგადოების გათვითცნობიერების კამპანიების, ანუ აქ ყველაფერი მივდივართ იმაზე, რომ საერთო ხედვა არ არის გადასახული სტრატეგიაში, რომელიც თავის მხრივ არ უნდა იყოს მხოლოდ სადღეგრძელოება, არამედ მას გეგმა უნდა მოყობოდეს და ეს ყველაფერი გააკეთა ძალიან ბევრმა ქვეყანამ, ევროპაშიც, ამერიკაშიც, აზიაშიც, ყველგან. ინოვაციების ტექნოლოგიების აგენტო გვაქვს, რომელიც არის სტარტაპების, ინოვაციების მხარდაჭერას ახორციელებს, ამაში გარკვეული თანხების იხარჯება. ხო, მე რაც მახსენდება, როცა სტარტაპებზე ვთქვათ, საუბრობთ, იყო რამდენიმე სტარტაპი მოსტიცე ჩამოსასვლელი, რომლებიც ბლოკჩეინ ტექნოლოგიას ეფუძნებოდა და ამ მიმართულებით აპირებდნენ განვითარებას. არის თუ არა საკმარისი ეს? ან ინოვაციის ტექნოლოგიის საერთაშორისო მხრიდან კეთდება თუ არა სწორი აქცენტები, როდესაც ინოვაციებზე, სტარტაპებზე და აი ამ მსოფლიოში მიმდინარე პროცესებში ძალიან კარგი კითხვაა. მქონდა ამაზე სულ მუდმივად არის საუბრები. სტარტაპები არ ძალიან საარისკო ბიზნეს თვალსაზრისით, იცით, თქვენ 95% სტარტაპებისა ვერ ამართლებს და თუ ჩვენ ჯიტას ან ინვესტიციის აგენტოს მეშვეობით ვახორციელებთ დაფინანსებას, ეს არ უნდა იყოს მსოფლიო ბანკიდან აღებული კრედიტების მეშვეობით, რადგან 95%-იანი პრაქტიკული რისკი ამისათვის, რომ მე მოსახლეობას მოუწევს ამ თანხების გადახდა. ამას ჯობია პირდაპირ ასე ვთქვათ, შიდა ინვესტირება მოხდეს კონკრეტულ მართლაც წარმატებულ პროექტებში და ეს არ იყოს ასე ვთქვათ რაღაცა ზოგადი კითხაობის ასე და სოცდახმარების სფერო. რაც შეეხება ზოგადად მსოფლიოში იმდენად დიდი და მასშტაბური ტენდენცია და გლობალური ბუმი მიმდინარეობს ამ სფეროში, რომ თუ ჩვენ აი ამ ინტელექტუალური რესურსის მობილიზებას მოვახდენთ და შევწყობთ მას შესაბამის გარემო შევქმნით, ბუნებრივია, რომ საქართველოსკენ მოხდება გარკვეული ასე ვთქვათ მოზიდვა ინვესტიციებისა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის საერთო პრობლემა ხედვისა და სტრატეგიის არარსებობისა, რომელსაც უკვე ყველა ქვეყანა მიიღო პრაქტიკულად ჩამოთვალა ძალიან შორს აღვიყვანს, დაგვიანებულიც კი უკვე ყველაფერს აკეთებდა. მაშინ როდესაც ახლა თქვენს აქ წინასწარმოს მომესმინა ტენდენცია როგორია ზოგადად ქვეყანაში, რომ ბიზნესები ცდილობენ შექმნა რაღაც მოძრაობები, იმისათვის რომ თავი დაიცვან. ეს არის პირველი სიმპტომი იმისათვის, რომ არავის სასამართლოს იმედი არ აქვს. ისინი ცდილობენ სხვა არასისტემური მექანიზმებით დაცვას, ასე ვთქვათ, საკუთარი ბიზნესების. ეს არის ძალიან ცუდი ტენდენცია და ასეთი საკითხები, როდესაც ხდება ამის ასე ვთქვათ, საერთაშორისო მედიაში წარმოჩენა, ეს უკიდურესად უტყავს ქვეყნის საინვესტიციო გარემოს მიმზიდულობას, მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც შესაბამისი სტრატეგია იგივე ტექნოლოგიების სფეროში და შესაბამისი კანონმდებლობა არ გვაქვს. ეს არის ძალიან დამანგრეველი. იმედია, რომ ეს სტრატეგიაც მოგაშორდა და მათ შორის. ხო, მაგას მოვიდა აქ თემაზე საერთოდ ვისაუბრებთ. მადლობა, რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. ძალიან გულწრფელად მინდა დავიტოვო იმედი, რომ საქართველოს იმ ქვეყნების ჩამოთვლაში მოხდება, რომელიც მათ შორის მოწინავე იქნება შესაძლებლობის ათვისებაში და ეს ნამდვილად არის უზღვაური შესაძლებლობა. ლევან ბოძაშვილს ევროკავშირის ბლოკჩეინის და ხელოვნური ინტელექტის ჯგუფის წევრს მასპინძლობთ საქმე ენდირცეთაში. ახლა მცირე სარეკლამო პაუზა გულდება და ლიკა ქარდაას რუბრიკის დროა. საქმე ენდრის ეთერში ახლა ლიკა ქარდავა გვერდება და ვიდრე ტრადიციულად სტუმრებს წარგვიდგენს პროფიტი ჯორჯიას ანალიტიკა უნდა გავიცნოთ. ამჯერზე თბილისში სასტუმროების ფასების სტატისტიკა მოგვიზადეს. ლიკა დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. პროფიტი ჯორჯია დღეს შემოგთავაზებ თბილისში სხვადასხვა კლასის სასტუმროების სტანდარტული ორადგილიანი ნომრების ფასებს აგვისტოს მდგომარეობით. ჩვენს კვლევაში აგვისტოს თვეში ყველაზე ძვირადღირებული სასტუმროების ხუთეულში პირველ ადგილზე გადმოინაცვლა სასტუმრო Hotels and Preference Sualingma 245 ამერიკული დოლარით. მეორე ადგილზეა სასტუმრო თბილისი ამბასადორი, სადაც ერთი კვადრატული ნომრის ფასი უკაცრავად 220 ამერიკული დოლარია და გასულ თვესთან შედარებით შეინიშნება ფასის 29%-იანი ზრდა. მესამე პოზიციას იკავებს თბილისი მარიოტი სასტუმრო 218 დოლარით, მეოთხე პოზიციაზე სასტუმრო ბილტმორი 205 დოლარით, ხოლო რეიტინგის მეხუთე პოზიციას ფასის მიხედვით იკავებს
Redison Blue Iberia სასტუმრო 201 ამერიკული დოლარი. სასტუმროს სტამბაში 1-2 ადგილიანი ნომრის ფასი დაკლებულია და უფრო ხელმისაწვდომია, კერძოდ 180 ამერიკული დოლარიდან იწყება. სასტუმრო Sheraton Grand Tbilisi მეტეხი პალაში და Courtyard Marriott-ში ფასი 20%-მდე არის გაზრდილი, კერძოდ 159-დან 179 ამერიკული დოლარის ფარგლებში მერყეობს 2 ადგილიანი სტანდარტული ნომრის ფასი. Property Georgia-ს მოკვლევის შედეგად ფასების კლების დინამიკა მეტწილად საშუალო და ბიუჯეტური სასტუმროების შემთხვევაში ფიქსირდება. ეკრანზე როგორც ხედავთ, შედარებით ბიუჯეტური სასტუმროების ფასების რეიტინგში სასტუმრო მოქსი თბილისის სტანდარტული ნომრის ფასი გასულ თვესთან შედარებით შემცირებულია 90-დან 71 დოლარამდე, ხოლო Best Western თბილისი არტოტელის შემთხვევაში დაფიქსირდა ფასის კლება 100 დოლარიდან 59 დოლარამდე. აღსანიშნავია, რომ ძვირადღირებული მაღალი კლასის სასტუმროების შემთხვევაში სურათი განსხვავებულია, კერძოდ ჯამურად ფასების საშუალო მაჩვენებელი გაზრდილია, მიუხედავად რამოდენიმე სასტუმროში ნომრის ღირებულების კლების ტენდენციისა. ასე გამოიყურება დღევანდელი მიმოხილვა, რომელიც Property Georgia მოგიმზადათ. დღეს კი საქმიანი დილის უძრავი ქონების რუბრიკაში ძალზედ სასარგებლო და რაც მთავარია ქვეყნისთვის სტრატეგიულად მნიშვნელოვან სიახლეზე ვისაუბრებთ. ტურიზმის სფეროს განვითარების მიზნით გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციასთან და შვეიცარიული მასპინძლობის სკოლა SHL-თან ერთად საირმეში ტურიზმის სკოლა გაიხსნება. ასევე მალე საქართველოს გაეროს ტურიზმის მსოფლიო ორგანიზაციის აკადემია დაფუძნდება. სწორედ ამ აქტუალურ თემებზე სასაუბროდ საინტერესო სტუმრებს მასპინძლობთ სტუდიაში. წარმოგიდგენთ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელს მარიამ ქრივიშვილს და მასპინძლობის მართვის ინსტიტუტის დამფუძნებელს საქართველოში ლევროშეს პარტნიორს მანენიკო უგულავას. ძალიან დიდი მადლობა, რომ მასპინძლობთ უძრავი ქონების რუბრიკას ესეთი ქვეყნისთვის საამაყო თემებით. მარიამ, როგორც ვახსენეთ, ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუცია იქნება ტურიზმის სფეროსთვის და როგორც ყველანი ვაღიარებთ და ასე ვთქვათ, მიზნად ვისახავთ, ტურიზმი უნდა იყოს მდგრადი, კონკურენტუნარიანი, ეფექტიანი და ამის წინაპირობა შესაძლოა იყოს ეს ინსტიტუცია და ეს ინსტიტუციები, რომლებიც იქნება. როგორ აფასებთ, რა გეგმები აქვს ქვეყანას საგანმანათლებლო კუთხით, მარიამ, როგორც პროფესიული, ასევე აკადემიური განათლების კუთხით და როგორია თქვენი შეფასებები ამ წამოწყებასთან დაკავშირებით? პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მაყურებელს. დიდი მადლობა, რომ დაუთმეთ ეთერი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვან თემას, როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ ძალიან ხშირად ვსაუბრობთ იმაზე, რომ განათლება არის ფუნდამენტი ყველაფრის იმის, რასაც ჩვენ ვეძახით მდგრად განვითარებას, ბუნებრივია ჩვენი სექტორისთვის, რომელიც არის ტურიზმის მიმართულება, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა, რომელიც დღეს ჩვენ გვიდგას, ბუნებრივია არის განათლება და პროფესიული განათლება, უშუალოდ კონკრეტული მიმართულებების მიხედვით, იმიტომ რომ ტურიზმის სექტორი საბედნიეროდ საკმაოდ კომპლექსურია, აძლევს ძალიან ბევრ ადამიანს იმის საშუალებას, რომ იყოს დასაქმებული ამ ინდუსტრიაში პირდაპირ თუ არა პირდაპირ და შესაბამისად ჩვენი როლი აქ ძალიან მკაფიო და ნათელია, თუ როგორ შევუქმნათ ადამიანებს იმის არეალი, რომ განვითარდნენ, იყვნენ დასაქმებულნი, ან აწარმოონ მათი ბიზნესი დამოუკიდებლად. ეს ყველაფერი ბუნებრივია, ვერ მოხდება თუ არ გქონდა ქვეყანაში შესაბამისი განათლების პლატფორმა ერთის მხრივ და მეორეს მხრივ ადამიანებს საშუალება, რომ საერთაშორისო სტანდარტების მქონე განათლება მიიღონ. გარდა იმისა, ხე ბუნებრივია რას აკეთებს სახელმწიფო, თქვენ იცით, რომ სახელმწიფოს ძალიან ბევრი აქვს გაკეთებული იმ კუთხით, რომ ტურიზმის განვითარების ხელშეწყობისთვის, რომ ვითარდება ინფრასტრუქტურა, იხვეწება ტურისტული პროდუქტები, მაგრამ ისევ ბრუნდებით იმ მიმართულებით, სადაც არის ის, რომ შემოდენი ინვესტორები და ყველა სჭირდება კვალიფიცირებული ადამიანები მათ გვერდით. შესაბამისად, ის მიმართულებები, რომლებიც ჩვენ გვაქვს, როგორც ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას განათლების და გადამზადების კუთხით, ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანი და ამიტომაც რეგიონალურ მასშტაბში და ფაქტობრივად წლის ბოლოს ჩვენ გადავამზადებთ 3.000-მდე ადამიანს, თუმცა დღეს ჩვენ რაზე ვსაუბრობთ? საქართველოს მასშტაბით ყველა რეგიონში და დავკონკრეტები, რომ არის რეგიონები, სადაც რამდენიმე დაბაში ჩადის ეს ტრენინგები, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ. თუმცა განსხვავება ის არის, რომ ჩვენ, როდესაც ჩვენ ვაკეთებთ, ეს არის ბუნებრივია სრულებით უსასყიდლოს და ბუნებრივია ჩვენ არ ვსაუბრობთ ისეთ განათლების მიმართულებაზე, რომელიც სრულფასოვნად 8 თვიან კურსებზე გავდივართ. ეს არის 3-4 და მაქსიმუმ 5 თვიანი ტრენინგები, რომელიც საბაზისო ცოდნას აძლევს და უნარჩვევს უმთავრესად, იმიტომ რომ ჩვენ ამ შემთხვევაში გვჭირდება სწრაფი შედეგები იმისთვის, რომ სწრაფად რეგიონებში მიხვდნენ, როგორ მართონ გესტჰაუსები მაგალითად
რა არის ღვინის კიდი, მაგალითად basic English, როგორც ვეძახით ხო მარტივი საკომუნიკაციო ენა და ასე შემდეგ. ეს მნიშვნელოვანია, ეს ღირებულია და ამიტომაც ჩვენ ამ მიმართულებას მხოლოდ ვაძლიერებთ, თუმცა დღეს რაზე ვსაუბრობთ, ეს არის ის ფუნდამენტი, რომელიც ალბათ მნიშვნელოვანია, რომ გამოვყოთ, რომ ჩვენ ვამაყობთ ბევრი მიმართულებით, რომ ასეთი რაღაც იქნება, ერთი რომ ორი უმსხვილესი პლატფორმა უმაგრებს ზურგს ამ საგანმანათლებლო პროექტს, ეს არის მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაცია, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი ორგანიზაცია მსოფლიოში ტურიზმის ინდუსტრიაში, ამავდროულად SHL-ი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საგანმანათლებლო პლატფორმა არის ასევე საერთაშორისო არეალზე და რაც ალბათ მანანიკომ თავისი რესურსით და ძალებით შეძლო და საამაყო არის რომ გაერთიანა ქართული ტურიზმის ინდუსტრიის ყველაზე მსხვილი წარმომადგენლები, რომელსაც ყველას აქვს ერთი ღირებულება, როგორ გადაამზადონ მათ მიერ ასე ვთქვათ დაქირავებული თუ სამომავლოდ დასაქირავებელი ადამიანები და ჩვენ რატომაც კიდევ ერთხელ ხას უსვავრო სამაყვა, იმიტომ რომ ეს იქნება არა მხოლოდ საქართველოსთვის პირველი მსგავსი საგანმანათლებლო პლატფორმა, არამედ ზოგადად რეგიონის მასშტაბით არის პირველი და ბუნებრივია ამბიცია მაღალია და ამბიცია არის ის, რომ იყოს მოწინავე არა მხოლოდ რეგიონში, არამედ მსოფლიოს მასშტაბით. არა ჩვეულებრივია, როდესაც სახელმწიფოს ჩართულობის ხარისხი ესეთი მაღალია და არა მარტო სახელმწიფოსი, არამედ კერძო სექტორისაც როგორც ჩვენ ვნახეთ, საკმაოდ მსხვილი კომპანიები, რომლებსაც ეთქმით სიტყვა ჰოსპიტალიტის სფეროში, არიან თქვენი, ასე ვთქვათ, აი ამ წამოწყების თანამონაწილეები, მანანიკო. გილოცავთ აი ამ ინიციატივას და ამ წამოწყებას, კონკრეტულად რა მიზნებს ისახავთ საშუალოვადიან გრძელვადიან პერიოდში? კი ბატონო, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს, ლიკა დიდი მადლობა მოწვევისთვის, ყოველთვის მიხარია აქ მოსვლა და საინტერესო საკითხებზე საუბარი. მე მინდა მარიამს უთხრა ძალიან დიდი მადლობა და ზოგადად ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას მხარდაჭერისთვის, გვერდში დგომისთვის, ისედაც რაც აკეთებენ ქვეყნისთვის და ამავდროულად ძალიან დიდი იმედია ეს, რადგან თუნდაც მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციასთან კომუნიკაციის დროს მარიამის გუნდის ჩართულობა იყო ძალიან მნიშვნელოვანი. მადლობა მათ. რაც შეეხება პროექტს 2016 წლიდან ეს აზრი სულ იყო და მუსირებდა, რომ ეს ძლიერი პროფესიული სკოლა საჭიროა. პირველი ნაბიჯი იყო ლეროშის პროექტი ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის ბაზაზე და ეს იყო ძალიან ისეთი სტარტი, მე ვიტყოდი მასპინძლობის სფეროს განათლებისთვის. და დღეს აი ამ არსებული მოცემულობით გაერთიანდა მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაცია SHL-ი შვეიცარიული სკოლა, ერთ-ერთი ყველაზე მოწინავე და აღნიშნა, რომ 3 წლის რეიტინგის მონაცემებით საუკეთესო ჰოტელიერი სწორედ SHL-ის კურსდამთავრებულები არიან და ბიზნეს სექტორი. ვამბობ, რომ ეს არის პლურალიზმი მასპინძლობის სფეროში, იმიტომ რომ ყველა, რა თქმა უნდა, ეს ჯგუფები განსხვავებული აზრით და განსხვავებული მიმართულებით, თუმცა ყველა ვთანხმდებით, რომ დღეს განათლება იმ მიმართულებაში, რასაც მასპინძლობის სფერო ქვია, არის ძალიან მნიშვნელოვანი. მასპინძლობის სფერო ტურიზმი არის ჩვენი ეკონომიკის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მიმართულება, როგორც ამაშიც ყველა ვთანხმდებით, ამიტომ ხარისხი, სერვისი არის ძალიან აქტუალური და დგება საკითხი, რომ როგორ ვაკეთოთ უკეთესად ის, რასაც ვაკეთებთ. მანანიკო, იგივე პოლიტიკური გამოწვევების ფონზე რაც ვდგას ჩვენს ქვეყანას, ვთქვათ, ემბარგოების პირობებში და იგივე ვთქვათ ადამიანური კაპიტალის ნაკლებობის ფონზე, ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ეს წამოწყება იქნება გარანტია იმის, რომ საშუალოვადიან პერიოდში მოხდება საკმაოდ solidური რაოდენობის საშუალო და მაღალი რგოლის მენეჯერების გადამზადება და გარკვეული შედეგის მიღწევა, სტანდარტის აწევა ამ სფეროში, რომელიც ვთქვათ ეკონომიკურად მეცარგებელს მოუტანს ქვეყანას. კი ბატონო, ეს ერთგვარად განათლების ნაწილში, რაც ვთვლით, რომ ძალიან სერიოზულ შედეგს მოიტანს, კერძო სექტორის ჩართულობა და უნდა ვახსენო კომპანიები GMT, აჭარა ჯგუფი, ჰილტონი, რედიქსი, Silk Road გრუპი, M გრუპი, ქინძმარაულის კომპანია და მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის მიმართულება და აკადემიის დაფუძნება, ისო საირმეში სკოლა იხსნება, ეს ერთია. ამას გარდა აკადემია, რომელიც არის მარიამ ახსენა, ერთ-ერთი პირველი პორტუგალია იწყებს და
საქართველოს ჩვენ ვფიქრობ და ესეც იქნება პირველი აკადემია და ის რა არის ის სიკეთე რაც მოიტანს. ეს ჯგუფები ხდებიან დამფუძნებლები ამ საერთაშორისო ცენტრის. ეს ცენტრი შესთავაზებს სოფლიოს, არა საქართველოს. უნიკალურ მიმართულებებს, თქვა ჩვენ თუ შევთანხმდებით რომ მეღვინეობა უნდა იყოს, იქნება მხოლოდ საქართველოში მეღვინეობა და მთელი მსოფლიოს მასშტაბით საქართველოში ჩამოვლენ მსურველები ამ მიმართულების დასაუფლებლად. რაც არის პლატფორმა იმისთვის, რომ საქართველო იქცეს კიდევ უფრო მიმზიდველ დესტინაციად გლობალურ რუკაზე და კიდევ უფრო მეტი ასე ვთქვათ დივერსიფიკაციის მიზნები იქცეს. ეხლა ყველაზე აქტუალური მიზანია, ამას გარდა ალტერნატიული ტურიზმის მიმართულებები, რაც დღეს ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. რასაც ვფიქრობ, თუ განვავითარებთ, თვითონ სწავლების პროცესში ტექნიკური ნაწილი, საჭიროებები, რაც დგას და უნდა შევიმუშაოთ ბიზნესთან, კომუნიკაცია და საჭიროების ანალიზი, ფიქრი და კვლევა და საბოლოო ჯამში ფიქრი და ერთად დგომა იმისთვის, რომ ბევრად უკეთესი იყოს ეს ქვეყანა. ესეც იქნება. ეს არის უნიკალური და ძალიან დიდი ვალდებულება. ამასაც ვიტყვები. ნებისმიერ წინ ეს გავიაზრე. ეს არის უდიდესი ვალდებულება, რომ ახლა მე პირველში აი ამის შემდეგ როგორი იქნება, მაგრამ ზუსტად ვიცი რომ იქნება ისეთი როგორც აი საუკეთესო წარმოდგენაში გვაქვს ყველას. გისურვებ წარმატებას, ძალიან დიდი მადლობა ესეთი საინტერესო საუბრისთვის, საინტერესო ინიციატივებისთვის და პროექტებისთვის და თქვენთან ერთად ქვეყანასაც ვუსურვებ წარმატებულ პროექტებს და ბევრ კვალიფიციურ, ასე ვთქვათ, გადამზადებულ თანამედროვე სტანდარტების სტუმარ მასპინძლობის პროფესიონალს ქვეყანას. ყველამ ახალგაზრდას, ვინც ამ პროექტში ჩაერთვება, რომელსაც ახლა ვსაუბრობთ, დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი შექნება შესაძლებლობა. ნიკა ქარდავა პროფიტი ჯერჯერის დამფუძნებელი და მმართველი, მარინიკა უგულავას მასპინძლობის მართვის ინსტიტუტის დამფუძნებელს და მარიამ ქრუიშვილს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელს მასპინძლობდა საქმე დილის ეთერში. ამავე ჩვეულებრივი გარემოთი გემშვიდობებით, ხვალ-დილის 8-ზე შევხვდებით ჩვენ ერთმანეთს, წინ საქმის კურსის ეთერები გველოდებათ. რა თქმა უნდა, მუდმივად განახლებადი ამბები PM-ზე, პეტრე დღის გისურვებთ.